მოგესალმებით უყვარლას. სალამი, შალომი. ებრაული დანა არის ქართულში შემოსული. შალომ, რომელიც ორამე შეიცავს მშვიდობას, სიმშვიდეს, შინაგანი ის არის ესა. და რა თქმა უნდა, მოიაზრება ყველაფერი, როცა ადამიანი მშვიდი არის, სიმშვიდე გარანტია არის თვით ჯანმრთელობისაც კი, გარკვეული იმაზე. მთელი რიგი დაავადებებიც ჩვენი მოუთმენლობისაგან, ნერვულობისაგან, სტრესიდან, სიმშვიდე რო არა გვაქვს, ეს ჯანყი და ჯანყი მოგეხსენებათ, დაიწყო მას მერე, როცა ჩვენმა დიდმა შორეულმა წინაპარმა ადამმა ღმერთის სიტყვა გატეხა, მითითება და დაშორდა. ამ დაშორების შედეგად ცოდვამ ნახეთ რა გააკეთა. უკვე მუდმივ შიშსა და იმაში ადამიან. პირველი შიში საცნაური იყო ედემის ბაღში. დაძახებაზე ადამ სადახარ ორივენი დაიმალე. ადამიც და ევაც ხეს ამოეფარენ, იქ ფოთლები აიფარეს. აი შიში ამუშავდა. საშინელებაა, როცა ადამიანი შიში ცხოვრობს და შიში მართლა ბატონობს. ეს ემოცია, რომელიც ღმერთმა სულ სხვა მიმართულებისთვის იყო დანიშნული, ღმერთს რო დაშორდა, მთლიანად ამას ჩაიძირა ადამიანი. და ამავე დროს სინდისიც ამუშავდა. მანამდე არაფერი არ იყო. არ არის საჭირო სინდისი, არ არის საჭირო შიში, სიმშვიდეა, ყველაფერია, მაგრამ რო გაწყდა რაღაც, აი თითქოს აი კაბელი რო გაწყდება და კავშირი აღარ არის ელექტროსადგურთან და ყიამეთი და სიგნალი რო შემოდის. აი ეს რაღაც უცნაური რამ, რომელიც გაუგებარია ადამიანებისთვის და ჩვენ მაინც ასე თუ ისე მეცნიერული ტვინის მატარებლები ვართ, იმიტომ რომ მეცნიერულ ეპოქაში ვცხოვრობთ, აგერ უკვე 200 წელიწადია. რომლის საფუძვლები 19 საუკუნიდან ჩაიყარა აღორძინების ეპოქა უცებ ნელ-ნელა აფეთქდა და სულ რაღაც რა ისტორია აქვს ამას ხომ ასეთ დონეს მივახციეთ 600-700 წლის ისტორია და 21 საუკუნის აბსოლუტურად მეცნიერული ადამიანი ხო ეს პროფესიული ტერმინიც არ ხმარობ ეს პროფესიული გაგებით არა ესე იგი მეცნიერი ადამიანი ნიშნავს მხოლოდ ფაქტებით რაც მტკიცდება იმას აღიარებს ცდაში რაც შემოდის დანარჩენს არა დანარჩენი ზღაპრების სფერო არის. აი ამ ზღაპრების ემოციის სარგებლობს სატანა და ვინაიდან ადამიანი წარმოსახვითი უნარების მატარებელი არის და ფანტაზიები აქვს, აი სატანამ აქ ძალიან მაგრა იმუშავა და რელიგიის სფეროში გაგულავდა. და დღეს პლანეტა რელიგიური არის, მხოლოდ ფანტაზიის ხარჯზე. სადაც არ შევიხედავთ სულ ფანტაზიებით. ზოგი ფანტაზიით ლაპარაკობს, ზოგი რაღაცა ყובה ზღაპრებს, ბოდვებს და ერთგვარი წარმოდგენებს ვესწრებით ჩვენ მსოფლიოს სხვადასხვა ეგრეთ წოდებული რელიგიის წარმოადგენლების შორის და რატომღაც ადამიანი ამის მოჯადოებულია და სულ დაავიწყდათ ის მთავარი ამ რელიგიურ რაღაც ოკეანეში მივიწყებული იქნა, მივიწყებული იქნა ცოცხალი სიტყვა. ესე იგი თითქოს აი რო დაინგრევა რაღაცა და ნანგრევებში სადღაც იქ ჩაიფლება ის განძეული, რომელიც იმ ნანგრევებში, ოთახებში განთავსებული იყო. რაღაც აფეთქდა დიდი სახლი და მაგარი განძი ჰქონდა რომელიღაც ოთახში და იმას ვეძებდა. ის ნანგრევებს ქვეშ არის მოყოლილი. აი ეს მეცნიერული ნანგრევების გორის ქვეშ არის და წარმოდგენების ქვეშ საღვთო წერილი, რომელიც დავიწყებულია და თუ ვინმეს ეს წიგნი აქვს ფრაგმენტალურად მაინც ზედ აშენებს აი ამ რელიგიურ წარმოდგენებს, რომელიც თვითონ შეიმუშავა. ასეთმა წარმოდგენებმა დააკვირდა ხოლმე როგორ ცხოვრებაში შევდგით ფეხი 21 საუკუნე. ერთის მხრივ თავს ვიწონებთ მეცნიერული მიღწევებით, მაგრამ მთავარი პრობლემა დაუძლეველი გახდა. ამ თითქოს და მეცნიერული მიღწევებით ადამიანმა ძირითადი პრობლემას ვერ მოუარა. ადამიანის ცხოვრება მაინც გაუსაძლისი არის. ასევე სიბერე ვერ შეაჩერა. სიკვდილი როგორც ასეთი, ისევ როგორც მეფობდა 100%-ით, ისევ 100%-ით მეფობს. ედემის ბაღის დატოვების მერე პირველი ადამიანი, ვინც ეს განიცადა, ეს იყო ადამი და ევა. ვინც ეს განიცადა? ხომ პირველი ესენი იყო. 930 წლის მერე ახეთ შესრულდა ის ღმერთმა რო უთხრა, პირველი განიცადეთ სულიერი კვდომა და სხეულებრივი კვდომაც თანდათანობით თქვენ ამას იგრძნობთო. ადამა და ევა მე პირველი ადამიანები იყვნენ, რომლებმაც სულიერი სიკვდილი განიცადეთ. ჩვენ სულიერ სიკვდილს ვერ განვიცდით, იმიტომ რომ კვდრები მოვდივართ. მკვდარ შობილები ვართ, მკვდრად შობილები. და ეს თითქოს ფანტაზია რო გებულობთ, რომ სულიერი კვდომა და პოეტური და ლიტერატურული ტერმინოლოგიით შეზავებული აი ესე ვიძახი, აი სულიერება და სულიერების ქვეშ გულისხმობთ ხელოვნებას, ლიტერატურას, გამიგეთ, აი სინონიმი არის სულიერების, აი ჰუმანიტარული განათლება და იტყვიან, აი სულიერი კაცია ხო, ხო ლიტერატურა იცის. თითქოს ეს სულიერების ის იყოს საგანი. სულიერების საკითხი ლიტერატურა რო ყოფილიყო, ადამი და ევა რომანებს დაწერდნენ ადამიანის ბაღში და სამკითხველოს გახსნიდნენ. იქ არ ჭირდება ადამიანს არაფერი. აქ გჭირდება ჩვენ აქ. ხო აქ, იმიტომ რომ დაკარგულები ვართ ჩვენ. თითქოს აი დაშჯილები ვართ. ღმერთს დაშორებული ვართ. შესაბამისად, მკვდრებად ვიბადებით და ვასაღებთ თავს ცოცხალ ადამიანებად. აი ეს წიგნი, რომელიც ზუსტად მიგვითითებს ჩვენ მდგომარეობას, დავიწყებულია და მის ადგილზე არის
სუროგატებით ჩანაცვლება და გასაღებულია როგორც მორწმუნე. უფრო მეტი სახელი, ამავე დროს ერთგვარი კონკურენცია არის. მარკეტინგი გვთავაზობს სხვადასხვა რელიგიებს. აბა ახალ-ახალი რელიგიები ვთქვათ, იქით ინდუიზმი, აქით კრიშნაიზმი, აქით იოგა, აქით მე კაბალისტიკას, ვეღარ გაიგებ ძაღლი პატრონს ვერაცნობს. რა გააკეთოს კაცმა სადმე იდრიკოს თამი და რა ქნა და რა მეშველება. ყველას ეგაწხებს. სად როგორ ანაერთი, იმიტომ რომ თითქოს და ითი გვეუბნება ერთს, მეორე მეორეს. ამ პრობლემის წინაშე თითქმის ყველა ჩვენთაგან აღმოჩენილა. პირადად მე განვიცადე ეს, რომ სად როგორ ვის დაუჯერო, როგორ დავიჯერო კაცო, მეც ადამიანი ვარ, არაფრით გამსხვავდები მილიარდი ადამიანებისაგან ინფორმით, ყველაფრით, მისწრაფებებით, ზოგს მეტი, ზოგს ნაკლები და ბუნებრივია, რომ იგივე მდგომარეობაში არის ყველა და მეც, რა თქმა უნდა, აღარ ვიცი ვის დაუჯერო, მეცნიერებას დაუჯერო, ოკულტიზმს დაუჯერო, მკითხავებს, თითქოს ესეც ნაკლია რაღაცა, ბედნიერებას ვერ პოულობ იმაში დავიკმაყოფილე წუთი სოფლის რაღაცები. ვთქვათ, პირველ ეტაპზე ბურთის ყიდვა მინდოდა და ვიშოვე და მე ველოსიპედი რაღაცა ბავშვი ვარ, მიხარია თითქოს. ცოტა ხნის მერე ისევ განხიბლული ვარ, მიგდებულია ბურთიც, მიგდებულია ეს ველოსიპედიც, ახლა მანქანა ასეც რაღა ესეც რაღაც აღმოჩინე, რომ ესეც ის არის. აი ესე დავდივართ ხეტიალობ. ახლა უკ იქით გადავედი, აბა საკვები, აბა აი ქალი სექსი რა, ბიჭო რა მაგარია. თუ დავიკმაყოფილე ეს სურვილი, ჩემ კბეთს ზაღლი არ დაყებს. ვინ არ ყოფილა მაგიმეებში, ხო ახალგაზრდები განსაკუთრებით და თუ ძლიერია, ძალიან ძლიერია ეს სურვილი, აუცილებლად ამას განხილვა მოყვება. ჯობია ნაკლები იყოს სექსურული, უფრო დაწყებება და ვისაც ძლიერი სურვილი ქონია ამის, ამან უფრო დიდი მასშტაბებს მიაღწია, როგორც კი განხორციელდეს, მომენტალურად შემოდის გულზიდვა. ეს ის არის. აჰ, არა. და ყოველდღიურობაში ჩავარდა. შემეგუემოს, ვეძებ ესე დავხეტიალობ, დაბუდიალობ და აი ძუთი სოფლის ფენომენებმა ვერ მაზია რა იმ ბედნიერებას. ხა მე ვაკითხე ტრანსცენდენტალურს, ხი ხვათ არის იცოცხლებ ძუთი სოფლის მარკეტი ხო შემოვიჭლიკინეთ აქიდან და იქიდან. ხლა აბავ ნახოთ რელიგიური მარკეტი რას მთავაზობს. აი ხარ ეს ულოდაგულო იქი ფილოსოფიური განყოფილება, აქი ფსიქოლოგები განყოფილება, ჩამოიღე ერთი, ჩამოიღე მეორე, გახარებულიო ერთი კვირით, ერთი თვით, დიდხანს უტრიალებ ერთ მეცნიერს, ა თითქოს და მომეშვა მივაგენი ერთ მეცნიერს, ბიჭო რა აი რამე ამითქვა, გახარებული ვარ რუს მან მაგრამ აგერ მეორე წავიკითხე და აი ეს გადავდე გვერდზე ახლა ამასთანა ვარ. ახლა იქით ხედავ ა ინდუიზმი, ბიჭო ეს რა კარგი რაღაცაა, თავის თავზე რაღაცა იოგი, ფეხი შემოვიდე მხარზე, გაიხლიჩე, ამაღლდი, დამაღლდი, მიწაში ჩაძვერი, გააჩერე სუნთქვა რა, ბიჭო რა მაგარია, რა ძლიერი ვარ. აბა ა ურთაბრძოლები აქით იქით. დაბნეული ვარ, აღარ ვიცი რა. ამასობაში როგორც იქნა მივედი იმ განყოფილებაზე, სადაც ეს ციგნი შემოდებულია მტვერია გადავშალე. ნეტა ეს რა სამბოს. გადავშალე თუ არა თავდაპირველად ესე დაიწყო, რაც მანამდე არ მინახია, რომ დასაწყისში ღმერთმა ცადა დედამიწა შექმნა. ბიჭოს, ეს არავის არ უთქვია, ქამდე ვიფიქრე მე. ხოდი ერთი გაყვები ეს რა არის? წავიკითხე პირველი ორი თავი და გაბრუებული ვარ, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ გებული. ეს რა პრიმიტიული რაღაცა ჩაუწერიათ, იმიტომ რომ აქამდე მე მივედი დახუნძული ლოგიკური ოპერაციებით, იქით კრიშნაიზმი, იქით ინდუიზმი, იქით სულის მოწყდება სხეულს, სულის თვითმყოფადობა, გაბრუებული გნოსეოლოგიური აი შემეცნებით გაბრუებული ვკითხულობ და ძალიან პრიმიტიული და უბრალო მომეჩვენა ეს. მაინც გავყევი, წავიკითხე, ჩავედი ბოლომდე, შემოვიდა იქ რაღაც წარღონა, რაღაც ამბავი, გამიტაცა კითხვამ. გავყევი, მაგრამ არის ცვლილება ჩემი არაფერი. არაფერი არ ცვლის ეს, ამას ვკითხულობ მხოლოდ და მხოლოდ ცნობის მოყარეობის დონეზე. აი წარღუნები რაღაც იქ ფანტაზიები ჩაერთო კითხვის ბროს, წარმოვიდგინე რაღაცა კიდობანი, წყალი, რაღაც წარმოსახვევები მუშაობს მაგ დროს კითხვის ბროს. მე აქ უკვე უცებ წარმოვიდგინე დედამიწაზე ერთი ოჯახი 8 სული კიდობნით ამას უშემძრა და გამაბიჟინა. მაგრამ კითხვას თავსაბრანებ, მაინც მიყვები ამ სიუჟეტს, რაღაცა გამიტაცა თითქოს ორიგინალურ ლიტერატურას მივაგენი. ხო, შევედი ასე, აი გენული ეგეს გადავახტი იქ რაღაცა მოწყენილი თავები არის, იმანიშვა, ამანეშვა, ამას თავი და ბოლო ვერ გაუგე, გამოტოვე სულ ყველაფერი. და ისევ სიუჟეტს გავყევი. ა ჩამოვედი მე-12 თავამდე. აბრაამი, ა კაცი კაცური წვი ვიღაც, ეს უკვე ჩემთვის ნაცნობია ლიტერატურიდან, ფილოსოფიდან ყოფილა ვიღაც ასეთი კაცი და ნეტა რა უნდა. გაოცდი, როცა ის უნდიდერესი კაცი თავისი სახლს ტოვებს და სადმიდის რა უნდა, რას მიხეტიალოს, ნეტა ვის მიყვება. დაუჯერა ვიღაცას ვის. ჩაერთო ჩემი ანალიტიკა. დარწმუნებული ხარ ხომ ერთ ლაპარაკები? ხო, შევედი აბრაამთან დისკუსიაში. ვის მიყვები, სად მიყვები, მიატოვეს უყველა, აი ყარე ესე, არიცი სად მიდიხარ, გეუბნები ეს იქნება. მოკლედ, მაინც გავყევი, გადავედი მისი შვილი, მერე მისი შვილიშვილი, ხო, ისააკი, იაკობი, ჩავამთავრე ეს ციგნი. გადავდე გვერდზე და ვერ გავიგე რა ვიწამო ჩემთვის ვიძახი. რა არის ეს რა კავშირი? გადავშალე ახალ ახთგამაში, თელი ბუხანკა ციგნი იყო.
მივედი ავერთი რა არის და დაიწყე მათეს სახარებიდან. მათეს სახარებაში პირველი გენეალოგია ეს გამოტოვე. ეს რა არის? ვერაფერი ვერ გავი აブラამა ისვა დავით ეს ის იქიდან აქიდან ეს ჩამოვიდა. გადავაფრენდი იმ ნიუანსებს რომ არ მიმაქციე ყურადღება რომ მარიამი ძგან ისვა იესო. ყურადღება არ მიმაქციე და ჩაულებრივად შემოვიდა ეს, მაგრამ როცა უკვე მესამე თავს მივადერქი მეორე თავს და დაწვრილებით აღწერილი არის შობის პროცესი, ვიძახი ეს რა ლიტერატურული ხერხია, რამე ხო არ არის მოტყუებული იოსები. ესე იგი ეს წავიკითხე თავიდან ბოლომდე, ბევრი რამე ვერ გავიგე. ხო ეს ბუნებრივი ამბავია. გადავაფრინდი, გადმოაფრინდი, უფრო ძველი აღთქმას დაუბრუნდი, სიუჟეტებია, ისევ მეტად მაწუხებს გადავდე გვერდზე. ჩავთვალე თავი რომ ეს მე ვიცი, მაგრამ რა რწმენა არის და ეს იესო ქრისტე ვიყაიყო? აი აブラამი გავიცანი. ხო, ადამიანს გავიცანი რაღაც. უცებ ორ თავში დამთავრდა აブラამის ისტორია. მოკლედ ფანტაზიები მუშაობს. თავში მაქვს არეულობა, მაგრამ ვერაფრით ვერ დავაკავშირე ეს რწმენასთან. გადავდე ეს გვერდზე და ისე მეუბრუნდი ინდურ ფილოსოფიას და უფრო აქ უფრო ნათელია ყველაფერი. აი აურობინდო, ხო რამაკრიშნა, რამაჩარაკა, აი ეს ბუდისტებიდან თხამაპადა. ვიჩოს ეს რა კარგი აზრებია, ვიძახი, ესეთი აზრები ქა შეხვედრია. და ისევ ეს გვერდზე გადავთვე. ის ისე ჯვარი რაღაც და ეს ციგრი. მაგრამ თავად ჩემი პიროვნების რწმენის საკითხი გადაუჭრელია. მე არ ვიცი რა ვიწამო და როგორ ვიწამო. გამოხთა ხანი. აგერ გაქანებული ქრისტიანობა ვიძახი საქართველოში და ნეტა ეს ხალხი რამ შეშალაჭკუოზე მეთქი. რა ქრისტიანობა, რი ქრისტიანობა. გავედი, შევედი ტაძარში ღვთელთან, ჩემ კითხვებზე პასუხი ნული. არაფერი არ იცის კაცმა. მე აブラამი მაინც ვიცოდი, იმან ესეც არ იცოდა რო ვკითხე, საერთოდ არ წავკითხია, უფრო მითხრა იცი რა ეს არ არის საჭირო, რა დგინდა ეს არ. ან თავარი ეს, აი დარიგებები შეასრულა, ეს აღსარება, ზიარება რამე და რა ზიარება ვიძახი, 17-18 წლის კაცს რა ზიარება, რა სამთხოვს ეს კაცი, ვერაფრით ვერ გავიგე. და რა ცოდნა ჩავიდინე ხა 17-18 წლის კაცს საბჭოთა კავშირში დედმამა სახლიდან გარეთ არ გამო, თუ ცოდვა ფეხბურთის თამაში და ფანჯრის ჩატე ხო? აი ბატონო, ჩაუტეხე მეზობლებს, გავაქანე ბურთი და აცთა და მოხთა ფანჯარას. ეს ცოდვა, სხვა კიდე ხლა რა, მოპარვით არაფერი არ მომიპარ რა არ მიმრუშია და არც ქალთან სხვა დამოკიდებულება მაქვს, უბრალოდ ფიქრები თუ ეს ცოდვა არის, რა ვიცი, ეს ღვთელმა არ მითხრა. მოკლედ ვიძახი, ამას რა უნდა, რა ცოდვა, რის ცოდვა, რა მოვინანიო? არაფერს არ ვეუბნები, ჩემთვის გულში ფიქრობ და ნახე რომ ეს ჩემზე გაუბედურებული მღვდელი იყო, იმასთან ფეხიც აღარ მიმიდგია მეორე დღეს. ესეც ჩემზე გაუბედურებული იყო. ან არაფერი არ იცოდა. ელემენტარული წუთი სოფლისაც კი არ მითხრა. ისევ დამოუკიდებლად გავაგრძელე ჩემს ბიბლიოთეკაში შევედი, ამასებაში სტუდენტიც გავხდი, სტუდენტის იმაში უკვე სუსხვა წრეში ვარ, მაგრამ არ მასვენებს ჩემი საკითხი შინაგანი შიში რელიგიურობისა. რაღაცა მაკლია რა, შფოთავ რა. ნეტა ვინ დამალაგებს? შიგადაშიგ ეს მავიწყდება ყველანაირად. ვერთობი კინოფილმები, თიკჩა, სპორტით, ფეხბურთით თავს ვიწონებ, ჯიბრები ვიღაცებს იქიდან აქითა და მაგრამ დავწვევი თუ არა შინაგანი შიში მაქვს. აი ეს რა არის ეს შიში, საიდან არის? გაუკვეველია ეს შიში, არ ვიცი რა შიში არის. ვერავინ ვერ მეტყვის, აქ ვერც ფსიქოლოგი მიშული, ვერც ფსიქიატრი. იმიტომ რომ მე ჩემი თავის ფსიქოლოგი ვარ, ფსიქიატრი ვარ, თვალყურს ვადევნებ. და გარკვეული გაგებით, ნებისმიერი ადამიანი შეუძლია თავის ქცევებს და ფიქრებს თვალყური ადევნოს, უბრალოდ ეშინიან და გაურბიან. ავეწეფე მხატვრულ ლიტერატურას რა, თან ზამთარი თბილისში რა, ამოწექი უბერე ინსტიტუტში კიდე შევადგენ ესეთი ცხრილი რო ზვის დავესწრო, ვის არ დავესწრო, ვინ რას კითხოს, როგორ აკითხოს, მოკლედ შეუთავს ეს და გადავეშვი ამ ხატრული ლიტერატურის კითხვაში, აქ უფრო ვიპოვე ჩემი შვება. ხო, ანალიტიკური, აი ხელოვნების ისტორია, რაღაცა თელია. მოკლედ ისტორიის მე დავკავდი. მაგრამ ყველა ისტორიის იმ განყოფილებას, როცა მივადგებოდი რელიგიურ განყოფილებას, ბიჭოთ თავს მახსენებდა. ყველა წიგნში ბოლოს რელიგიურ კულტურული დამოკიდებულებას იქნება ეგვიპტე, ეს იქნება და ბაბილონი, შუმერები, ეს ხელოვნების ისტორიაში ეს ქვეყნები ისწავლებოდა, ამის ხელოვნებას სწავლობდი მე, თელის მიუძღვენით იშტარის კარებს და მთელი ამბავი და ეს ეგვიპტური ეს რა ვიცი, აგით მე ანტიკურმა საბერძნეთმა და რომმა ხო საერთოდ ძლიერი შთაბეჭდილება იმოქმედა, მაგრამ ყველაფერი უკავშირდებოდა რელიგიას. აх, არმანებებს თავს. აი ეს რელიგია, რა არის ეს რელიგია ტერმინები? გადავარდი მითოლოგიაში. აბა, იქა დავყარე წიგნები ყველა ხალხის მითოლოგია. უზარმაზარი ტომები, სოფლიო მითოლოგიის ენციკლოპედია. ჩავარგე თავი და სიამონებას ვიღებ, მაგრამ ის მაინც არ მშორდება ის შიში. გაუცნობიერებელი მაინც ჩემი მაინც ქართულ მართლმადიდებლური აი ეს წარმოდგენა ქრისტეზე მაქვს და ეს ჩემი წარმოდგენაა ხატი ერთი სახში კედელზე დაკიდებული პატარა მასში კომუნისტების დროს სად იყო ხატები ჯვარზე გაკრული ეს საზღვარგარეთთან ჩემს მის მიერ ჩამოტანილი ჩემ საწერმაგიდაზე დევს გაუცნობიერებლად რაღაცა შიშის ჟესტიკულაციით რაღაცა ჯვრის წერა ი დაჩოქვა გაგებაში არა თან ცხენია
ვინმე არ შემოაღოს კარები, ჩემი კარები არ იკეთებოდა, ხანვის აუცილებლად ფეხი, ხანვის დაბლა, გამოყოფილი ცხოვრობდი დაბლა ზემოთ სართულზე. ჩვენი ოჯახი ხო მე დაბლა, იქ ჩემს აპარო პატარა შევიქმენი და იქ ყოველას მისასვლელი ჰქონდა ჩემ მეგობრებს, ამხანაგებს, რომლებიც მრავალფეროვანი მეგობრები ამხანაგები ყავდა. იქ ოიქ ლოთებიც, ფეხბურთის სპორტსმენებიც, ისენიც ნაკლებად ინტელექტუალები და ნაკლებად ესეც საკითხებს და ბუნებრივია თავი მალ ამას არ მომხელდი არავის. თუ რამის ხმას ნაბიჯების ხმას გავიგებდი, ჩამოდგებოდი და თითქოს არაფერი და ის ჯვარი იყო როგორც ხელოვნების ნაწარმოები. თან ამან უფრო გააძლიერა ჩემი რელიგიური კულტურული წარმოდგენები, გააძლიერა სამხატვრო აკადემიის ვთქვათ სპეციალური დისციპლინას, რომ გავდივართ სახვითი ხელოვნების ისტორია, თეორია და ტექნიკური ესთეტიკა და რა ვიცი მხატვრობა და აბაფერწერის ისტორია და მოკლედ თავდავიწყებას ვეცემი, მაგრამ ვერ დაგავიწყებს თავს. მოგივა რაღაც ამბავი და აი რაღაცა შიშები გაიევლებს. ვიცახი კაცო, ეს რა შიშია, რისთვის არის, რა არის, როგორ არის? რაღა ბევრი გავაგრძელო. ამ ამკვე მოთხოვნილება რო დადგა ისეთ რო სახვით ხელოვნებაში რენესანსის კარებით რო შევახეთ, იქ რა ამოტივტებდა იესო ქრისტე ბიზანტიური ხელოვნებას ვწავლობ. ა ვინ არის ეს პანტოკრატორი, ეს ეკლესიები ხუროთმოძღვრება? ვერავცთი რა ამ კაცამ იესო ქრისტეს ვინ არის ვიცახი? ეს რეალურად იყო, არ იყო და დავიყარე წიგნები და ყველგან წერე რომ ეს მითია, მითოლოგია, კულტურა აღარ მასვენებს კაცო, როგორ მითი და ასე პიროვნება და რა საერთოდ რეალობა ეს სურათი არის? ტრაფარეტული ხატები რენესანსის ეპოქიდან და სიუჟეტები უამრავი ევანგელიიდან თქვათ, იქით მომნანებელი მაგდალენა მტიციანის, იქით ჯორჯონეს სურათები, იქით საიდუმლო სერობა უამრავი, გინდა არ გინდა სიუჟეტთან მაბრუნებს თან ინსტიტუტშიც გთხოვენ ამას და უკავშიროთ სიუჟეტები, რათა გავხსნათ და მითოლოგიასთან გადაჯაჭული სადარეული. მითუმეტეს მიქელანჯელოს ახლა ტილო, რომელიც არის საშინელი სამჯა რო ფრესკა უფრო კედელზე, ამან საერთოდ შემძრა, იმიტომ რომ შუაში იესო ქრისტეა, აღრეულია ყველაფერი ამ ხატვრის თავში, რომ სად მითოლოგია, სად სახარება არის და თან განსაკუთრებით უკვე ის ჭერის მოხატულობა და ისევ გადამისროლა ძველი აღთქმისა, მოვკიდე ხელი ისევ ძველ აღთქმას, მაგრამ არა ბიბლიას, არამედ დამხმარე ლიტერატურა, ზენონ კასიდოვსკი იქნება, იქ სულელი ლეო ტაქსილის, იქ ვიღაცები, მოკლედ ყველაფერი გარდა ბიბლისა. და აი ესეთი მითოლოგიური წარმოდგენა ჩემში ჩამოყალიბდა რწმენისა. მოკლედ მე ვარ მორწმუნე მხოლოდ მითოლოგიური წარმოსახვითი და ეს არ მასმენებს. რამდენ ხანს უნდა იბოგიალოს ესე კაცმა? მე ვავიწყე ეს და ჩავთვალე, რომ ეს არის რწმენა. ჩავთვალე, მე მორწმუნე ვარ. ესე იგი, უფრო ესეთი კოლექტიური წმენა მაქვს იმ რელიგიური პანთეონისა, რომელშიდაც იესო ქრისტეს არის. როგორ თანადრეული არის დღეს ეს, როცა ადამიანები არიგებენ ქრისტეს, ხო ეს ხო ქავიარე მე, სადღაც 40 წელს უკან. ხო, აი დღეს რო ვკითხულობ საქართველოსში, ზოგი შტაინერისტი არის, ზოგი იოგისტი არის და რო არიგებენ ახლა ამას ქრისტესთან. დახარებულები ახლა იმ საშინელ ყუმეთში, ყველაფერი რო იკრძალებოდა და წიგნი არისო. მაშინ მტუკე თავი მაგ რაღაცეებში. და მიტაცებდა ფხაგავადგიტა, მახაბხარატას ინდური ეპოსის რაღაც ერთი ადგილი და რელიგიური კრიშნა. დაავიწყე კრიშნაიზმი. ბიჭო, რა მაგარია ეს პრაბხუპატას რაღაცეები, ეს ფილოსოფიური რელიგიური წარმოდგენება მე პირდაპირ აღმაფრთოვანა. ადეთ ხანს დავრჩი ამ სისულელესთან. ახლა ამ გადასახედთან ეძახის სისულელეს, თორე ინტელექტუალურია. მოკლედ დავიყარე ისე ინდური ისენი. ამასობაში გამოჩნდა სერია სოფლიო ფილოსოფიური ნააზრევების სერია და გამოიცა რუსულ ენაზე, რა თქმა უნდა, ქართულად არაფერი არ თარგმნა და მითუმეტეს ინგლისურად არაფერი არ შემოდიოდა ჩვენთან, არც გერმანული, არც ფრანგული, მიჩაგდებდა ხელში, გამიხარდა და პირველი რომელიც ამ სერიდან გამოვიდა ეს იყო ძველი ინდური ფილოსოფია. არ გავაკეთე რო ეს წიგნი მეშოვა. ავედი ბარიგასთან თელი ამბავი და ესეთი სერით ფილოსოფსკე ნასლედი, აი პირველი გახსნა ვინ? ინძესკაი ფილოსოფია გამიკეთა დავიდეკა. ოხო, ხო, რა ბედნიერი ვიყავ იმ ღამეს. კითხულობ, კითხულობს, მაგრამ არ გინდა მოაწესრიგო. არა, ისევ ტვინში შემოვიდა ყველაფერი და ჩემშიგნით უცვლელია ყველაფერი. ზემოთ არის ყველაფერი დაალაგებული და დიდი ვიყბედო, ვილაპარაკო და ვიღაცეები დავაკომპლექსო და სხვებზე მაღლა დავთქვა, შემოვიდა ინტელექტუალური სიამაყე. იმ ჯოქში, რომელშიდაც მე ვიმყოფები უკაცრავად იმ ჯოქში, ესე იგი ახლო წერეებში ნათესავების ჩათვლით, მე როგორც ესეთი მოკლედ აი კომპეტენტი ამ საკითხში რა, არავინ მე ხმა ამოიღოს, არავინ არაფერი არ იცის და არც რუსული იციან, არც არაფერი. ხო, საქართველოს ახლა რუსული მაინც საგინებელი სიტყვა იყო ჯერ მაშინ და ეხლა საერთოდ, რა ვიცი, მასისთვის ეგრე იყო. და ზემოთ იატაკვეშეჩი ინტელიგენტები რო ჩუმჩუმად რუსეთუმეები არიან და ინგლისურები და ფრანგულები, ეს მე აღმოაჩინე. ჩვენ კი შემოგვტანეს პატრიოტიზმი, საქართველო როგორც, რა ვიცი, აი მაგარი რაღაცა რა და ალე ამბავი, მოკლედ საქართველოა რაც არის.
გადავეშვი მე ისევ ამ ქართულ რაღაცეებში, საქართველოს ისტორიები, ქართული ცხოვრება, ისტორიის ნარკვევები, რვატომეული ბუხანკები დააყარეთ ჩემ სახლში. კითხულობ ვერთები, ვინ შემოგვესია, სად შემოგვესია, ვინ ვიხმარა, ვინ არ ვიხმარა, ამ ვიდგორი, მარტყოფი, ბაზალეთი, ვიძახი რა თმინდა ეს ნაგავი, რაში მჭირდება, ისევ ქაქანი. ხო კარგი, ალბათ კარგი სტუდენტი შეიძლება ვიყო, მე ჩავაბარო ძალიან ადვილად და გამოჩნდა, ვიდრე სხვამდე, ეს მართლაც ესე იყო, აბარები ძალიან აიოლად. ბევრს კითხულობდი და იმიტომ, ჩემთვის ეს გამოჩნდები არ იყო, რა გამოჩნდებია ჯერერთი ეხლაც კი. და ან რა გამოჩნდა, სასაცილოა თავად გამოჩნდა თემჩვის იყო რაღაც შეურაცხყოფა. ან რატომ უნდა დაჩაგაბა რომ ის რაც მე ვიცი. და ესეც ვერ გავიგე, რა არის ეს გამოჩნდები? მე ვედიქავნები, ვიცახი სულელი ხომ არაო. ხალხი კიდე არაცნობიერებს ამას ჩემი ახლობლები, ვისაც შევეკითხე და მართვის გამოჩნდები სიხარულია. მოიმზადებიან, გამოდი თუ ჩააბარებ ხუთი ხტებიან. მე კიდე შეურაცხყოფილი ვარ. რატო გითხრა ის, რაც მე წავიკითხე? რა სავალდებულო არის ეს, ხომ? ჩემთვის ფიქრობ. მაგრამ ახლა მას არ ვახმოვანებ. და აი ამ თავით რომ მივდივარ, მაინც ვნებდები იმ მოცემულობას, რომელშიდაც ვარ და მეც რიგითი გარეგნულად არაფრით განსხვავდები სხვებისაგან, უბრალოდ ვმალავ. მეერე კიდე რას ვკითხულობ დამატებით. იმიტომ ეს რაღაცა ცუცვაკეთები. თითქოს რაღაცა შევედი იმ სფეროში, რომ ეს რა საჭიროა რაც მოცემულია ის წაიკითხე. მოკლედ ვერ ვაწესრიგებ. გადის დრო 27 28 29 წელი, გამიგეთ, გავიდა უკვე რაღაც ამბავი, მაგრამ ეს არ მასვენებს. რა არ მასვენებს? საზრისი. საზრისი და ერთ შენი ერთ დღეს ისევ ბიბლიას დაუბრუნდი ძველი ქართული, შევისწავლე ძველი ქართული ინსტიტუტში გვასწავლდნენ ქალბატონი თამარ ანდღულაძე ჩემი ლექტორი, რომელიც ახარებული იმით რომ ასოთავრული და ეს ნუსხური და ესენი ვისწავლე და ვკითხულობდი ამას თავისი წიგნი მომიწონა ავტოგრაფით. მოდდა ნუ გაგიხარდება სტუდენტს რომ პატივდებული ხარ ლექტორისაგან. ასევე ესთეტიკის საკითხებში წიგნი გამოცა ჩვენმა აწრა არდასულმა ის პეტრე შარიამ, რა მარქსისტი ლენელი იყო, მაგრამ პოლიგლოტი იყო გარკვეული გაგებით, მან დაჭხაპნა რაღაცა რუსთველოლოგიურ რაღაცებს და იმისი წიგნი მაჩუკა, როგორც მათი გაგებით წარმატებული სტუდენტი. მე ხო ვიცოდი რომ წარმატებელი ვიყავი იმათი გაგებით, ხო? გახლიჩილი ხო ხარ. ხო და გახარებული ჩემს ბიბლიოთეკაში, დავდები ჩემი ლექტორების წიგნები, ჩემს საყვარელ სტუდენტს, ხო და თავს ვიწონებ ამით, ხო? მოკლედ ამ ძველი ქართული თელეამბებით გამიადვილდა ძველი ქართული ბიბლიის კითხვა და ახლა პრობლემა არის წიგნის ადვილშობა. აგაც ღმერთმა დამეხმარა და პიროვნება რომელიც გავიცანი მწერლის შვილი იყო, მას ჰქონდა სახში ეს და თხოვა დამიდა რა ცოტა ხანის ციგნი მეთქი და ჩამივარ და ხელში ეს ციგნი მკითხულობ იმათ ეგ ქაქება და ქებას მომეწონა ძალიან ძველი ქართული სინტაქსი რაღაც იმაში ვარ გადმოწერე ხელით შევკარი ლამაზი კალიგრაფით ახლა ხატვას ვინც კურსები გაიარა ასე თუ ისე ყველას კაი კალიგრაფია ხატურებს ხო ყველას თითქმის ვინც შეთან იყო ვინცაც ხელში ფუნჯი ფა ყველას კაი კალიგრაფია ჰქონდა ხო და მე შეკაიფებული ვიყავი ამაზე ტუში და იმით ეს ციგნი გადმოვწერეს ლამაზად ამიკინძეს და ორ ეგზემპლარად თუ ერთი კიდე სხვაც მომბაძა და დაწერა მე ჩემ იმაში დავტოვე ქებათა ქება სოლომონისა ბიბლიაში ძველ აღთქმაში როა არც კი ვიცოდი რას ვაკეთებდი გადავხედე გადავხედე და ეკლესიასტე 12 თავიანი წავიკითხე პვახ ეს რა მაგარი რაღაცა აღმოაჩინე ბიბლიაში ეკლესიასტეში დავინახე ის რაც ინდურ ფილოსოფიაში ვკითხულობდი ხო რაღაც ეს ყველაფერი ამაუა აი მაგარა შეეხო ჩემ მას გამიხარდა მაგით არ ვიყავი ინდურ ფილოსოფიაში აღმოჩა ბიბლიაში ნახე ესეთი რაღაცეების წერია ო გააკეთე ყდას და ვხედე ბიბლია ტერმინები რა არის როგორ არის ჯერ თლიანად ვერ ავკინძე ეს წიგნი რას წარმოადგენს ბიბლია მაგრამ თვითონ ეს 12 თავიანი ეკლესიასტე მომეწონა მიდის უთელ ცხოვრების საზრეში და ბოლო თავში ბოლო მუხლებში აი 12 საზრესი რა არის ამანაც ღმერთი ბიჭო რომელი ღმერთია ამ ბიბლიაში ღმერთია ვიცახი ო თურმე ღმერთი ყოფილა რომელი ამდენი ღმერთია მოსეს ღმერთი იმის ღმერთი ეს ისე იესო ვიღა არის არგინ ეს მოაწესრიგო დავიტანჯე კაძახი როგორც გურულები იტყვიან ხო აჰ არავინ პატრონი არ არის ვის ვკითხო ვის აი ვის არა ვარ კომუნისტური ათეისტი ხო ხდელთან გინმის ხარ გინდარა ჩემზე გამოშტერებული ის იყო დღეს არის ყველანაირი ინფორმაცია და მე მის მიერ დღევანდელი ხდელი იმდენად დებილი არის წიგნებს არ კითხულობს ე დალოცილო რო შეყეთავი იქა რაღაცა წაიკითხე ალტერნატივი მე თუ ამდენი ნაგავი გადავიკითხე ძიებაში შენ ასე უცებ როგორ გახდი ქრისტიანი დავიტანჯე სანამ ჭეშმარიტ სინათლეს მივაგნებდი აი ამ იმაში შევჩერდი მოკლედ ერთი ნაბიჯი მიკლია ნაბიჯი რომ უფრო ღრმა ერთმენის წორი გზაზე სიარულზეა ლაპარაკი შევიდე ახლა წავიკითხე ერთ ციგნი მეორე მესამე მეოთხე იქი დახმარე ლიტერატურაც უკვე რაღაცა რაც იყო მოახლა ფორთე ფიქრობ და ფიქრობ მოკლედ არ დაფიქრებულ ვარ იესო ქრისტე ღმერთი იყო თუ არა ამაზე არ დაფიქრებულ ვარ მაგრამ თვითონ ეს ვერ დავაკავშირებ თქვათ მოსეს ღმერთს
მეგონა რომ მოსეს ღმერთი ეს სხვა ღმერთია და ეს იესო ქრისტე არის თანადროული რაღაცა პიროვნება, რომელიც არის რა ვიცი რით იყო მომწონებული, ვერაფრით ვერ გავიგე და ისეც ვერ გავიგე ჯვარზე რატო გააკრეს. არაფერი არ დაუშავებია მე ჩემი კრიტერიუმით. შევდივარ და ცოტა როგორც ლიტერატურული გმირი ისე დავსახე და ლიტერატურული ქრისტე გამდიდდა ჩემში. ნაბიჯი წინ არ გადათქმული, ადრე არა. ახლა ლიტერატურული ხელოვნება, ხელოვნების ისტორიამ და რაღაცა პერსონაჟი ლიტერატურული ვიცი. იესო ქრისტე ვიცი ეგ. მაგრამ კითხვა რომ დაესვათ, ეს ღმერთი არის. რა თქმა უნდა ვიტყოდი, არა, რანაირად არის ეს ღმერთი, ღმერთი როგორ შეიძლება ადამიანი იყოს და მეთუმეტეს ის ადგილები აღდგომა რაღაცა, ეს არც გამიაზრებია. ეს ლიტერატურული მეთოდად ჩავთვალე, იმიტომ რომ ამას წინ უსწრებ და უამრავ ხატული ლიტერატურული რომანების კითხვა და ეს გაბატონდა ჩემ ცნობიერებაში. ამიტომ ეს რომ ძლავრობს, რა თქმა უნდა, ეს ახქმული არის როგორც ლიტერატურა ან ალეგორია ან რაღაცა და იესო ქრისტე არის კარგი რელიგიური ისეთი რეფორმატორი, როგორიც არის თქვათ კრიშნა, რაღაცა ინდური კრიშნამურტი და ასე შემდეგ, ინდურ რაღაცეებში, ხო? ხო და აი აქ შევჩერდე. კარგი იყოს ეს და ისე წავიკითხე, დაიწყე კითხვები, ტექსტები, მთელი ამბავი. ახლა საკითხი ისევ ინდივიდუალურად, აი ხა რა ვიწამო მე, ვინ ვიწამო? ისე ვარ ქაოტურ რაღაცაში. ლოცვაც არ ვიცი, რა ვილოცო, ვის ველოცო, არავის არ ვიცნობ. მოკლედ როგორ თქვა იმ წუთში მორწმუნე ვარ კი, მაგრამ მე ვიყავი ზოგადი კრებითი ტერმინის ტყვეობაში და მე რაღაცა უპირონო ღმერთის წმენა მქონდა. იესო ქრისტეს კი არა. უპირონო ღმერთი, რომელიც ყველა იმაში ამოვიკითხე, ინდურში, იქით ჩინურში, ხო, მეორე ტომი უკვე რო გამოვიდა, ინდური ხო იყო პირველი, მერე კიტაისკაი ფილოსოფია, კარგი ვუხტამახ. აი ესეც აა კარგი აზრებია, იქ იანი, იანი, კონფუცი, აი ქეთე მერე რა ვიცი, დაოძე ძინი და აი მის ისენი, არე გავეტაკე, იცით რა ბედნიერი ვარ ამ ხრი, მაგრამ უბედური ვარ იმითი რომ მე არ ვიცოლები. მე ისე ისეთი ვარ იმ ფიქრებში, იმ განცდებში. ვინ მიშველოს ფიქრს ადგავეცოს, ძიზმარშიც მოდის მაინც ისულელეები, გაგიელებს რაღაცა, ვცდილობ ზენაობაში ვიყო, იმიტომ რომ ამ წიგნების კითხვის შედეგად ჩამომიყალიბდა და ისეთი თეორიები, როგორ ასლაბარგო ქალებში დადიხარ, მე თქვი, როგორ შეიძლება ეგ რუსებთან მიდიხარ, მოდიხარ, როგორ არავითარ შემთხვევაში ვისთანაც ხარ, შენი ცოლი უნდა იყოს. აი ესე მიცნობდნენ მე პირველი თავზე. და ეს ისე იყო, რომ დისკუსიაში შევდივარ, არავითარი ბოზებში შეარული, კაცი ისეთვე უნდა შეხვდეს ცოლს, როგორც ცოლი ხდება კაცი, მე თქვი. თუ კაცს თხოვთ ქალიშვილებას, თქვენ რატო არ ხართ ვაჟიშვილი, მე თქვი, ხო? და მე კამათმოდო, იმიტომ რომ ჩემ წინ სიბნელე იყო და მე ციგნების ამოკითხული, აი ესე შევკაიფთია მორალზე. მოკლედ, ამაში ვარ მაგარი და აბა ვინმე რამე გაბედოს. თან პატივსაც ვცემ, ნიცია რომ ყველაფერი შემიძლია, ჩხუბიც ისეც რამეც და რო თქვა რომ ეს უძლურია და ალბათ იმიტომ აქ ეს თეორია. არა, არა. მორალური რელიგიური წარმოდგენები გაბატონდა ჩემში და მართლაც ეს ესეთი, აი რაღაცა გარკულ დოლოზე, ხო? ეს აფიშვაში არ არის ქრისტესთან, ჩემს ცვლილებასთან. ჩემს ძირეულ მეტანოიასთან. ნული, ესენი არ ვიცი ეს ტერმინები. არაფერი არ ვიცი მე ეს მეტანოია, ეს რას ნიშნავს, ხამარტია, ესენი არაფერი. საიდან როგორ ლიტერატურა ჩვენთან არის, ვინ ვირას გასწავლის? ვარ ასეთ გაუბედურებულ მდგომარეობაში, ეს არის 60-იანი, 70-იანი წლები და ასე მივედით 80-იან წლებამდე. მოვაგროვე ეს რაღაცა. ხოლმე კითხვაზე როცა ვინმე დასვამდა კითხვას, ხა წარმოიდგინეთ რა პასუხებს გავცემდი. თავში რო ამდენი რაღაცები და კითხვაზე ხან იქიდან წემ, ხან აქიდან და თავად შეიძლება შენ სხვა მოატყუო, მაგრამ შენ ხომ აბდაუბდაო, შენ ხო იცი რომ არაფერი არ არის თანამიმდევრული. იმიტომ ერთი ვერ ჩამოყალიბდა ჩემში, სად პლატონია, სად პლოტინია, ხო არ ვიძახი ამებს, გვარებს. მაგრამ კითხვაზე ხან ერთი იმიდან გავცემ პასუხს, ხან მეორედან. რესპონდენტი ვერ მიხვდება მე საიდან წემ პასუხებს. ჩემი არაფერი პასუხი არ არის. ჩემი, აი ჩემი შეგამშემუშავებული არის. ეს არის დაგროვული ყველაფერი იმ ნაგავისა, რომელი ნაგავსაც წინსკლებში მოათავსებ ამ სიტყვას, განათლება ქვია. და მარტო რომ დარჩებოდი, ძალიან სევდა შემიპყრობდა. მე მოვატყუე კითხვის დამსვენელი. იმიტომ რომ მე ჩემიდან არაფერი არ მითქვია. ის მოტყუდა, ხო არ ვიტყოდი ამას. ხო, და ისევ ჩავარდი ამ უიმედობაში. წიგნება ვერაფერი ვერ მომიტანა. როგორ გაუგე მე ეკლესიასთან რა? ეთქი ეს რა არის და ახლა მაინტერესებს ეს რამდენად ღმერთია. Ну ამას უმაში საქართველოს დავტოვე და უკვე მოგხსენება მაქსიმის დატოების შემდეგ სხვანაირი წიგნები შემოდის ჩემს ბიბლიოთეკაში და აი აქ უკვე ის ხალხი მეხმარება ხომ წიგნის თორე ის ფიზიკურად არა. კონცენტრება უკვე ბიბლიაზეა. უკვე მთლიანად. და კონცენტრაცია კულმინაციას მიაღწია უკვე იესოსთან მივედი. ახლა მთელი ეს ბირთვი იესო ქრისტე ვინ არის? ხო, ის აოცრება და სიხარული ღმერთია. თუ ღმერთია, მაშინ აბსოლუტურად აი თუ ეს ღმერთია, უკვე ხელახლა დაიწყე ბიბლიის კითხვა. ახლა როგორც ღმერთი გელაპარაკება.
იქიდან დაიწყე და უკვე თქვენ უკვე იცით, მე ვინც ჩემთან არის, როგორი ხდებოდა ჩემი შინაგანი განვითარება. როგორ მოვიდა და როგორ მოვიდა. ახლა მე დანაწევრებული არა ვარ. აწყობილი ვარ მთლიანად. და კითხვაზე, ვინც არ უნდა დასვას კითხვა, მე აღარ დავიწყებ პასუხების გაცემას და არ მოვატყუებ რომ აიქიდან ამოვიკითხე, აქიდან ამოვიკითხე და გავასაღო ესა. სხვისი პასუხებს არ გაგცემ. ესე იგი, ასე მოხდა ქრისტეს შემოსვლა ჩვენში და უკვე ცვლილებები დაიწყო. ცვლილება მყისიერიც ხდება. და აი აქ უკვე ნახეთ სული წმინდა, როგორც მესამე ჰიპოსტატი, სამების პრობლემაც გადაიჭრა. მამა ძე და სული წმინდა. ასე გამომემშვიდობე ინდურ ფილოსოფიას, პლატონიზმს, მაგრამ შემოსწავლული ის ქაოსი, რომ არ ყოფილიყო თავში, მოაწესრიგა ამ დიდმა მომწესრიგებელმა. სული წმინდა, ღმერთის სამების მესამე ჰიპოსტაზმა. აი მას ყველაფერი დამელაგა ხელოვნების ისტორიაში. და განსაკუთრებით ვინ ვარ მე საქართველო, ქართველობა და წავიდა ამით კრიტიკა, გარჩევა. და ჩემში ჩამოყალიბდა თეოლოგიური კრიტიკოსი. და სულ ყველაფერს ცენტრში ვწმინდავ რაც სურის იესო ქრისტეს სუმთად ვწმინდავ. ხო, პირადად მე არავის არ მიცემ უფლებას ჩემი მე დაანგრიოს. გამორიცხულია. ვერც ერთი მწერალი, ვერც ერთი რელიგიური, ვერც ერთი იოგა, ის ვაშნაი ექნება თუ უშნაია და ინი და იანი, გამორიცხულია. აი ამას რაც მოიპოვე, ვერ წამართებს და მართლაც რა თანადროული იყო მე გზადაგზა გამეთარების გზაზე კითხულობ იმ ადგილებს და ზუსტად შენ რაცა გაკ აგერ სული წმინდა გეოვნება რომელთა თავი მერვე ბოლო მუხლები რო არის იქ არა რომ ვერც სიღრმე ვერც სიმაღლე ვერც ის ვერც ხორცელი ვერ წაგვართმებს იმას რაც იესო ქრისტემ მოგცა ის ჩვენთან არის თავისვენე მოკლედ რა ხო და აი ამაზე ვლაპარაკობ თქვენთან და ამ წიგნის დანიშნულებაზე თუ თქვენ ეს არ გაიერეთ ფიქრებით, თქვენი ქრისტიანობა ისეთივე იქნება, როგორც ჩემი იყო თავიდან. ან ღვთელი შეეტენებით უკაცრავად პასუხია მომიწევეთ ასეთი გამოთქმისათვის. კითხვებს დაუსმევთ დებილ ადამიანს, ხომ უნდა იცოდეთ ვის უსმევთ კითხვებს. ეს თუ არ მოძებნეთ, იქნებით ჩემსავით, რომ წავედი ღვთელთან, ლექტორსაც კითხოს აღარ უსმევდი. რაც მაწუხებს და რა უნდა დავუსვა კანტის რომელიღაცა გავგებარი ადგილი დაუსვი ფილოსოფიის კათედრის დოცენტს და მარტო როდავჩიტის ეს იმართა გითხრა მეც არ ვიცი აქ რა წერია აუ ისეთი აი როგორ აი თვითონ აი რაღაცა მესროლეს რა ესე ამას ისეც არ ცოდნია რომ მომატყუე მაინც შედალოცილო რაღაცა მაინც კაი ამ გადასახადებს გურწმელად მითხა აი მეც არ ვიცი რა არის ეს რა ვიციო და არადა მე ხო მაწუხებს კაცო ეს შენ არიცი კაცმა თქვა ხო უნდა გავიგო აბარ ეს ლექტორი ხარ და გაიგე თორმე აზრი არა ქარავის კითხვა არ მატაუსო და ამ იდეოლოგიას შესწავლა დავიწყე რას გვასწავლიან რა არის როგორ არის იესო ქრისტეს დამსახურება ის რომ ეს არის გამწმენდელი მომწესრიგებელი და მასწავლებელი და მე როგორ სხვა მესამე მეოთხე მისულა არის ბიბლიასთან და უკვე თანდათან გზას რო დაადეკი აქედან აღარავინ აღარ გადაგახვევინებს მიგიძღება უკვე სული წმინდა მოკლედ მეტანოია არის ადამიანში ახალი ადამიანის შემოსვლა და სწორედ ეს თუ არ ვიწამეთ ჩვენ ჩვენი რელიგიურობას აზრი არ აქვს იყოთ ქრისტიანი რელიგიური არაფერ შეწადგებათ დღეს დასავლეთში რელიგიური ქრისტიანობაა ზე რას ნიშნავს ეს აღდგომის არავის არ ჯერა გაოცდებით მაგრამ ესეა ლაპარაკობენ ყველაფერზე რწმენაზე გამოსყიდვაზე აი აქ რომ მივლენ აი ამ ადგილზე რომ აღდგომა აი ხო შეეულებრო ეს ახლა ეს ხარერად გა არ ჯეროდათ ისეთ დიდ თეოლოგებს როგორც არის თქვათ ბარკლი, უილიამ ბარკლი, თეოსოფი თქვათ შტაინერი, ასევე ბარტი. არ ჯერათ აღდგომა. და ძალიან ბევრ პასტორებს დღესაც აი სოფლიოში აღდგომა არ ჯერათ. ეს ისეა რა, რაღაცა ლიტერატურული სახე. შეულებრივი აღდგომა არავის არ ჯერა, იმიტომ რომ ძნელია დაიჯერო ეგ. არ განმეურებული ეს ერთხელ მოხდა და ჩაიწერა ეგა და არ გიწამო ესა. ბავალი იქნებ გვატყუებს კაცო. ხედავთ? და როგორ უნდა შეიცვალოს ადამიანი? ქრისტიანობის მთელი ბიბლიის ბირთვი არის აღდგომა. ეს თუ არ არის ქრისტიანობას აზრი ეკარგება. თუ ქრისტე არ აღმდგარებს უამაო ჩვენი ქადაგება პავლე იძახის. არის მეგობრებო. აი ამიტომ ის შიში რომელიც სულ მდევნი და თან მემკვიდრეობით ადამიდან ცოდვაში დაბადებულები, ადამში დაბადებული ჩვენ ცოდვილი კვდებით მკვდარი ვართ. ადამმა განიცადა მე კიდე როგორ განვიცდიდი როცა მკვდარი დავიბადე და მგონია ცოცხალი ვარ. იესოსთან გაცნობით სიცოცხლე დაბრუნდა. შემოვიდა და რწმენას სფეროში ის დარჩა. აღდგა კავშირი ღმერთთან და აღარ მჭიდება აღარავინ. არ მჭიდება მღვდელი, მე მჭიდება მოყვასი, ადამიანების სიყვარული. შეიცვალა ურთიერთობა ადამიანთან. სიამაყე კი აღარ არის ჩემში. ეხლა სევდაა კითხვაზე პასუხის გაცემის დროს რაღაცნაირად გინდა ადამიანს როგორ გავაგებინო. ა შენ კი როგორ იცი, მე ვიცი შენ არიცი. აი როგორი თავდაბალი არის, აი ეს არის ჭეშმარიტი ღმერთი. ესე იგი, ვის შეეხება, ვისაც შეეხება იკურნება, ვისაც შეეხება იცვლება.
ამიტომ ინდივიდუალური ეს გინდათ იესო ქრისტე იწამოთ მერის ვარსგეუნებად აქ ვერან ვერ დაგეხმარებათ ეს რომ კარგად ვისწავლოთ ჩვენ რომ ეს ღმერთია საჭირო ამ წინთან ისევე მისვლა ყოველგვარი ტანჯვის გარეშე თქვენ ხო ამდენი არ გიწვალეთ და არ გიტანჯიათ ისეთი სივრცეში ცხოვრობთ რომ ყველაფერია მზამზარეული დაყრილი და რა უცნაურია ამდენი რამეა დაყრილი და რა ზარმაცია ქართველი რომ ჩააბარა მგდელს თავი მე ხლა იმიტომ მივედი მგდელთან მაშინ არფილი არის ყوارსა და ის მგდელიც კიდე დებილი იყო ხო მაგრამ თქვენ არ შეგიძლიათ წაიკითხოთ ბიბლიაც არ ჩემდროს ბიბლიაც არისო არის წერილიშვილის გამოვარდვით ისეთ ძველი ქართული ისეთ რუსულიდან გამოთარგმნილი და ის არო გამოცე მე წამოვიდა მცხეთური ხელნაწერი რაღაცა მე 70-იან წლების ბოლოს მიწურულს უკვე შვედეთიდან შემოვიდა ახალი აღთქმა მარტო ნათარგმნი ჩი ქართული ქართულები და ახლა უკვე რაღაცები მაინც გასწორდა კიდე და ასე თუ ისე ლექსიკონებიც დაერთო ამას და თარგმანებიც არის ქართულენაც ხო რაღაცები არის მიმოფანტული მაგრამ არის რა შედარება მიუხედავად ამისა ნახეთ მთლიანად იგნორირებულია და მოსახლეობა მთელი იმით ჩაბარდა ესე იგი დაიტყვევა თავი და მისი ზედამხედველი განწესებული ადგილობრივი სამღვდელოების ტაძარში მოხეტიალე მღვდელია და პირდაპირ ანგარიშვალდებული ხარ და ხვდები რომ შენ ჩემსავით ხო იტანჯება ნებისმიერი მართლმადებელი ხლა არ მეთხრათ რომ ის აკმაყოფილია ძღოლთან სიარული სუ პროცესია მიდის მოდის შიშები აქ არაფერი არ იცვლება რა ტოლუს შედის ის ტოლუ გამოდის ეს არ ვიყავი მე ეს არ მოგიყევით ახლა ამიტომ რომ ძალიან არ დაგღალოთ და ჩვენ ის უკვე წურება დრო და რამე თუ წინგველოდება მორიგი ბიბლიის წიგნის განხილვა ისაია ეს ერთ-ერთი ძლიერი ძველი აღთქმის ერთ-ერთი უძლიერესი პიროვნება თვითონ ეს სახელიც კი როცა მესმის მეთქი ნეტაიქმა ამყოფა და ამასთან ყოფილიყავი გერზე ტიტველი რო დადიოდა ღმერთმა უთხრა და შეასრულა ტიტველი და ფეხში შველი და ეს არის თვალსაჩინოება ქადაგებდა თვალსაჩინოებით რომელი მღდელი გამიკეთებს დღეს ამას რვარიანი გადაპლაკული მანქანებზე თავს რო გვაწონებენ რელიგიი და ქრისტიანობა და რაღაცა გარეულია საქართველოს ისტორია იგი მეწმინდანები მეფეები ეს არ არის შემოკარგვე რწმენას კრებული არ ჭირდება საკრებულო რწმენა ეს არა რწმენა ინდივიდუალურია მე და იესო ქრისტე მე და ის ანუ დაიწამორ ეს შენი ცოდვების გამო გაეკრა ჯვარზე ან არა კლაუზენკოვას თავი დავანებოთ ამიტომ ეს კარგად გავიგოთ ის დაპირებული მესია ბიბლიაში რომელიც ადრე მე არ ვიცოდე ეს არის ის იესო ქრისტე და ჩვენ მადლის ეპოქაში ვართ და არავიზეარ ვართ დამოკიდებული აბსოლუტურად ჩვენი წინამძღვარი იესო და ჩვენი მასწავლებელი ეგ არის ჩვენი უფალი ეს არის ჩვენი мама ეგ არის აი ამიტომ არის კარგი შევისწავლოთ ეგ და ბატონო ისევ ძველი აღთქმის წიგნს რო დაუბრუნდით, ისაიასთან რამდენად არის იესო ღმერთი, აქ გვაწვლის ინფორმაციას. ეს წინასწარმეტყველი, რომელიც წინასწარმეტყველებს ღმერთის სიტყვით და არა თავისით. ეს არის ინსტრუმენტი ღმერთის, ცოცხალი ღმერთის ხელში, რომელიც მეરે განსხეულდება და мама ძეს არაჩვეულებრივი იმით შემოგვიყვანს. ჩვევით, არაჩვეულებრივია ეს. ჩვეულებრივი არის ჩვეულებრივად გაჩენა და მე ეს გენეტიკური იმით. არ გინდეს დაიჭერო. არადა ნაწინასწარმეტყველა 800 წლით ადრე ვისწავლეთ ეპატგილები ხო ისაიასთან ხო დაბადება სასწაული მიქასთან მერე ვისწავლეთ წინასწარმეტყველი მიქასთან ბეთლემში რო დაიბადება ზაქარიასთან რო ამხედრებული ჩოჩორა ნახეთ როდის წინასწარმეტყველეს და უკვე იესო ქრისტე როგორ არის ეს არის რაც ჩემი მხსნელი რა აი თურმე რაზე გაკრულა ჯვარზე აი რა არის ეს ღმერთი მე როგორ აღდგა და რა აღდგარი იესო აგერ თომასთან მიდის ეუბნება თომა არ გცხვენი არ გჯერა რომ არ გეუნებოდი ამას მოდი ხელი ჩაყე რა გინდა რა დაკმაყოფილდი რომ სხეულებრივი აღდგომა არის ასევე იმ ეკლესიაში კორინთოს ეკლესიაში რო უკვე ასრთა სხვადასხვაობა არის და რამოდენიმე კითხვაზე პრობლემებს პასუხსცემს პავლე სულ ბოლო არის აღდგომის ახლა იმ ეკლესიაში ეჭვი აღდგა რა რა აღდგა და შევიდნენ იქ ფილოსოფოსები როგორ აგავს ეგ ჩემთ განვითარებას ბავშვობაში ახალგაზრდობაში და თანამდროული ეს წერილიც ვის არ გაუვლიეს, ვინც მაძებარია. ხო არა ადამიანი საერთოდ თავში არ მოხვდება რაღაცა და არ აგეტყვიან როგორ სასიკვდილო ხარ გადაგებული, მაშინ დაიღება. უი ღმერთო მიშველე და ღმერთო არ იცნობ საერთოდ. რამდენიც საწოში რო გაგახსენდება უკვე იქით რომ მიდიხარ და აგაგებაში არა ხარ, რამდენი გელოდა ღმერთი. ამხელა ინფორმაციის ნაკაჩი. რამე გაიცანი? არ გაინტერესებს ვინ არის? ღმერთია, ადამიანია. არ არის ამაზე უამრავი ინფორმაცია. ამის გულისთვის არ შეეწირა უამრავი ხალხი პირველი 300 წელი. აი ეს თვითმხილველები არ ველაპარაკება თვითმხილველი მათე თვითმხილველი იოანე პეტრე შენ გჯერა რომ იესო ღმერთია შენი სული სახსნელად მას გვეშველა და ეგ არის
გამორიც ჩვენი ძალებით ვერაფერს ვერ გავაკეთებ. ჩვენი ძალებით ვერ გადავჭეთ ვერანაირ პრობლემათი, რომ გაურებული ცხოვრებას ეწევა ადამიანი, აწუხებს ცუდი აზრები, რაღაცა სექსუალური გაუკმართებული რაღაცა აზრები შემოდის. აი, ცნობის მოყვარეობა იმას გავაერთმა ახალგაზრდა გოგონა, მისეცა თქვა ერთს მიწერა, ჩემ ყურამდე მოვიდა, რომ იცი რა, რატომაც არა გავშინჯავ ლესბოსელობასაც რა, ქალთან ქალის ურთიერთობა, რომელიც ახალგაზრდა გოგონა არის, გარეგნობით ჩვენი. აი, ეს აზრები საიდან შევიდა? ცოდვილი ბუნებისა გამო. მკვდრად შობილია და ისე მკვდრად იმყოფება. ამიტომ ეს მკვდარი ადამიანი იწვალებს, იწვალებს და ბოლოს ღმერთს დაშორდება, მეორე სიკვდილი ეს არის. ამიტომ ეს რომ არ მოხდეს ჩემო გარგებო. მოდი შევისწავლოთ და ჩვენ ვიყოთ რეალისტი ქრისტიანები. ნამდვილი. ამისთვის საჭირო ის ერთადერთი წყაროს გაცნობა, შესწავლა სხვადასხვა საშუალებების დახმარებით, დაღარჭიდება ამის შერევა იოგასთან, ბუდასთან, რაჯნეშთან. ოშო რაჯნეში ხო არიგებდა ამას, ამერიკაში შარლატანი არიგებს ქრისტეს და ბუდად. მეგობრებო, სატანა მაგარ მუშაობს 21 საუკუნეში, უფრო ძლიერი. და ეს კარგად შენიშნა ლუისმა, როცა დაწერა თავისი ცნობილი ეს ფანტასტიკური ნაწარმოები, ბალამუტას წერილები. ნახევრად ფანტასტიკური ნაწარმოები ქრისტიანობაზე დაყვნენ პისმა ბალამუტო. აი, ძალიან კარგად არის. და შეგიძლიათ ეს წაიკითხოთ და რაღაცა დაფიქრდეთ, ეს განთავსებული არის ჩვენთან YouTube-ზე და იპოვით ამ წექს, არაფერი პრობლემა არ არის ეს. ხო, ინგლისურიდან თუ დავასრულებთ თარგმანი, ქართულად მოგეწოდება. თუ არა და რა, ვინც რუსულიც ის წაიკითხოს რუსულად, ვინც ინგლისური, ინგლისურად არ არის ახლა დიდი პრობლემა. ჩემგან კი სიუჟეტი მოყოლილი ბევრჯერ მაქვს და მე რეკ რაღაც მითითებები. ეს რა თქმა უნდა ეს მწერალი რომ მობრუნდა ათეისტი ქრისტიანდა, ძალიან კარგი ნიჭი ჰქონდა წარმოსახვითი უნარებისა და მხატვრულ ფორმაში, ფანტასტიკურ ფორმაში ჩამოასხა ძალიან ძლიერი აზრი, როგორ მუშაობს სატანა და როგორ უნდა აცთონოს ადამიანები. ხა, ბიბლიაში წყობიცით ეს რა არის და როგორ, მაგრამ მხატვრულ ფორმაში როცა ეს არის, უფრო განამტკიცებს ჩვენ იმას და რაღაცა დააფიქრებს. ახლა კი ჩვენ დაუბრუნდით ჩვენ იმას, ესეც იგივეა ამილაბად და ჩვენ საინტერესო იმაში ეპოქაში გადავარდეთ, ის იქ და მაშინ ღმერთი რო ელაპარაკებოდა ისაიას და აქ კი ახლა გვისმენს ჩვენ. და მე მგონი კურთხევას არ დაგვაკლებს, გაიმეტებს, რათა მოვისმინოთ მისი სიტყვა, რომელიც სიტყვას 2800 წლის უკან ისაიას მე და 2800 წლის მერე ახლა მევისმენ და თქვენ ისმენთ. წავი დღეს მე-19 მე-20 თავები ისაიასი. წავიკითხოთ და შევუდგეთ მის განხილვას და მერე კიდე ნატალიას მერე შემოგიერთებით. თავი მე-19. განაჩენი ეგვიპტისა. ნახეთ უფალი ამხედრებულას წრაფ ღრუბელზე, რათა მიქროლდეს ეგვიპტეში. ათრთოლდებიან ეგვიპტის კერპები მის წინაშე და დადნება ეგვიპტის გული მის ძიახში. დაჩტილავენ ეგვიპტელნი ეგვიპტელთან, შეებრძოლება თითოეული თავის ძმასა და მოყვას. ქალაქი ქალაქს, სამეფო სამეფოს. სული დაელევა ეგვიპტეს მის ძიახში. წახტება მათი განზრახვა. დაეკითხებიან კერპებს, მომნუს ხველებს, მე სულთანებს და ჯადოქრებს. სასტიკი ბატონის ხელში ჩავაგდებ ეგვიპტელთა, ძლიერი მეფე იქნება მათი ხელისუფალი. ამბობს უფალი ცაბაოთ ღმერთი. ამოშრება წყალი ზღვიდან, დაიწრიტება მდინარე და დაშრება. ამკლავდებიან მდინარეები, დაწრულდება და დაშრება ეგვიპტის ნაკადულები. გახმება ლერწამი და ლელი. მოშიშლდება ნილოსის ნაპირები, სანაპირო და მთელი ნათესები გახმება. გადაიბუგება და აღარ იქნება. იგლოვებენ მეთევზენი, იდარდებენ მდინარეში ანკესის მსროლენი, იბაგლახებენ წყლის ზედაპირზე ბადეების გამშლენი, გაწმილდებიან სელის მჩეჩავნი და თეთრი ტილოს მქსოველნი. ეგვიპტის სვეტები დაიმსხვრება და დაქირავებულ მუშებს სული დაუმწუხრდებათ. გამოსულდნენ ცოყანის მთავარნი, ფარაონის ბრძენკაცთა რჩევა უგუნურებად იქცა. როგორ გაეტყვით ფარაონს ბრძენთა ნაშიერი ვარო, ძე უძველესი მეფეებისა? მაშ სადარიან შენი ბრძენი? იქნებ გაგიგონ, რას უპირებს ცაბაოთ უფალი ეგვიპტეს? სულელურად მოიქცნენ ცოყანის მთავარნი, მოტყუებულნი არიან ნოფის მთავარნი. მათ აცდუნეს ეგვიპტე, ქვაკუთხედი თავიანთი კვერთხისა. უფალმა შეურია მაცდური სული მის წიაღში და აცდუნეს ეგვიპტე ყველა საქმეში. თვალებით გორაობს საკუთარ ნარწყევში. არც არა იქნება საქმე ეგვიპტეში, რომელსაც მისი თავიან კუდი ფინიკი ან ლელქაში გააკეთებს. ქალებს დაემსგავსებიან იმ დღეს ეგვიპტელნი. დაფრთხებიან და შეძრწუნდებიან ცაბაოთ უფლის ხელის გამო, მათ რომ მოუქნევს. თავზარდამცემ იქნება იუდას მიწა ეგვიპტისთვის. ყველას, ვისაც გაახსენდება, ააკანკალებს ცაბაოთ უფლის განაჩენი, რასაც გამოიტანს მასზე.
იმ დღეს ეგვიპტის ქვეყანაში ხუთი ქალაქი ლაპარაკებს ქანაანის ენაზე და დაიფიცებს საბაოთ უფალს. ერთ-ერთს დამხობის ქალაქს უწოდებენ. იმ დღეს უფლის სამსხვერპლო იქნება ეგვიპტის ქვეყნის შუაგულში და უფლის სვეტი მის საზღვართან. და იქნება ეს ნიშნად და საბაოთ უფლის მოწმობად ეგვიპტის ქვეყანაში. როდესაც შეღაღადებენ ისინი უფალს შემჭირვებელთა გამო, გამოუგზავნის მხსნელსა და ქომაქს, რომელიც გადაარჩენს მათ. გამოეცხადება უფალი ეგვიპტეს და შეიცნობენ უფალს იმ დღეს ეგვიპტელნი. მოიტანენ შესაწირსა და ძღვენს, აღთქმას დაუდებენ უფალს და შეუსრულებენ. დალახვრავს ეგვიპტეს უფალი, განსაკურნად მოიქცევიან უფლისაგენ, შეისმენს მათ ვედრებას და განკურნავს. იმ დღეს ფართო გზა გაიჭრება ეგვიპტიდან აშურში და მოვლენ აშურელნი ეგვიპტეში და ეგვიპტელნი აშურში. ეგვიპტელნი აშურელებთან ერთად მოემსახურებიან უფალს. იმ დღეს ისრაელი მესამე მოკავშირე იქნება ეგვიპტისა და აშურისა. კურთხევად იქნებიან ისინი ქვეყნიერების შუაგულში, რადგან ასე აკურთხათ საბაოთ უფალმა: კურთხეულიყოს ეგვიპტე ჩემი ხალხი, აშური ჩემი ხელით შექმნილი და ისრაელი ჩემი სამკვიდრო. თავი მეოცე. იმ წელს აშდოდს მიადგა თართანი, სარგონის აშურის მეფის მიერ გამოგზავნილი. შეებრძოლა აშდოდს და დაიპყრო. მაშინ დაელაპარაკა უფალმა ესაი ამოცის ძის პირით და თქვა: წადი, ჯვალო გაიძრე წელიდან და ფეხსაცმელი გაიხადე. ასეც მოიქცა და ტანშიშველმა და ფეხშიშველმა დაიწყო სიარული. და თქვა უფალმა: როგორც ჩემი მონა ესაია დადიოდა ტანშიშველი და ფეხშიშველი სამ წელიწადს, ნიშნად და სასწაულად ეგვიპტისა და ქუშის წინააღმდეგ, ასე გაუძღვება აშურის მეფე ტყვეებს ეგვიპტიდან და დევნილთ ქუშიდან. ყმაწულთ და მოხუცთ, ტანშიშველთ და ფეხშიშველთ, დუნდულებ მოშიშვლებულთ ეგვიპტის შესარცხვენად. შეძრწუნდებიან და შერცხვებათ მათი იმედის, ქუშის გამო და მათი საკვეხარის ეგვიპტის გამო. დაიტყვიან ამ ზღვისპირეთის მცხოვრებნი იმ დღეს: აჰა, ამაძებდებდით ჩვენს იმედს დასახმარებლად, რომ გავრბოდით იქ, რათა აშურის მეფისგან დაგვეხსნა თავი. ახლა როგორღა გადავირჩენთ თავებს? გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. დღევანდელ კვირადღეს კვლავ შევიკრიბეთ უფლის სიტყვის შესასწავლად. სიტყვისა, რომელსაც სრული ძალაუფლება აქვს, რომ ჩვენი გული და გონება გამოცვალოს, თუ კი ამას ჩვენი ნება და სურვილიც თან ახლდება. უფალო ღმერთო, ამ ლოცვას შენ წინაშე ვამბობთ იესო ქრისტეს სახელით. ჩვენ გვაქვს სურვილი და შენს წინაშეა ჩვენი გულები. გიცხადებთ აბსოლუტურ ნდობას, გთხოვთ შენი ნებით, შენი ძალით, შენი ჩვენთვის შერჩეული დოზით. გახადე შენი სიტყვა მოქმედი ჩვენს შინაგან ადამიანზე. გაგხვადე ისეთები, როგორებიც გინდა რომ ვიყოთ თითოეული ჩვენგანი. შენახარ ჩვენი პატრონი, ჩვენი გამომსყიდველი და ჩვენი ერთადერთი იმედი. გთხოვთ, მოგუცი შენი კურთხევა, რომ შენი შვილები ვიყოთ აწ და მარადის უკუნისამდე. დაე იყოს შენი წყალობა ჩვენზე, უფალო იესო ქრისტე, და საუკუნო დიდოს შენმა წმინდა სახელმა, მამაში, ძეში და სულიწმინდაში. ამინ. გმადლობთ. მოგესალმებით. ესაიას წიგნის 19 თავში საკუთარი სახელებია: ეგვიპტე შავს ნიშნავს, მეორე მნიშვნელობა არის კერპი ფტას ტაძარი, ცოყანი მოძრაობას ნიშნავს, ფარაონი ნიშნავს დიდებული სახლი, ნოფი. ეს ქალაქი მემფისის ებრაული სახელწოდებაა. მემფისი ყველას გვესმის როგორც ამერიკაში მდებარე ერთი ადგილი გეოგრაფიული, მაგრამ ამერიკაშიც აფრიკიდან შეიტანეს ეგვიპტიდან. ნოფი ებრაული სახელია, ხოლო მემფისი ორიგინალური საწყისი სახელი, რომელიც ამ ქალაქს ჰქონდა. მეჩვიდე მუხში გვაქვს იუდა, ქებას ნიშნავს, ქანაანი ვაჭარს, აშური მოსწორებულ დაბლობს, ნაბიჯს, ისრაელი ბევრჯერ გვითქვამს, კიდე გავიმეორებ, ღმერთთან ერთად გამარჯვებელს. ხოლო მეოცე თავში საკუთარი სახელები: თართანი, ეს არის ოფიციალური ტიტული აშურის ლაშქრის მეთაურისა, შესიტყვისება თანამედროვე ჯარის გენერალს. ესე იგი, თართანი საკუთარი სახელი კი არ არის, არამედ ტიტული, როგორც მაგალითად ფარაონი ან არტაქსერქსი. აშდოდი მეორე მუხში ნიშნავს გავრცობას, შერევას, დიფუზიას. სარგონი ნიშნავს
ნამდვილ მეფეს. სარგონი ამაყობდა და ამბობდა, რომ მე ვარ ნამდვილი მეფეო და ეს სახელი დაერქვა, ესე ითარგმნებოდა მისი სახელი. ესაია წინასწარმეტყველი, მისი სახელი ნიშნავს უფლის ხსნას, უფალი არის ხსნა, ამოცი მისი მამის სახელი არის ძლიერი, ღონიერი, ხოლო ქუში, მესამე მუხში ხვდება მეოცე თავისა, ნიშნავს მუხკანიანს, სმუგლი რუსულად, ზანგი. ეს რაც შეეხება საკუთარ სახელებს მე-19 და მე-20 თავებში დღეს რომ განვიხილავთ. ძირითადად თემა ჩვენს თავში არის ეგვიპტე. და წინასწარმეტყველება ეგვიპტეზე. მე შევეცადე ალაგ-ალაგ ბიბლიიდან ამომეკრიფა საკვანძო ადგილები, სადაც ეგვიპტეზეა საუბარი. ეგვიპტე კი ერთ-ერთი უძველესი ქვეყანა არის, რომელიც ისტორიაშია ცნობილი. ეგვიპტე გაცილებით ადრე იყო დაარსებული, ვიდრე თავად ისრაელი. იმიტომ რომ ისრაელი, როგორც ერი, სწორედ ეგვიპტეში ჩამოყალიბდა, როცა ისინი გადავიდნენ იქ დროებით საცხოვრებლად და იქ გამრავლდნენ. პირველად ბიბლიაში ეგვიპტე ნახსენები არის მიცრაიმის სახელით. ეგვიპტე და მიცრაიმი ერთ და იგივე, ეს არის ორი სხვადასხვა სახელი ერთ და იგივე ქვეყნისა. როგორც ხშირად ეს ბიბლიის ფურცლებში გვხვდება, ჯერ პიროვნებას ქვია სახელი, ეს პიროვნება რო გამრავლდება და ერთად გას დასახლდება, იმ ადგილს, ქალაქს, მერე იმ ქვეყანას ერქმევა ის სახელი. მაგალითად, ეფრემი არის სახელი პიროვნებისა, შემდეგ დაერქვა ქალაქს, შემდეგ ეფრემი იყო როგორც სიმბოლო მთელი ჩრდილოეთ სამეფოსი. ასევე ქამს შეეძინა ქუში და მიცრაიმი, ფუტი და ქანაანი. ასე რომ მიცრაიმი რო შეეძინა ქამს, ნოეს ძეს, ეს იყო იგივე ეგვიპტე პიროვნება. შემდეგ მიცრაიმი გამრავლდა, დასახლდა აფრიკის ჩრდილოეთ მხარეს და უკვე ქვეყანას დაერქვა ეგვიპტე, რაც ნიშნავს შავს. ეს იყო მეათე თავის მეექვსე მუხლი დაბადების წიგნისა. ორი თავის შემდეგ უკვე ხვდებით ეგვიპტეს როგორც ქვეყანას, იმიტომ რომ იქ ნახსენებია, რომ შიმშილი იყო ქვეყანაში და წავიდა აბრამი საცხოვრებლად ეგვიპტეში, რადგან ძალიან მძვინვარებდა შიმშილი. იგი ტოვებს იმ ადგილს, სადაც აბრაამი ცხოვრობს, დადის ერთი ადგილიდან მეორე ადგილას გადაადგილდება და შიმშილის გამო იგი თავს ეგვიპტეს შეაფარებს. ეგვიპტეს ხშირად აფარებდნენ ხოლმე თავს. ზოგჯერ ეს ღვთისგან იყო მოწოდებით, ზოგჯერ ხალხი თავისი სულმოკლეობის და შიშის გამო აკეთებდა ამას. ნუ ახალ ახლიდან ჩვენთვის ცნობილია, რომ ღმერთი თავად ეტყვის იოსებს, მარიამის ქმარს, რომ მოჰკიდოს თავის ცოლს და ბავშვს ხელი და ეგვიპტეში გაჩერდეს დროებით. ეგვიპტეს შეაფარა თავი იოსებმა, იესო ქრისტეს მამობილმა იქ დროებით საცხოვრებლად. აქაც არის მინიშნება, რომ ეგვიპტე ყოველთვის და ასე ამთქვათ ინგლისურად, რუსულად პაგალონეს, იგი ყველგან ეგვიპტე არ არის რაღაცა ბოროტის სიმბოლო. არამედ როგორც აღნიშნავთ ახლა ამ თავის ბოლოს, შეიძლება იქ რაღაცა კარგიც იგულისხმებოდეს და ამაზე არის მინიშნება ახალ აღთქმაში, როცა იესო იქ დროებით იქნება სიყმის ასაკში დასული. ეგვიპტე ცნობილი იყო როგორც ქვეყანა, სადაც ძალიან ბევრი კერპები ჰყავდათ გამოგონილი, აღმართული და თაყვანს სცემდნენ. ეს კი ღმერთს ძალიან ეჯავრება. ღმერთი ვერ იტანს კერპებს, ძრუ ღმერთებს და ამიტომაც ღმერთი დაპირდა ებრაელებს, რომ იგი აუცილებლად მათზე შურს იძიებდა და დასჯიდა ეგვიპტის ყველა კერპს, ყველა ტყუილ ღმერთს. ეს დაპირება გახმენებული არის გამოსავლის წიგნის მე-12 თავის მე-12 მუხში. გავივლი ეგვიპტის ქვეყანაზე ამ ღამეს და გავგმირა ყოველ პირმშოს ეგვიპტის ქვეყანაში, ადამიანიდან პირუტყვამდე და ეგვიპტის ყოველ ღმერთს განვსჯი, მე ვარ უფალი. ასე უბნება ღმერთი მოსეს და თუ დაპირება გახმიანებული არის გამოსავლის წიგში, უკვე აღსრულება გვაქვს რიცხვთა წიგში. 33 თავის მე-4 მუხში ვკითხულობს: ეგვიპტელნი კი უფლის მიერ მათში განგმირულ ყოველ პირმშოს მარხავდნენ იმ დროს და აღასრულა უფალმა სამართალი ეგვიპტელთა ღმერთებზე. ის 10 ჭირი, რაც თავს დააწყდათ ეგვიპტელებს, იყო ფაქტიურად ეგვიპტელთა კერპების, ტყუილი ღმერთების განსჯა, გასამართლება და დასჯა. ღმერთმა აჩვენა ხალხს და მთელკაცობრიობას, რომ რაც არ უნდა ტყუილი სხვადასხვა სისულელეები გამოიგონა და მას თაყვანის ცე, ვერაფერი ვერ გიშველის, ვერ გადარჩები, ისინი ვერ დაგიფარავენ და პირიქით ამით ცოცხალ ჭეშმარიტ ღმერთს ძალიან გააბრაზებ, განარისხებ და რისხვაც არ აქცდებათ. ასე დაემართა ეგვიპტეს თავის კერპებიანად. ისრაელის მეზობელი ქვეყანა არის ეგვიპტე, მაშინაც ასე იყო, ახლაც ასეა. და როდესაც ძლიერი მეზობელი ყავს, არის ესეთი ადამიანური მატერიალისტური მიდრეკილება, რომ იმის იმედი ჰქონდეს, იმას დაუდო ხელშეკრულება, იმას ჩამოეკიდო, ესეც არ არის სწორი. ერთადერთი იმედი ვისიც უნდა ჰქონდეს, ეს არის ღმერთი. და ღმერთი თვითონ გამოგვიგზავნის დამხმარეს და შემწეს. ეხლა ხომ არის თანამედროვე პოლიტიკაში ესეთი მიმართულებები: პრორუსული, პროამერიკული, ესე იგი ვის ჩამოეკიდოს ეს პატარა ქვეყანა საქართველო რომ ქვია. არც ერთი არ არის სწორი და არც მეორე. სხვა ქვეყნის იმედი არ უნდა ქონდეს, უნდა ქონდეს ერთადერთი შენი შემოქმედის
იმედი და ის თვითონ გამოგიჩენს გზას და თვითონ გადაგარჩენს. თვითონ დაგაკავშირებს ვის დაუდგა ხელშეკრულება, რა დოზით და არავითა შემთხვევაში იმას არ უნდა ენდო ბოლომდე, იმიტომ ის არ არის შენი გადამრჩენელი. აი ესეთი შედარება რომ მოვიყვანე, მაშინაც არსებობდნენ ისეთი პიროვნებები, რომლებიც უფრო ეგვიპტელეს ენდობოდნენ და არა ღმერთს. სასწაულები მოახდინა ღმერთმა, გამოიყვანა ებრაელები ეგვიპტის ქვეყნიდან და მიუხედავად ამისა პატარა შეჭირვება შეხვდათ გზაზე, სულ მოკლე ებრაელებმა, ვინც იყო იქ ნაწილი, უფრო ვიტყოდი, რომ ბევრი იქნებოდნენ ასეთები, მოინდომეს ისევ ეგვიპტეში დაბრუნება. რიცხვდა მე-14 თავის მე-3-მე-4 მუხლები. დაიწყეს მათ წუწუნი, რისთვის მივყავართ უფალს ამ ქვეყანაში, ქანაანში, რათა მახვილით დავეცეთ? ნადავლად იქცევიან ჩვენი ცოლები და ჩვენი ბავშვები, განაუმჯობესი არ იქნებოდა ჩვენთვის ეგვიპტეში დაბრუნება? უთხეს ერთმანეთს, ამოვირჩიოთ მეთაური და დაბრუნდეთ ეგვიპტეშიო. წარმოიდგინეთ, რა საშინელება, როდესაც ღმერთი ამდენ სასწაულებს მოახდენს. მშრალად გაატარა ისინი ზღვაზე, მეწამო ზღვაზე, აქეთ-იქით სვეტებად წყლების ედგათ. მათ თვალწინ ჩაიხ ჩვენ ეგვიპტელები და შეჭირება გზაზე აუმხედნენ თავიანთ უფროს მოსეს, ღმერთის მითითებით რომ დაჰყავდა ისინი უდაბნოში და მოინდომეს ახალი მეთაურის დანიშნა და თავიანთი მონობის ქვეყანაში დაბრუნება. მოენატრათ კიტრი, პრასი, თევზი, ესე იგი კუჭმა გადასწლია ისინი და ამას ამართლებდნენ ვითო ჩვენს ცოლებზე და ბავშვებზე ზრუნავთო. მაგრამ ღმერთი მათ განურისხდებათ და ამ მოწუწუნე მოჯანყე ხალხის გვამებით მიმოიბნევა უდაბნო, მაგრამ მათ შვილებს ღმერთი შეიყვანს აღთქმულ ქვეყანაში. მამების ცოდვის გამო, თან გამოსაბრძმედად, გამოსაწვრთნელად, მათ 40 წელი იხედიელეს უდაბნოში. ეს ისე როგორც შეხსენება, მაგრამ რა სამწუხაროა, რომ ადამიანი ურწმუნო და არ აღმერთზე დაიმედებული, უკანი ხედება, ცოდვაში ყოფნა ურჩევნია. მე-4 მეფეთა წიგში, მე-18 თავის 21 მუხლში, ეგვიპტე კარგად არის შედარებული გადამტრეულ ლერწმის ჯოხს. აი წაგი კითხავთ, აჰა, დანდობილ ხარ მაგ გადამტრეულ ლერწმის ჯოხს ეგვიპტეს, რომელსაც თუ კაცი დაეყრდნობა, ხელში შეერჭობა და მტევანს გაუხრეთს. ასეთია ფარაონი ეგვიპტის მეფე ყველასთვის, ვისაც კი მისი იმედი აქვს. აქ არ გეგონოთ მარტო ფარაონზე, ეგვიპტის ქვეყანაზე და მის ძლიერებაზე იყოს ლაპარაკი. თუ ჩვენ რაღაცა ადამიანურს, მატერიალისტურს, არახთიურს დავეყრდნობით, ის ყოველთვის იქნება ჩვენთვის გადამტრული ლერწმის ჯოხი. აუცილებლად გაგვიხურეთს ხელს შეგვერჭობა, შევრცხვებით, რომ მას ვენდობობით. ეს ჩვენთვის არის ჯგუფის სასწავლებელი. თუ მოსეს ყავდა პრორუსული წარმომადგენლები უკან, რომ ექაჩებოდნენ და დაბრუნება რომ უნდოდათ, ასევე იერემიას დროსაც იყო, ესაიას დროსაც იყო ხალხი, ვინც ამჯობინებდა მონობაში ყოფილიყო, ოღონდ გუჭი სავსე ჰქონოდათ და ეგვიპტის იმედი ჰქონდათ. აი იერემიასთან წავიკითხა, თუ იტყვით არ დარჩებით ამ ქვეყანაში და არ შეისმენთ უფლის თქვენი ღმერთის ხმას, თუ იტყვით ეგვიპტის ქვეყანაში უნდა წავიდეთ, სადაც არც ომს ნახავთ, არც საყვირის ხმას გავიგონებთ და არც პური მოგშვიდება და იქ დარჩებითო, მაშინ ისმინე უფლის სიტყვა იუდას ნატამალო, ასე ამბობს საბაოთ უფალი ისრაელის ღმერთი. თუ მართლა მოინდომებ ეგვიპტეში წასვლას და კიდეც წახვალ იქ დასარჩენად, მაშინ მახვილი, რომელსაც აქ გეშინოდა, ეგვიპტეში მოგწდება და შიმშილი, რომელსაც აქ გაურბოდი, კვალდაკვალ გამოყვება და იქ მოკვდები შიმშილით. ყველა ვინც გადაწყვეტს ეგვიპტეში წასვლას და დარჩენას, მახვილით, შიმშილით და შავიჭირით მოკვდება. ვერავინ გადარჩება ამათგან, თავს ვერავინ დააღწევს იმ ებუდურობას, მე რომ მოვაწევ თავსეო. ეს ისეთი დრამატული და ისეთი მნიშვნელოვანი ადგილია. იერემიას წიგში, ეს არის 42 თავის 13 მუხლიდან წავიკითხე, როდესაც ხალხი ჯერ პირობას დებს, რომ იერემია ღმერთ შეეკითხა და რასაც გვეტყვი ყველაფერს დაუჯერებთო. ამიტომ გადაწყვეტილი აქვს უკვე, რომ ეგვიპტეში დაბრუნდნენ, ეს წინა თავის მუხლში წერია. და მაინც დაეკითხებიან, ისე რასაც იტყვი, მაინც დაგიჯერებთო. ღმერთ შეეკითხება იერემია, ღმერთი ურჩევს მათ, რომ დარჩით ბაბილონელების შეგეშინებათ და ისინი მაინც ეგვიპტეში წასვლას მოინდომებენ და აი ღმერთის განაჩენიც. რასაც გაურბოდნენ, ის დაემართებოდათ. ისევ გადავიტანოთ ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენს დროზე, ნებისმიერ ცხოვრებისეულ სიტუაციაზე. თუ ცოდვილი ხარ და ღმერთთან არასწორებ ურთიერთობას, ვისიც გეშინია, რასაც გაურბი ხარ, სწორედ ის დაგემართება. გარბი ხარ საქართველოდან ეკონომიკური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად, იქ წამოგეწება უბედურება. ამიტომ არანაირად სწორი არ არის, მხოლოდ შიშით, ურწმუნოებით და მატერიალისტური ეკონომიური მიზნებით გაიქცე ერთი ადგილიდან მეორე ადგილას. რაც ებრაელებს ეკნათ წინასწარმეტყველად მიცემული დროა დაემართებოდათ ეგვიპტეში, ასე დაემართება ნებისმიერ წარმომადგენელს, რომელიც ღმერთთან ცოდავს ამ მიმართებით. ესაიასთან შემდეგ 29 თავში წავიკითხავთ,
პირველ მესამე მუხში თუ რა აზრის არის ღმერთი ეგვიპტეზე და იმ ადამიანებზე, რომლებიც ეგვიპტისკენ იხედებიან. ვაი მიამბოხე შვილებს, ამბობს უფალი, რჩევას რომ იღებენ, თუმცა არა ჩემსას. მერტი ამბობს. ეგვიპტებში რო ჩადიან, ჩემი ბაგის უკითხავთ. ფარაონის ფარველობის ქვეშ რომ მტკიცდებიან და ეგვიპტის ჩრდილ ქვეშ რომ ეძებენ თავშესაფარს. მაგრამ სირცხულად გექცევათ ფარაონის ფარველობა და ეგვიპტის ჩრდილში თავი შეფარება დამცირებად გექცევათო. ეს არის დაწერილი და ეგვიპტე შედარება რაღაც სიბინძულეს შავს, ცოდვას გამოცხადების წიგში. მე-11 თავის მერვე მუხში წმინდა ქალაქი იერუსალიმს, ესე რომ ჩემულობენ ებრაელები ეხლაც რომ ჩვენი ქალაქი იერუსალიმი მიწირი ქალაქი წმინდა არისო, ღმერთი მას ეგვიპტეს უწოდებს. აი წავიკითხა. მე-11 თავზეა საუბარი იქ ორი ზეთის ხილის მინიშნებაზე, ორი მოწმე. იმ ორი მოწმის ცხედრები დაიყრება დიდი ქალაქის ქუჩაში იერუსალიმში, რომელსაც სულიერად ქვია სოდომი და ეგვიპტე, სადაც ჯვარს ეცვა მათი უფალიც. აი ნახეთ, სულიერად იერუსალიმსაც კი შეიძლება გადაგვარებული, დამახინჯებული ჰომოსექსუალისტების ბუდე სოდომი ერქვას და შავი ცოდვის ბუნაგი ეგვიპტე, თუ ისინი ღმერთთან არასწორ ურთიერთობაში არიან. იმით მიხვდებით, რომ აქ იერუსალიმზე ელაპარაკი, სადაც წერია, რომ ჯვარსაცვეს მათი უფალიცო, ამ ორი მოწმის უფალი კი ვიცით იესო ქრისტეა. ეს რაღაც მოკლე მიმოხილვა ალაგ-ალაგ გამოგრეფილი მუხლებით, იმიტომ რომ რაღაცნაირად შემეგროვებინა და ამ კუთხით დამელაგებინა თქვენთვის, თუ რა არის ძირითადად ბიბლიაში ეგვიპტე, როგორ იწყება და რა სიმბოლო აქვს. ხო, რაც შეეხება ჩვენს თავს, პირველი თავი ასე იწყება: განაჩენი ეგვიპტისა. როგორც ადრე ვახსენეთ, განაჩენი არის ითარგმნება როგორც ტვირთი, ძიმე ტვირთის ტარებასაც ნიშნავს, ეს არის კიდე ხვედრი, ეს არის განაჩენი, რომელიც მათ გამოეცხადა წინასწარმეტყველის პირით. აქ აღწერილი ამ თავში დაწურულები თუ რამოელით ეგვიპტელებს. ისინი ამაყობდნენ თავიანთი ეკონომიკური მდგომარეობით, უხვ წლიანი მდინარით და თევზებით, სელის მოპოვებით. ისინი ისეთ სელს ამუშავებდნენ და ისეთი ქსოვილის დამზადება შეეძლოთ, რომელიც ცნობილი იყო მთელ მსოფლიოში და ისეთი სავაჭრო ურთიერთობა სოლომონის დროსაც ეგვიპტელებთან კარგად იყო განვითარებული. ცნობილი ძვირფასი საქონელი ეგვიპტისა ისრაელში შედიოდა. მაგრამ დაუდგებათ მათ დრო, როდესაც ამოშრება წყალის ზღვიდან და დაიწრიტება მდინარე. ამყრალდებიან მდინარეები, დაწრულდება და დაშრება ეგვიპტის ნაკადულები, გახმება ლერწამიდან ლერი, ლელი. ეს რაც შეხება ბუნებას, მაგრამ უფრო კარგად არის დახატული სურათები თუ რა მოელით თვითონ ეგვიპტელებს. შეიშლებიან ისინი და თუ ადრე ეგვიპტელები ტრაბახობდნენ იმით, რომ ბრძენები იყვნენ და კარგ რჩევას იძლეოდნენ, თათბირი მათი გაცუდდება. ბრძენკათა რჩევა, ბრძენკაცთა რჩევა უგუნურებად იქცევა. აი ნახეთ რა წერია. როგორ ღა ეტყვით ფარაონს: მე ბრძენთა ძე ვარ, ძე უძველესი მეფეებისაო. მაშ სად არიან შენი ბრძენნი? იქნებ გაგვიგონ, რას უპირებს საბაოთ უბალი ეგვიპტეს? ნახეთ როგორი ფრაზა აქ: გაგვიგონ თქვენმა ბრძენებმა, რას უპირებს ღმერთი ქვეყნიერების შემოქმედი თქვენს ქვეყანასო. ბევრს აინტერესებს თუ რა მოხდება მომავალში, რას უპირებს ღმერთი ჩვენს პლანეტას. მაგრამ ამისი პასუხი ჩვენ მხოლოდ ბიბლიაში შეგვიძლია მოვიკითხოთ. რას უპირებს ღმერთი საქართველოს? რას უპირებს მთლიან დედამიწას კაცობრიობას? ვისაც აინტერესებს, რწმენით გადაშალეთ წიგნი და წავიკითხავთ. თუ დარჩები ურწმუნოთა ლაშქარში, ბოლო ძალიან ცუდია. მათ ღმერთი სამართლიანად დასჯას უპირებს ჯოჯოხეთში. მაგრამ თუ ვიქნებით ღმერთთან და მისი იმედით, მისი სიყვარულით, მისი გადამრჩენელის რწმენა გვექნება, მაშინ რასაც გვიპირებს ჩვენ ღმერთი ჩვენ დასასიკეთოთ, ეს არის ცათასასუფეველი და შვილება. მის ოჯახში ყოფნა სამოთხეში მარადიულად. ცოყანის მთავარნი ცუდად იქცელდნენ, მაშინ ეგვიპტე დაყოფილი იყო ოლქებად, ნაწილებად. და ისე მოხდა, რომ თითოეულ ოლქში მეფეები დაინიშნეს და მერე ეს მეფეები ერთმანეთს ებრძოდნენ. ეს ღმერთმა გააკეთა. ამ თავში არ არის აღწერილი კონკრეტულად რომელიმე ქვეყანა შემოესიაო ეგვიპტეს და სურათები არ არის დახატული ორთაბრძოლებისა. აქ უფრო სხვანაირ ბრძოლაზე არის საუბარი, როდესაც შიგნიდან ხდება განხეთქილება, დაქუცმაცება, მთელი ქვეყანა სუსტდება და საბოლოო ზამში დაღუპვის პირას არის. თუ არა ღმერთის მადლი, ეგვიპტეც აღიგავებოდა მიწისაგან პირისა და არ შექმნებოდა, როგორც ბევრი სხვა ქვეყანა გაუჩინარდა. და მათი ერები ახლა მხოლოდ გეოგრაფიულად ვიცით სად მდებარეობდა, მაგრამ ისინი გადაგვარდნენ. მე-14 მუხში წერია: უფალმა შეურია მაცდურის სული ეგვიპტის წიაღში და აცდუნეს ეგვიპტე ყველა საქმეშიო. ვიღაც ამაზე შეფრკულდება და იტყვის: როგორ შეურია
უფალს გააკეთოს რამე ბოროტი, მაცდური სული. შეურია მან ეგვიპტის წიაღში, მაგრამ ალბათ უნდა გავიხსენოთ, რომ არის სპეციფიური წყობა ებრაული ტექსტისა, სადაც ფაქტურად ის გიარწერია, რომ ღმერთი აკეთებს პირდაპირ ამას. არამედ ღმერთი უშვებს ნებართას რთავს მათ და ისი აკეთებს, რომ არ ერება. და როდესაც ღობე მორღვეულია და ისინი სულიერ შეტევას განიცდიან, უკვე მაცდური სული მათზე მძლავრობს და ღმერთი ამას ნებას რთავს. ამიტომ ასეთი ადგილები ამ კუთხით უნდა წავიკითხოთ ხოლმე. უფალმა შეურია მაცდური სული ეგვიპტის წიაღში კი არა, უფალმა ნება დართო, უფალმა ისე გააკეთა, რომ ესე მოხდა. ისე რომ ღმერთს ვერაფერს ვერ დავაბრალებთ, მაგრამ რაც დათესეს ეგვიპტელებმა, ის მოიმკეს. და ისინი შედარებული არიან თურალ ადამიანებს, რომლებიც საკუთარ ნარწყევში გორაობენ. როგორი სურათი არა რომ წარმოგიდგება თვალწინ. უფრო ბძენისთვის დამახასიათებელი არის, რომ სწორ გზაზე იაროს, კარგი რჩევა მისცეს სხვას და თავადაც ამას ადასტურებს თავის ცხოვრებით. მაგრამ ეგვიპტელები ისე გადაგვარდნენ, რომ ბძენს მათზე ვერანაირად ვერ იტყოდი. სწორად ვერს გადიოდნენ და საკუთარ ნარწყევშიც გორაობდნენ. და ეს ასე არის მხატულად მოცემული ესაიას მიერ, იმიტომ რომ ესაია ოსტატი არის ლიტერატურული შედარებებისა. ასეთ რამეს ამბობს ესაია 15 მუხში, სულიწმინდა ასეთ რამეს ათქმევინებს. და არ იქნება ეგვიპტეში საქმე, რის გაკეთებასაც შეძლებს თავი და კუდი, ფინიკის ფოთოლი და ლერწამი. ხა, თავი და კუდი არ დავიბნეთ. თავი არის, თქვათ, კომპანიის თავი, ქვეყნის თავი, ლიდერი. კუდი ის რაც დაბალ საფეხურსია. ანუ ბოგანო ხალხი, რომლებიც არიან მონები, მსახურები. ესე იგი, იმდენად უვარგისები გახდებიან, საერთოდ ვეღარაფერს ვერ შეძლებენ. ვერც სახელმწიფოს თავში მჯდომნი და ვერც მონები და მსახურები. აღარაფერი არ იქნება სასარგებლო ეგვიპტეში, რისი საქმის გაკეთებაც მათ შეეძლებათ. შემდეგი შედარება არის ფინიკის ფოთოლი და ლერწამი. ლერწამს ხო ფოთოლი უკავია, მაგრამ უკვე წყობიდან გამოვა მთლიანად ეს ფინიკი, რომელზეც შედარებულია ეგვიპტე და ვერც ფოთოლი შეასრულებს თავის დანიშნულებას და ვერც ლერწამი დაიჭერს ამ ფოთოლს. ყველაზე სამარცხვინო მეომრებისთვის იყო, როდესაც მათ ქალებს შეადარებდნენ. და მე-16 მუხში ესა გვაქვს, რომ ეს ბრძენი, გულმამაცი მეომრები თავს რო იწონებდნენ ადრე ეგვიპტელები, გახდებიან როგორც შიშარა ქალები. ქალებს დაემსგავსებიან იმ დღეს ეგვიპტელნი, დაფრთხებიან და შეძრწუნდებიან საბაოთ ოფლის ხელის გამო, მათ რომ მოუქნევს. სხვაგან წერია, რომ ღმერთი მათ ხელს მოუღერებსო და ამის გამო მათ შეეშინდებათ. ესე იგი, ღმერთი ხელს აღმართავს, მაგრამ მადლობა თქვან ეგვიპტელებმა, რომ ბოლომდე არ განახორციელა თავისი რისხვა, იმიტომ რომ როცა ღმერთი რისხვას ბოლომდე დაგატეხავს თავს, გაცამტვერდები და გაუბედურდები. მადლობა ღმერთს, რომ უფლის მიერ შემონახული არის მაინც მადლი ეგვიპტეზე. ღმერთს ეგვიპტელებიც ახსოვს და იქაც ყავს შეგულიანებული თავისი ერთეული ადამიანები, რომლებიც იცის, რომ უნდა გაქრისტიანდნენ. ან მათი შვილები რო გამრავლდებიან, ისინი უნდა მივიდნენ იესოსთან რწმენით. და ამაზე წინასწარმეტყველება ჩვენ გვაქვს 18 მუხლიდან. ეს არის ესქატოლოგიური წინასწარმეტყველება. ესქატოლოგიური, ანუ რა მოხდება ბოლო ჟამს, როდესაც უკვე, ასე ვთქვათ, კანდორა უნდა დაიკეტოს და დედამიწაზე ბოლო ჟამი დადგება. ღმერთის რისხვა გადმოიხურება და ღმერთი სამართლიანად ყველაფერს თავის ადგილას დააყენებს. მინიშნება იმაზე, რომ ეს არის ესქატოლოგიურ პერიოდზე მინიშნება, რომ ამაზე მეტყოლებს, არის დასაწყისი 18 მუხლისა. წერია იმ დღეს. აი ესეთი დასაწყისი იმ დღესო ბევრ ადგილას წინ უსწრებს ამ ეპოქის აღწერას. ხარას ვკითხულობ საოცარ რამეს, თო თუ აქამდე გვეგონა რომ ეგვიპტე ყოველთვის რაღაცა ბოროტების სიმბოლოა, 18 მუხლში წერია, რომ ეგვიპტის ქვეყანაში ხუთი ქალაქი ლაპარაკებს ქანაანის ენაზე და დაიფიცებს საბაოთ უფალს. ესე იგი, გამოდის, რომ იქნება ჯგუფი ხალხისა, რომლებიც ღმერთს აღიარებენ და ქანაანის ენაზე ლაპარაკი ნიშნავს, რომ როგორც აღთქმული ქვეყნის ღმერთი არის უფალი, მის ენაზე საუბარი ნიშნავს მის განდიდებას. მე-18 მუხლის ბოლო ნახევარი ბევრთვის გაუგებარია და ვერ ხვდებიან, თუ რა შეიძლება იგულისხმებოდეს ასე დასასრულში. ესე იგი, ხუთი ქალაქის მერე ლაპარაკი არის ერთ ქალაქზე, ესე იგი, ერთ-ერთს დამხობის ქალაქს უწოდებენო. სხვა თარგმელი ამას გვთავაზობს, რომ აქ დამხობის ქალაქი კი არ უნდა იყოს, არამედ ერთ-ერთ მათგანს დაერქმევა მზის ქალაქიო. ხმოვანი არის სიტყვაში განსხვავებული, რომელიც ნებას გვთავს, რომ ერთ შემთხვევაში გადავთარგმნოთ როგორც განადგურების და დამხობის ქალაქი, ხოლო მეორე შემთხვევაში როგორც მზის ქალაქი. კომენტატორები, ბიბლიის გამრჩევები
ამის სამ სხვადასხვა ინტერპრეტაციას გვთავაზობენ. მაგრამ რომ ჩაუგვირდეთ, არც ერთის უგუგდება არ გმართებს, იმიტომ რომ თითოეულ წინასწარმეტყველებაში და ახსნაში ამ მუხლისა რაღაცა სიმართლის მარცვალი დევს და არ არის გამორიცხული, რომ სხვადასხვა კუთხიდან, სხვადასხვა შრეებში სამივე წინასწარმეტყველება ამ მიმართებით სწორი იყოს. აი გავიცნოთ პირველს. ლაპარაკია, რომ ხუთი ქალაქი ქანაანის ღმერთის ენაზე ილაპარაკებს, ესე იგი ღმერთის სახელს განადიდებდა. ხოლო ერთი ქალაქი კი მოჯაყე აღმოჩნდებოდა. აქ თითქოს თანაფარდობაზეა საუბარი, რომ 6 წილიდან ესე ხუთი მეექვსედი მობრუნდებოდა, ესე იგი კარგა ბლომად ნაწილი ეხლანდელი მუსულმანებისა, იმედი აქვთ წინასწარმეტყველებს, რომ იმ პერიოდში მოექცევიან და ღმერთის სახელს განადიდებენ. მაგრამ დარჩება მაინც მოჯაყე 1 მეექვსედი, რომლებიც შემდეგ თავიანთი უფლის წინააღმდეგ ჯანყის გამო განადგურდებიან. ცოტა გაგიკვირდებათ ესეთი დიდი თანაფარდობა 5 მეექვსედი, იმიტომ რომ ჩვენთვის უფრო სხვანაირი თანაფარდობა ცნობილი, რომ ძალიან მცირედნი გადარჩებიან, ცოტანი, მაგრამ აქ ლაპარაკია თითქოს ამ პირველ გარჩევაში 5 მეექვსედიო. არსებობს სხვა მიმართებაც, რომ აქ კონკრეტული 5 ქალაქი იგულისხმებაო. იერემიასთან 54 თავის პირველ მუხში 3 ქალაქი მაინც არის ჩამოთვლილი და ნახსენებია, რომ იქ ებრაელები ცხოვრობენ. ეს ეკითხა მომხს. სიტყვა, რომელიც იყო იერემიასადმი ეგვიპტის ქვეყანაში, მიგდოლსა და თახფანხესში, ნოფსა და ფათროსის ქვეყანაში დასახლებულ ყველა იუდეველზე. და გრძელდება შემდეგ ეს თავი. ესე იგი, გამოდის, რომ ეგვიპტეში ცხოვრობდნენ ებრაელები, ცხოვრობდნენ როგორც გაერთიანებები, კომუნიტები, ასე ვთქვათ, და ისინი აგრძელებდნენ ღმერთის თაყვანისცემას. ესეთი ისტორიული გადმოცემაც არსებობს, რომ ეგვიპტეში დაახლოებით ჩვენს წელთაღრიცხვამდე 180 წელს იყო ესეთი ფარაონი პტოლემე მე-6-ე და მან ნება დართო იქ გადასახლებულ ონიას მე-4-ეს, ეს იყო ებრაელთა მღვდელმთავარი, რომელიც იქ იყო, იქ ცხოვრობდა იმ პერიოდში, ნება დართო რომ აეღო ტაძარი, რომელიც იქნებოდა თითქოს იერუსალიმის კოპია. ეს მხოლოდ ისტორიის ფოლიანტებშია შემონახული, ბიბლია მას არანაირად არ ადასტურებს და იდეაში ტაძრის აგება სხვა ადგილას იმ თავით ღმერთისთვის მიუღებელია, იმიტომ რომ ღმერთმა თქვა, მხოლოდ ერთ ადგილას იერუსალიმში უნდა იქნას აღგებული ტაძარი და იქ უნდა სცენ ღმერთს თაყვანიო. ზოგი ამას დადებითად მოიხსენიებს, რომ რა ეკნა ონიას, იგი შევიწროებულიყო, გაიქცა გადასახლებაში იყო და რაღაცა ღმერთისთვის სასურველი უნდა დაგაეკეთებინა და ტაძრის აშენება მოინდომაო. ამას ღმერთი არ ამართლებს. და თვლიან, რომ ეს იყო ჰელიოპოლისში და ამ ჩამონათვალიდან რომ მიგდოლი თანხანფესი ნოფი შეიძლება ერთი ჰელიოპოლისიც იგულისხმებოდესო. ერთ-ერთი ქალაქი კიდევ რომელიც შეიძლება იგულისხმებოდეს, ეს იყო ლეონტოპოლისი. ლეონტოპოლისი ბერძნულის ეგვიპტური სახელით ნიშნავს თევზების მიწას. ბერძნები კი თარგმნენ როგორც ლომების ქალაქს. ცნობილი იყო ლეონტოპოლისი ისეთ გეოგრაფიულ ადგილას, სადაც ებრაელები ცხოვრობდნენ და თავიანთი უბნები ჰქონდათ. სელევკიდების შემოტევების დროს ჩვენს წელთაღრიცხვამდე დაახლოებით მეორე საუკუნეში, ვინც კი გარბოდა ან გადაასახლებდნენ ებრაელებს ეგვიპტეში, ისინი იქ აგრძელებდნენ ღმერთის თაყვანისცემას, ვისაც როგორ შეეძლო. მაგრამ სამწუხარო იყო, რომ ისინი მაინც რიტუალებში იყვნენ ჩაკეტილები და თავს ვერ აღწევდნენ წესჩვეულებებს და მათ გონების მიღმა რჩებოდა ნამდვილი მესიის თაყვანისცემა და თუ რა უნდა და ღმერთს მათთვის ერთქვა. ერთ, ეს არის პირველი ახსნა ამ მუხლისა. მეორე, თუ იმ თარგმანს დავით ახმებით, სადაც წერია, რომ ერთმათგანს მზის ქალაქი დაერქმევაო, აქ შეიძლება თავისუფლად ვიგულისხმოთ მალაქიას მიერ მოწოდებული ეპითეტი იესოს შესახებ, როცა იგი მზეს არის შედარებული. წარკითხავ ამ ადგილს. მალაქია მე-4 თავის პირველი მეორე მუხლები. აჰა, მოდის დღე, ღუმელივით აგიზგიზებული და იქნება ყველა ქედმაღალი და ბოროტმოქმედი ჩალასავით და მოფწყინდება თქვენთვის ჩემი სახელის მოშიშთათვის სიმართლის მზე და განკურნება იქნება მის ფრთებზე. ნახეთ, სიმართლის მზის ამოფრწყინებაზეა საუბარი მალაქიასთან მე-4 თავის დასაწყისში და შესაძლებელია, რომ ამ დადებითი კუთხით იგულისხმებოდეს, რომ მზის ქალაქი დაერქმევაო ეგვიპტეში ერთ ქალაქს, შეიძლება იყოს ეს იესოს ქალაქი. იესოს რწმენით აღსული ხალხი იქნება იქ, იმ ესქატოლოგიურ პერიოდში, იქ იცხოვრებენ, იესოს მიიღებენ და მას აღიარებენ. და ეს მესამე გაგება შეიძლება იქ უბრალოდ კერპი ჰქონდათ გაკეთებული, მზეს ეთაყვანებოდნენ ეგვიპტელები. სავსებით შესაძლებელია, რომ ამ კერპს რომ უკმებდნენ და ღმერთის რისხვაც მოიწიეს თავზე, მეორენაირად მზის ქალაქს დაერქვა განადგურების ქალაქი. ეს ძალიან მარტივი ახსნა ამ მუხლისა.
მეცხრამეტე და მეოცე მუხლში უკვე არაფერი არის დამაბნეველი, აშკარაა რომ ლაპარაკი ეგვიპტის გამოფხიზლებაზე, მის მობრუნებაზე, იმიტომ საუბარია იქ რომ უფლის სამსხორპლო იქნება ეგვიპტის ქვეყნის შუაგულშიო და უფლის სვეტი მის საზღვართანო. უფლის სამსხვერპლო უკვე ახალი აღთქმის შუქზე არის თავად იესო. იესო იყო ჩვენთვის მსხვერპლ შესაწირავი და თავად სამსხვერპლოც. იმიტომ სამსხვერპლოს აგებულებაც თავისი ზომებით, თავისი აღნაგობით გარედან რომ სპილენძი იყო შიგნით კი ხე, ესეც მიუთითებდა იესოზე. ამიტომ უკვე ახალი აღთქმის შუქზე სამსხვერპლოც იესოს სიმბოლო არის. მეოცე მუხლში ყველაზე მთავარი რამი და საკვანძო რამ არის გაშღარებული, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს ჯერ ადამიანთა ინდივიდების მობრუნება ღმერთისკენ. მათ უნდა შეხაღადონ ღმერთს. მე წავითხა მეოცე მუხლს. და იქნება ეს ნიშნად და საბოლოო უფლის მოწმობად ეგვიპტის ქვეყანაში, როდესაც შეხაღადებენ ეგვიპტონი უფალ შემჭრებელთა გამო, უფალი გამოუგზავნის მათ მხსნელსა და ქომაკს, რომელიც გადაარჩენს მათ. ესე იგი აუცილებლად გამოფხიზლებას, მობრუნებას, ღმერთთან მისვლას და გადარჩენას წინ უნდა უსწრებოდეს ღაღადი, ლოცვა, გულიდან წამოსული. და ამ ღაღადს ღმერთი არასოდეს არ უარყოფს და არ უკუაქტებს. მთავარია ეს გულწრფელი იყოს და არ გადავდოთ, იმიტომ შეიძლება ზოგისთვის ეს დაგვიანდეს და უკვე აღარ იყოს მათთვის დრო. აქ წერია 21 მუხლში, რომ გამოეცხადება უფალი ეგვიპტეს და შეიცნობენ უფალს იმ დღეს ეგვიპტელნი. მოიტანენ შესაწირსა და ძღვენს, აღთქმას დაუდებენ უფალს და შეუსრულებენ. აი, უკვე ეგვიპტე არის მობრუნებული, ასე თქვა გაქრისტიანებული და დადგება მართლაც ეს პერიოდი. 22 მუხლი ძალიან ძვირფასი მუხლია ქრისტიანისთვის, იმიტომ რომ იქ ლაპარაკია თუ ღმერთი რას აკეთებს, რათა მოაბრუნოს ადამიანი და გააქრისტიანოს. ნახეთ რა წერია. და წყლულით დააწყულებს უფალი ეგვიპტეს და განკურნავს. და მოიქცევიან ეგვიპტელები უფლისაკენ, შეისმენს მათ ფედრებას და განკურნავს მათ. ნახეთ დასაწყისი თითქოს უჩვეულოა. წყლულით დააწყულებს უფალი ეგვიპტეს. ესე იგი ჯერ დაჰკრავს მათ, დაშჯის, მაგრამ საბოლოო მიზანი ამ დაკვრისა და წყლულით დაწყლულების არის რომ განკურნოს და უშველოს მათ. ამის პაულე ადგილი არის ოსიასთან, მე-6 თავის პირველ ნუხში. იქ წერია: მოდით, დაუბრუნდეთ უფალს. უფალმა დაგვაწყულა და თავადვე განკურნავს. მან დაგჭრა და თავადვე შეგვიხვევს ჭრილობას. ამისი შეჯამება არის ფსალმუნში, 118 ფსალმუნის ყველაზე დიდი ფსალმუნი, მაგის 71 მუხში. კარგია ჩემთვის რომ ვეტანჯე, რათა ვისწავლო შენი წესები. ნახეთ უკვე ტანჯვას ქრისტიანი ადამიანი მადლიერებით ღებულობს, იმიტომ რომ ხვდება რომ საბოლოო ჯამში სულისთვის, გამოცოცხლებისთვის ტანჯვაც კარგია, იმიტომ რომ ტანჯვა ზომაწონით არ გვაქვს ჩვენ მოცემული და იმაზე მეტ ტანჯვას არ მოგვივლენს ღმერთი, რომ ვერ გადავიტანოთ. მართალია ჩვენს ლოცვაში მამაოჩვენოში არის რომ დამიფარე მერთო ჩემ ბოროტისაგანო, მიშველი, რომ ეხვეწები ღმერთს ტანჯვა ამარიდეო. თუ ღმერთი ჩათვლის რომ ტანჯვა მაინც საჭიროა როგორც განსაკურნებელი დაწყულება, რომ შემდეგ გასუფთავდეს ჭრილობა და იყოს მისინება. სათქმელად ადვილია, მაგრამ განსახორცილებად აუცილებელია და ღმერთი წყვეტავს ამას, იმიტომ რომ ის არის ჩვენი მთავარი ექიმი, ჩვენი მკურნალი, ჩვენი გადამრჩენელი. როგორც ესაიას უწერია, როგორც ფსალმუნშია, როგორც აქ ჩვენთან ესაიას წიგშია და ოსიასთან მე-6 თავის პირველ ნუხში. და ეს 19 თავი მთავრდება საოცარ რამით. სამი ქვეყანა, რომელიც ასე მტრობდა სამხრეთი სამეფოს, იუდა სამეფოს, აი სამი ქვეყანა, რომელიც შიშისარს სცემდა. იქ იუდას სამეფოში მცხოვრებთ. ესენი არის ეგვიპტე, აშური და ისრაელი, იგულისხმება ჩრდილოეთ სამეფო. ეს სამი იქნება დალოცვილი და კურთხეული და ღმერთი მათ ძმებად გახდის, გაერთიანებს და გადაარჩენს. და ასე აკურთხებს საბაოთ უფალი მათ. კურთხეული იყოს ეგვიპტე, ჩემი ხალხი. აშური, ჩემ ხელთა ქმნილება. ისრაელი, ჩემი წილხვედრი სამკვიდრო. და უკვე იქ აღარ არის ლაპარაკი იუდას სამეფოზე, იმიტომ რომ ისრაელში განთავისუფლებულში და გასუფთავებულში უკვე იუდაც მოიაზრება. ისრაელი როგორც მთლიანი სამეფო, დავით მეფის დროს რო იყო, სოლომონის დროს რო იყო. სამწუხაროდ მას მერე ისინი დაიყვნენ, მაგრამ ღმერთ საბოლოო ჯამში ისრაელი ჩაფიქრებული ყავს, რომ განთავისუფლოს ცოდვობის, ცოდვის არტახებისაგან და უშველოს. და ეგვიპტეც კი მობრუნდება. აშური აქ იგულისხმება აშურის მაშინდელ ტერიტორიაზე მცხოვრები, ძირთად ერაყის ტერიტორიაზე, ვინც იქნებიან, იქნებიან ხალხი, რომლებიც მობრუნდებიან და მათზე იტყვის იესო უფალი ჩვენი, რომ
ჩემს ხელთა ქმნილება არისო. მართლაც თითოეული ადამიანის მოbrunება ეს ღმერთის ქმნილება, ეს არის სასწაულებრივი რამ. როგორც ჩვენ ის ახლა წარმოუდგენელია და ვერ გებულოთ, როგორც შეიძლება სიტყვით არარაობისაგან ღმერთმა შექმნა სამყარო. აი ესეთი სასწაული არის ცოდვილი უვარგისი ადამიანისაგან სულიწმინდით სიტყვით, ღვთის სიტყვით მოხდეს იმ ადამიანის გაცოცხლება, მოbrunება და გაქრისტიანება. არანაკლებ სასწაულია. ერთ მქადაგებელს აქვს ნახსენები და დამომახსოვრდა. მართლაც ნებისმიერი ცოდვილი ადამიანის მოbrunება არანაირად ამ ცოდვილი ადამიანის დამსახურება არ არის, ეს არის სასწაული, გაცოცხლება და არარაობისაგან სიცოცხლის შექმნა. და რა კარგია, რომ ჩვენ ვიქნებით ნაწილი ისრაელისა, ოღონდ სულიერი ისრაელისა. ხო, მე რო ეგვიპტელი ვიყო და იმ ქვეყანაში ცხოვრობდი, ალბათ ჩემი საყვარელი თავი იქნებოდა ეს მეცხრავედე თავი, იმიტომ რომ თუ ბიბლიის წიგში უმეტესად გაბნეული არის ეგვიპტე როგორც სიმბოლო ცოდვისა, აქ არის მოხსენიებული მეცხრამეტე თავის ბოლო და აღიარები როგორც ეგვიპტე ჩემი ხალხიო. არა მარტო ეგვიპტე ნებისმიერი ერის წარმომადგენელი, თუ იგი იესო ქრისტეს შეიყვარებს, უკვე მასე ღმერთი იტყვის ჩემი ერი ხარო. ესე იგი წარმართები გახდებიან ღვთის ერები, ოღონდ მათ აუცილებლად სიყვარულით იესო უნდა მიიღონ მისი მსხვერპლშეწირვა. მათი უნდა გახდეს, უნდა გაითავისონ. მათი ცოდვა პიროვნებებში უნდა მოკვდეს, უნდა გაიმარჯოს უფლის მადლმა ამ ცოდვაზე. აღიარონ ადამიანებმა, რომ ყოველად უვარგისები არიან, არაფერი არ შეუძლიათ ღმერთის გარეშე და მათ ღმერთი გააცოცხლებს და გახდებიან ჩემი ხალხი, უფალი მათ ასე მიმართავს. ასე რომ მოდით ახლა აქ ეგვიპტეში ადრე რომ შავი ქვეყანა იყო, საქართველოც მოვიაზროთ. ოღონდ ინდივიდები და არა რაღაცა ეხლანდელი გაერთიანება, რომელიც მხოლოდ ტრაბახა კერპთაყვანის ცემელი ერია, თავიანთ თავს ორთოდოქსებს რო ეძახიან. ესე იგი 19 თავის ბოლოს მოცემული ეს დადებითი ნოტები ეგვიპტეზე, ისევ სევდიანი ნოტებით იცვლება 20 თავში. და აქ თითქოს უფრო დიდი მასშტაბით, თითქოს უკვე კალეიდოსკოპით ახლოდან გვაჩვენებს თუ კონკრეტულად რა ხდება და როგორ აყავს ღმერთს გამოყენებული წინასწარმეტყველი, წინასახედ. ბევრ ადამიანზე მხოლოდ ლაპარაკი არ მოქმედებდა. ესაი რაღაცა სიტყოდა და არ აქცევდნენ ყურადღებას, მაგრამ უკვე ესაიას საქციელი მათთვის რომ სათქმელი იქნებოდა და ერთმანეთისთვის ამბის გადასატან, გადმოსატანი ბევრთვის გამომაფხიზლებელი უნდა ყოფილიყო. შეიძლება ზოგიერთებს ჩაითვალოთ, რომ ესაიამ ცოტა მგონი მოუფშტვინა, ჭუიდან გადავიდა და დაიწყო შლეგივით სიარული, მაგრამ ესაიამ ხომ გაანდომათ, რაც ღმერთმა ბაგეებში ჩაუდო და გააკეთებინა ის, რაც მას როგორც ადამიანს დიდად სიამონებას არ მოჰქვიდა. როგორია ახლა, თუნდაც ცივა მინჩი ჯვალო გაიხადო და ფეხსაცმელი გაიძრო. იარო ფეხში შველმა და მოსასხამის გარეშე. ჯერ ჯვალო რო ეცვა ესაიას, იმაზე მეტყოლებს, რომ იგი ძალიან თამდაბალი ადამიანი იყო და ჯვალო იყო ნიშანის, რომ იგი ღვთის წინასწარმეტყველი იყო და არ უკადრისობდა ასეთი მოსასხამის ჯვალოს ტარებას. და იმაზეც ეტყვის ღმერთი, წადი ჯვალო გაიძრე წელიდანო და ფეხსაცმელი გაიხადეო. იმიტომ რომ ეს უნდა ყოფილიყო მინიშნება ტუსაღებზე. როცა ტყვეები მიხავდათ მტრებს ერთი ადგილიდან გადასახლებაში მეორე ადგილას, ამ ტყვეებს მოსასხამი არ ჰქონდათ და არც ფეხსაცმელები. ისინი დადიოდნენ ფეხში შველნი და ჩასაცმელის გარეშე. რადგან აქ დაკონკრეტებულია, რომ ჯვალო გაიძრეო და არწერია, რომ თავიდან ფეხებამდე გაშიშვლდეო, ამიტომ არ უნდა ვიფიქროთ, რომ მთლიან შიშველი დადიოდა ესაია. მას ჯვალოს შიგნით, რაც მამაკაცებს ეცვათ, ეს ჰქონდა დატოვებული ტანზე, მაგრამ თვითონ ის ფაქტი, რომ იგი ფეხშიშველა 3 წლის განმავლობაში დადიოდა და თან იგი ამ დროს ქადაგებდა, რომ მე ნიშანი ვარ ეგვიპტელებისა და ეთიოპიელებისთვისო, ბევრისთვის ჯგუის სასწავლებელი უნდა ყოფილიყო. უფალი ამბობს, როგორც ჩემი მონა ესაია დადიოდა ტანშიშველი და ფეხშიშველი 3 წელიწადს ნიშნად და სასწაულად ეგვიპტისა და ქუშის წინააღმდეგო, ასე გაუძღვება აშურის მეფე ტყვეებს ეგვიპტიდან და დევნილთ ქუშიდან და კიდევ დაამატებს ამ გაძლიერებას, რომ ის ტყვეები, არა ესაია, ეგვიპტელები და ქუშელები, დუნდულებ მოშიშვლებულები იქნებიან ეგვიპტის მიერ იქნებიან აშურელების მიერ შერცხვენილებიო. ასეთი მოთხოვნა სულიწმინდისგან, რომ ესაია ყოფილიყო ნიშნად ხალხის, არა მარტო ესაიას წიგში ხვდება. ეზეკიელთან ნიშანი მისთვის ღმერთის გამოძებული იყო ცოლის გარდაცვალება. ცოლი ძალიან უყვარდა ეზეკიელს, მაგრამ ღმერთმა უთხრა: შენი თვალი სინათლე, შენთვის საყვარელი ვინც არის, მოგაშორებ, მაგრამ არ იგლოვო. და ეს უნდა ყოფილიყო ხალხისთვის მინიშნება იმაზე, რომ თქვენი თვალი სინათლე რომ არის აგებული ლამაზად მოვარაყებული ტაძარი, ამას დაგინგრებთ, დავადნობ ცეცხლით და გაგინადგურებთ, მოკვდება, მაგრამ
ისეთ მდგომარეობაში ჩავარდებით, რომ გოლოვასაც კი ვერ შეძლებთო. კიდე გვხვდება წინასწარმეტყველთან გამოზომილად ჭამა, მინიშნება იმაზე, თუ რამდენ ხანს იქნებოდა ეს თუ ის ერი გადასახლებაში ყოფილი. და ეს ყველაფერი უნდა ყოფილიყო ხალხისთვის დამაფიქრებელი. მაშინ ხო არ იყო არც ფეისბუქი, არ იყო არც ინტერნეტი, რადიო, ტელევიზია, მაგრამ ასეთი უცნაური რამის მოქმედების შემდეგ თან წინასწარმეტყველები დაადასტურებენ თავიანთი საუბრით, რომ ისინი ღვთის ადამიანები, გონება დაალაგებულები იყვნენ, თან ღმერთი ისეთ რაღაცას აქადაგინებდნენ მათ, რომ მოკლე პერიოდშიც ახდებოდა და დიდი ხნის მერე, საუკუნეების მერეც შესრულდებოდა. მოკლე პერიოდში სიტყვასიტყვით რაც ახსრულდებოდა, რაც ისინი წინასწარმეტყველებდნენ, ამითი ადასტურებდნენ, რომ ღვთის წინასწარმეტყველები იყვნენ და მათი პირიდან სიცრუე არ გამოდიოდა. და უკვე ღმერთი რომ მათ წინასწარმეტყველობას, ჭეშმარიტობას დაადასტურებდა, ამ ნიშნებსაც მოსთხოვდა, რომ შეესრულებინათ, რათა ხალხი გონებაზე მოსულიყო. და ასე მთავრდება ეს თავი ეგვი მინიშნებით, რომ არანაირად სხვებს არ უნდა დაენდო და იტყვიან ამ ზღვისპირეთის მცხოვრებნი იმ დღეს. აჰა, ამაზე, ეგვიპტელებზე და ეთიოპელებზე ვამყარებით ჩვენი მეც დასახმარებლად, რომ გავბოდით იქ, რათა აშურის მეფისგან დაგვეხსნა თავი. ნახეთ, ესეთი წამოძახილი არის პირდაპირი სიტყვებია ჩაწერილი, ციტატა ამოცემული, რომ აი ამ შიშვლებზე, ამ უწაღოებზე, ამ მოსასხამის გარეშე ოპტუსაღებზე ამათი იმედი გქონდა ჩვენო და ესეთი შეძახილი. ახლა როგორღა გადაბირჩენ თავებს? ეს კითხვა ადამიანმა უნდა დასვას. როგორღა გადაბირჩენ თავებს? თუ არც ამერიკის იმედი მექნება, არც რუსეთის, არც ძლიერი მეზობლის, არც ფულის იმედი არ უნდა ვიქონიო, მაშ რიღით, რითი გადავირჩინო თავი? ერთადერთი პასუხი ბიბლიაში არის, რომ გადამრჩენელი არის ღმერთი. ის თვითონ გადაგარჩენს და გიშველის. ოღონდ მას უნდა მიენდო. მიენდო ბოლომდე. ის გადაგვარჩენს. და ისე მიუბრუნდები ეგვიპტეზე შედარებას. და მით დავასრულებ ჩემს საუბარს დღეს. გამოსვლის წიგში მე-20 თავის მეორე მუხში წერია. მე ვარ უფალი შენი ღმერთი, რომელმაც გამოგიყვანა ეგვიპტის ქვეყნიდან, მონობის სახლიდან. და კიდე ერთი მუხლი, მეორე რჯულის მე-4 თავის მე-20 მუხლია ეს. თქვენ კი აგიყვანათ უფალმა და გამოგიყვანათ ეგვიპტიდან, რკინის ღუმელიდან, ბრძმედიდან, რათა მისი სამკვიდრებელი ხალხი ყოფილიყავით, როგორც დღეს ხართ. მოდით ახლა ჩვენ ახალი აღთქმის შუქზე ეგვიპტის ნაცვლად ჩავსვათ ცოდვის არტახები, ცოდვის ღუმელი. ჩვენ რო ღუმელში გვჭედავდნენ საბჭოთა კავშირში, აგურები რომ უნდა ჩვენგან გაიკეთებინათ, მერე ბაბილონის კოშკები აეშენებინათ ჩვენგან, ამ ბრძმედში რომ გვატარებდნენ და გვიცემენტებდნენ ათეისტურ გაგებებს, ამ მარქსისტულ დამოკიდებულებებს. ღმერთი გვეუბნება, მოგიყვანეთ შენ სიტყვასთან, გაგაგებინეთ შენ სასახებ, გაგაცანეთ თქვენი მხსნელი, გამოგიყვანეთ ეგვიპტის ქვეყნიდან, მონობის სახლიდან. ესე იგი მონობა არის ჩვენთვის ცოდვის მონობა. და ეხლა უკან აღარ უნდა მოუბრუნდეთ. მისი იმედი უნდა ქონდეს, იმიტომ რომ გვერდით გვეუბნება, ჩემს სამკვიდრო ხალხად გაგხდითო. გახსენებისთვის ადამიანი მიდრეკილი არის დავიწყებისკენ და მაინც ახლა ისეთი თემა არის, ვინც გვიან შემოგვესწრო, ვინც მოგვიანებით ჩაერთო, რაზეა ლაპარაკი ბიბლიის წიგნების განხილვას, თანამიმდევრულად რომ მიყვებით, ეს იმიტომ გვაინტერესებს, რომ დღევანდელ ეპოქაში პლანეტაზურობით რომ რელიგია გაბატონებული და განსაკუთრებით საქართველოში გრეალი მართლმადიდებლობა, ხუნდა იცოდეთ რა გწამს, ვინ გწამს, თორე ეს რადგან ახლა თეატრალური რწმენით რა თავის მოტყუება თავში აღნიშნე კიდევ ჩემი რაღაც გარკვეული განცდები გადმოგეცი თავწითან მართებაში და მეც ადამიანი ვარ თქვენსავი. უბრალოდ არ გავიქცეთ ფიქრებს, რომელიც გვაქვს ჩვენ და დავაფიქსიროთ. მონანიება სწორედ არის ღრმად ჩახედვა ჩვენი ცხოვრების ღრმა ადგილებში და ამოვიღოთ ის, რაც მაგალითად საწინააღმდეგო ღმერთის ნებისა. მეტი კი არაფერი არ არის. ესე იგი ახალი ადამიანის შექმნა ეს თუ რეალობა არ არის, მაშინ ამ მორალით და ამ აკრძალვებით ვერაფერს ვერ გავაკეთებ, ხო? აკრძალვებით ახლა სახელმწიფოში კანონი მოქმედებს, პოლიციური სისტემა არის, მაგრამ მაინც ვერ აღმოიფხვრა რა კრიმინალი, კორუფცია, არ გამოვა არაფერი. ადამიანის ბუნება მიდრეკილი არის მაიმუნობისკენ. ამიტომ ჩვენ ყოველთვის აწუხებული ვიქნებით, წუხდებიან გულწრფელი ადამიანები. აწუხებთ მათ, აი როგორც მარტინ ლუთერს აწუხებდა რა, რელიგიაში გაყო თავი, არბოთ ამ ბლებთან, ამ პრესტებთან, ვერა და ვერ იცვლება ისევ ცუდი აზრები აქვს და ბოლოს და ბოლოს ერთი მოხუცებული ხუცესის რჩევას დაუჯერა რო გადაშალე ბიბლია წაიკითხეოდა, გადაშალა და მეაგნო რაღაც აერთი ადგილი გაუნათა თავი, რომელთა წერილი ცნობილისა, რომელიც მოხდა პიროვნების რეფორმაცია და საერთოდ რეფორმაცია ევროპაში დაიწყო, რწმენის რეფორმაცია, რაც არ შეხებია აზიას. აზია ხო საერთოდ ქრისტიანული არ ეგარდა ჩვენი ქვეყნისა, ხო? და რაღაც რამოდენიმე იქით რუსეთის ევროპული ნაწილისა, ხო? და ესეც ფორმალურად, ესე იგი რეფორმაცია დაიწყო.
და დაიწყო ახალი რაღაც გარკვეული ცხოვრება. ახლა რა და როგორ გაგრძელდა და დღეს სადა ვართ, ეგ სხვა საკითხია. ესეც ბიბლიაში ჩაწერილია ნაწინასწარმეტყველებია, რომ ადამიანის ბუნება არის მიდრეკილი ცოდვისკენ და ისეთი ტკბილია ცოდვა, რომ ვერ შორდები ამას რა და არ იცი საიდან მოხვედი, სად მიდიხარ. პირდაპირ ეტაკე ამ წუთის ოფერეს და ჩაეკონე, დაქორწინდი და მე მაინც ვიყოთ მარადიული არსებანი ხილულ სამყაროში და მაშინ ყველაფერი გამართლებულია, რაც კიდე გააკეთე. აღარ უნდა განვიკითხოთ არამინდა არც შენიშნო არ მიჩვენეთ, არავის სწორი იქნება მეძავით, სწორი იქნება კრიმინალიც უყველა, უბრალოდ საზოგადოება თვითონ დაარეგულირებს ამ საკითხებს. თუ უკვდავი ვიმეორებ, უკვდავი ჩვენ ვართ სტუმრები. აბსოლუტურად 100% სიკვდილი მეფობს დედამიწაზე. მოყოლებული ადამიანთან დღემდე 100% სიკვდილია. ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა ადამიანი მოვიდა წავა. ამიტომ ჩვენ ვარყვებთ საკითხებს რა, უდიდგანვე. აბა რა არის მეცნიერების, თქვა და ეკვლევა ძიების საგანი რა არის? როგორ დავახციოთ თავი იმ პრობლემას, რომელი პრობლემის წინაშე თვართ? ძირითადად შემოიფარგლენ იმით, რომ გავიიოლოთ ცხოვრება. მაგრამ მაინც ამ იოლ ცხოვრებაში ადამიანი მაინც დაჩაგრულია, კაცო. ვითომ კომფორტია, ვითომ რაღაცაა, ისეთი მატერიალური ნივთები დაიყარა, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ამის დაკმაყოფილება კი არა, სურვილიც კი მოუსპეს. ესე იგი რა გამოდის? შემოდიხარ ამ ქვეყანაში, მაძლე მატერიალისტურ თეორიას წუთის ოფელეს მაყურებ და არაფერი არ გამაჩნია. და თუ მოვიპოვე რამე რისით ანჯვის ხარჯზე, გაწამებული მუშაობის ხარჯზე. ჰა, დიდი, ჩავიცვე, გამოვიპრანჭე, გავიტყლარჭე, გამოვიტყლარჭე. მანქანაზე წამოვსკიდი, გავხეთქე გულზე მეზობლები და დავად და გარდავიცვალე. მანქანაც ოხრად დამჩადა და ანსაცმელების და გაიტანეს ბაზარს და გაყიდეს და ყველაფერი ქარს გაატანეს. არაფერი, შიშველი მოდივარ, შიშველი მიდივარ. არაფერი არ მოგვიტანია და არაფერს არ წავიღებ. სადღაც უნდა მოხდეს, მეგობრებო, აი და ჩადება ამ იმისა. 91 წელში ისეთი დარტყმა მიიღო მოსახლეობა, მე ვიცნობი ადამიანს ჩვენი ოჯახის მაგალითზედაც, ისედაც რომ კაპიქს კაპიქზე აგროვებდნენ, ზოგი დამარხვის ფულს, ზოგი მანქანის ფულს აგროვებდა, ერთი ვიცი რამდენი ხანი რა. როგორც იქნა შეაკოწიცა და ჰა ეხლა იძახის, როგორც იქნა რიქშიც არის და 06-ის გამოყანაზე რა წინდა წინ ტრაბახობს და უცებ თენდება და გაუფასურდა 2000%-ით გაუფასურდა. შოკი მიიღო სულელამ. ესე იგი ხო გააჩნია სადდებ, რაში ჩადო ადამიანმა. საინტერესოა, აი ჩავდეთ ამაში და 0-ზე დავშთით. ზე ქრისტიანობაში რა არის, აი რაში ჩავდოთ ჩვენ, ჩვენ ის რომ ის მარადეული იყოს და გაყვეს. ამას დიდი ერთ-ერთი ძლიერი ის არის, ხოთაშორის იზგივე ისაია, ამ ჩემს მიერ დასმულ კითხვაზე პასუხობს უკვე რიგით 65 თავში. 65 66 თავ ერთ-ერთ ძვირფასი ის არის ეს ჩვენი წინასწარმეტყველი, ხო? ამიტომ ფაქტურად ჩვენ ახლა მესამედე გავიარეთ, ხო, ცოტაც და ეგეთ აკვირას 21-ე 22-ე თავები და აკენ და გალველია 66 თავი არის ეს ციგნი, ხო? არც თუ ისე ესეთ ის არის, შემთხვევით ეს თავი ესე გაყოფილი, რომ ბიბლია ვიცით 66 წიგნი არის და ამავე დროს ისაია 66 თავია. ასევე ვიცით ჩვენ რომ ბიბლია ორ ნაწილად არის, ძველი და ახალი, აქვს 39 ძველი და 27 ახალი. ასევე ისაიაც ესეა, პირველი 39 თავი, ძველი აღთქმის ის არის, დანარჩენი 40-დან 66 ჩათვლით 27. აი რაღაც უცნაური ეს შემთხვევით როგორ არის ეს? არაფერი შემთხვევითი არ არის, დაკვირვებით საკითხვა საჭირო და ჩვენ რომ ახლა თანამედროვე იმაში გას გვაძლევს ეს. ახლა ის ღმერთი რომელიც ახლა ჩვენს გვისმენს, ჩვენთან არის, ეს არსად არ წასულა, ეს მარადიულია, უცვლელია, ყველა დროის არის და ყველგან არის და აბსოლუტური გონებას ყველი არის. მიიქმნა მაშინ რას ლაპარაკობს ახლა ჩვენ ვკითხულობთ. ყველა იმ ანტურაჟში რომელიც არის იქ პერსონაჟები აღარავინ აღარ არის. დღეს სხვა ხალხი არის. მაგრამ ღმერთი იქ რო ლაპარაკობს, ჩვენ ვლაპარაკებო. და აქედან ეს წიგნი ნუ გეგონებათ რომ ხელწამოსაკრავი ეს რათმე და ვიღაცა იტყვის ნეტა ეს რისი მომცემია იცით რისი მომცემია რწმენა რაზეა დაფუძნებული თქვენ დარწმუნებული ხართ რომ ქრისტიანი ხართ თუ ვინც დარწმუნებულია ქრისტიანი იმ არის ის უნდა იცნობდეს ქრისტეს იცით რომ ქრისტე არის მთელი ბიბლია და იცით რომ ისაიას პირით ქრისტე ლაპარაკობს აი ამიტომ არის აქტუალური ეს და თუ ეს არიცი შენ იწმენა ისეთია თავშირევი ლაპარაკე რა მიდებული მოდებული მიდიხარ მოდიხარ ჩათვლებს აკეთებ ბუდულისი მედიგად დაბოღმილი ხარ იცი რომ რაღაცა მაგრამ თავს იმშვიდებ ესე იგი წმენა თავის დამშვიდება კი არ არის რეალობაა ცოცხალი წმენა არამკოტარი ცოცხალი ამიტომ ცოცხალი წმენის შემომტანი იესო არის მკვდარი წმენა ადამიდან გვერგო ჩვენ დავიბადეთ რა ადამის მემკვიდრეობით ცოდვა და სიკვდილი შემოვიდა ცოდვის შედეგი სიკვდილია. ესე იგი, გადმოგვეცა მემკვიდრეობით ადამიანიდან ეს. ყველა ადამიანი, ყველა ადამიანი გაივლის სიკვდილს. 100% სიკვდილი მეფობს. ამის დაფიქრებაც კი შეგზარავს. და აქედან გამოსავალი არ არის ფილოსოფოსობა, არ არის ფსიქოლოგობა, არ არის რაღაცა მეცნიერება, არიქ აღმოვაჩინეთ თურმე დედამიწა ბრუნავს ის გარშემო. რა ამერე? პრობლემა პრობლემად დარჩა, რატო ყვდები, რატო ვერდები. რა შეიცვალა ამით? ახლა დედამიწა ბრუნავს ზღვის გარშემო და ზღვის გარშემო დედამიწა. სხვათა შორის კამიუცას ეიწყებს თავის ზიფე მითში, აი ესეთ რამს. რა მნიშვნელობა აქვს თავარი ადამიანის აზრისი?
ამიტომ ნახეთ კამიმ დაცინა რა ეგზისტენციალური ფილოსოფია. აი ეს არის ახლა სასიხავლო. რა მე რა შეიცვალოთ? არის მართალია რაღაცა ვითომ გასწორდა, მაგრამ არსებითად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს დედამიწა ბრუნავს აინშტაინის თეორიით საერთოდ გააჩნია რომელი წელიდან რა ბრუნავს. ასე რომ აი ამან შვება მოგცა. მთვარეზე დაბჯექით, შვება მოგცა. გავიგეთ ბატონო მთვარეზე ავიდა. რა არაფერი, სულ დავანაგვიანეთ ღმერთის შექმნილი სამყარო კოსმოსი და ჩვენ ვიხჩობით ამ ცოდვილი ადამიანის მერე აი ამ აშენებულ სამყაროში. ესე იგი ღმერთმა რაც შექმნა, ყველაფერი დავანაგვიანეთ. ძალიან გავირთულეთ ცხოვრება. ესე ელემენტარული პირობები თუ არა გვაქვს ჩვენ უსუსურები ვართ. ჩუკი ჩაქრეს კალაქში და დამთავრებულია ჩვენ ამბავი. და ამ და ისე ვართ მიჯაჭული კომპიუტერში, ჩუკი გამო შეიძლება ბემმა მოუშტინოს. გაგიჯდეს. ლიფტში დაეკვეხოს და მართლაც ნიუ-იორკში რო გამოვიდო 4 წელს უკან შუქი ზუსტად აღარ მახსოვს აი ამ 5 წელს უკან იყო ეგ ამბები თუ ან დაახლოებით ამ იმაში ქალი გარდაიცვალა მეასე სართულზე. ხედავთ ყელყელა ოფთ წარამარაობთ რაღაცა ცოდნითა წავჯექ უკუჯირებით რომ აქ-აქიდან იქით-იქიდან აქითეს მეცნიერებაში ხან ესე ვართ ხან ნიუტონის მიმდევრები ვართ მე აინშტაინისა რა ადამიანის პრობლემა რჩება პრობლემად სიბერე კუდომა სად მივდივარ რა უბედურებაა ხო ვერაცნობიერებს ადამიანი თავის არარაობას სანამ არ აღმოჩნდება სასაზღრო სიტუაციაში ასპერსის ტერმინს მოუხმებ. სასაზღრო სიტუაცია არის უკვე ხილული სამყაროდან რომ გადიხარ. ნახევრად იქით აღარ გადასვლა. ესე იგი ეს ისეთი მდგომარეობა როცა უკვე ტოვებ დედამიწას. ხო არც სული ჯერ არ გამოცულა შეულიდან, მაგრამ ან შემოხვალან არა. ნუ სასაზღრო სიტუაციის სიმბოლური რეანიმაცია კლინიკაში. აიქ რო შეაგდებენ ადამიანს, ექიმები ელოდებიან სასწაულს. მათ ყველაფერი გააკეთეს. რეანიმაცია სწორედ სიტყვა იმას მიუნიშნებს რომ აბა აღდგება ახლა სიცოცხლე და ეს ერთგვარი ადგილი არის სასაზღრო სიტუაციასა ფილოსოფიურ ტერმინში შეურევ ამ კლინიკურ რაღაც მდგომარეობა აღწერას ხო ესე იგი ჩვენ ადამიანები აი ამ თავარ პრობლემას ვერ გავექცევით ამიტომ დაიხუნძლა რელიგიით ადამიანი სიკვდილის შიშის გამო აქ მარქსი ჭკვიანი კაცი იყო და საერთოდ ბუნებრივი სტიქიური გამოუცნობი პირობების გამო მარქსმა თქვა რომ ადამიანმა მოიგონა ღმერთი კი ბატონო, ჭკვიანი კაცია მოიგონა ღმერთი, მაგრამ რატომ არის რელიგიური ადამიანი მოიგონა ღმერთი? და მართლაც დღეს ძალიან ბევრი მოგონილი ღმერთის თაყვანისცემას ეძლევა და ეს რისი მომცემია? ხელი მოიტებს ვიღაცებმა ამ ხრივ, გაჩნდა ეგრეთ წოდებული რელიგიური, თქვათ, ელიტარული წრე, რომლებიც აი შენც ისე კარგად ცხოვრობენ დასავლეთში, აღმოსავლეთში, რაც უფრო მეტად ყრუა ქვეყანა, აი იქ ნახეთ როგორ არის გაჯეჯილებული რელიგიური ისტაბლიშმენტი ეს ელიტა. გვაშინებენ, გვიკაკუნებენ თავში, თვითონ არაფრიც არ ეშინიათ, თვითონ დაგცინიან. ეწყობათ ცხოვრებაში, ჯაკეტილები არიან და დროს ატარებენ, აცვიათ, ჭამენ, სვამენ, ლოყებს ღაჟღაჟა, ღიბგადმოგდებულები, გაქონილი ტუჩებით, თანჯურებით ხთებს იქნებენ და გვაშინებენ, დალპება ყველა და ყველაფერი, ჩვენ მაგრები ვართ, და მაგრები ვართ, აგერ დღევანდელი დღე წილხვედრი ქვეყნის დღეს დედა ბიჭო სასწაული მოხდა, ხედავ რა ღმერთმა, საიდან მოიტანა ეგა რომ საქართველო ერგო წილად მარიამ, საიდანა გაქვს ესა ჩამახედი ამ ბნელ თავში რა ხედავთ როგორ ზღაპრებით ყვებავენ საწყალ ადამიანებს. ხო და აი რომ არ ვიყოთ ამ ყიამეთში, რელიგიურ ყიამეთში, საჭიროა სინათლე და ეს სინათლე იესო ქრისტე. ახლა გამეორების თვალსაზრისით ლაპარაკი არის, ეს არის რასაც ახლა ჩვენ გვკითხულობთ. ეს არის 16 წინასწარმეტყველი, ერთ-ერთი ძლიერი წინასწარმეტყველი, ყველა ძლიერია მათ. ღმერთი ლაპარაკობს მათ ყველა წინასწარმეტყველის პირით. და ეს სათავეშია ეგრეთ წოდებული წინასწარმეტყველი წიგნების მესამე განყოფილება თუ დავყოფთ სამად ბიბლიას. აი ეს იწება ისაიათი და ისაია არის ძველახთქმაში ევანგელისტი. ევანგელია ნიშნავს ახალი ამბავი, აი კარგი ამბავი, ძალიან კარგი ამბავის გაცნობა. და რა ოპტიმიზმი არის აქ ხო? ჩვენ ახლა ვსწავლობთ აი ამ 13 თავიდან 23 თავის ჩათვლით იმ სახელმწიფოების ბედიღბალს, რომლებიც ბედი დოზით შესრულდა. უბრალოდ ერთი ეგ აქ მოიხსენებია ეგვიპტე, ისრაელი, რომელიც დღესაც არიან, დღევანდელი ეგვიპტე, დღევანდელი ისრაელი. ასე რომ მათაც რო ჩაყონ თავი ეგვიპტელებმა, არაბებმა და დღევანდელმა ისრაელმა, რომელიც ოხტა პრუწაობს აქა და იუდაიზმშია და ჰომოსექსუალიზმში და აღვირახსნილობაში დედა ეტირებათ. ეს დიადიური სხვანა, აი ეგ გარე ეპიცენტრი, იცით რა ელოდებათ მაგას? ქება დადიდება იმ ებრაელს, ვინც ქრისტე მიიღო. ქება დადიდება და არიან ძალიან ბევრი ესეთები, ვიცით, ევანგელისტი, ებრაელი მეცნიერები, თეოლოგიაში ძალიან მაგარ წიგნებს რო წერენ და სარგებლობ მაგ ლიტერატურით. მხოლოდ ანგლო-ამერიკულ სივრცეში უკვე მიატოვეს ის ქვეყანა გამიგეთ და გადაგებენ. ძალიან დიდ სამსახურს უწევენ წარმართ ევანგელისტებს, ესენი უკვე ძმები არიან, ხო?
ჯერ კიდე ამაზე ისტორიულ წარსულში პავლეს პერიოდში ხდება ესა. როგორ მოიქცენ თესალონიკაში პავლეს მის გუნდს, რომელიც თავის ძმებთან ქადაგებდნენ და ცემატყებით გამოყარეს სინაგოგიდან და ადგნენ და წავიდნენ წარმართებში. არ მიიღეს იმებმა, უცნაურია. ნახეთ წარმართებში მიდიან. და ესე იგი ერთი ოჯახი შენთანაც მოვედი, იმიტომ კი არა წარმართ გაბრაზებული, იმიტომ კი არა ვარ შენზე და ამიტომ კი არ მიდივარ წარმართთან. იმასაც უნდა უხატაკო. ამიტომ ისრაელი თითქოს მიტოვებულია. მაგრამ დაუბრუნდება. ამ მიტოვებულებაში თავზე დაემხო ისრაელმა ყველაფერი. გვერდზე ღმერთის მაგვრად ამერიკის შეერთებული შტატები დაიყენა და ამიტომ აქ ზიზღი ყველას ამერიკის იქა. რიგით ებრაელი იუდაისტი ამერიკას ვერ იტანს. აი ეს რა უბედურებაა ხალხო. მიტოვებულია ქვეყანა ქრისტესი. არადა იქ ისტორიული ჩვენ ვიცით ბიბლიიდან რომ ჩვენ პირადად ქრისტიანებს გვახარებს ეგ ადგილი. განაის რომ წმინდა არის და რამე გადმოვა ჩვენზე არ მოვა. არა ადგილია. უბრალოდ ეს რაღაცა ასოციაციური ისენი გვაქვს რაღაცა ტურისტული იმით კარგია ხო სად დადიოდა იესო ახლა ისეთი ის განიცადა დედამიწამე შიდა მოძრაობები ნანგრევები რაღაცა ძალიან ძნელია გავიგოთ ზუსტად რომელ ადგილზე მიდიოდა მოდიოდა თუმცა მინიშნებები არის ფენაზე ხო მოიხსენება დიდება ეს 2000 წელი გავიდა და ახლა ზუსტად იგივე ადგილი კი არის იქნება აი კონკრეტულად იგივე ადგილი მაგრამ ეს რაღაც შემოსაზღვრულია ქრისტიანებს გული მიუწევთ ყოველთვის ნახონ ადგილი და ჭეშმარიტ ქრისტიანებზეა ლაპარაკი ვინც აი იესო ქრისტეს აღიარებს თავის მეუფე უფლად და რაოდენ საწყენია ქრისტიანისთვის ისრაელში დადიოდეს და ხედავდეს ებრაელს კულულებით დაძდებდეს ქრისტიანებს ქრისტიანი ხადაგო საიდან ხარ როგორ ხარ გელაპარაკებით ამათ იცით რა ელოდებათ წინ და ამას ჩვენ აქვს რომ და ჩვენ გვებრალება ჩვენ გვეწოდება ვესიყვარულებით იმიტომ რომ ჩვენი ძმები არიან უკვე ქრისტეში ვინც შემოვა თუ არადა რიცი დიადიურის ხანას მე გადაურჩები შეკითხავი გაგძვრება ცნობილია რომ დღეს დაატეხავს ღმერთი ისრაელს. დიადიურის ხანა ხო ისეთ რატო ხდება? ანტიქრისტე რომ მოდის რა ხდება ისრაელშია. მაშინ კი გამოцоცხლდება 144000 კაცი და ხო დაიწყებს დღეს რო არაფერს არ აკეთებენ. დაიწყებენ. ამიტომ რატომ ამხელა ყურადღება ისრაელს ბიბლიაში? რატომ? რატომ დანიშნა ღმერთმა ეს ერი და ჩვენ ყურადღება მიგვაქცევინა? ჯერ ერთი ეს როგორც საშო, ასე რომ განვიხილოთ ისრაელი ერი მესიის საშო. ამერის წიაღიდან გამოდის, ხსნა იუდეველებისგან არის იცახის იესო. თქვენ არ იცით რას ცემთ თაყვანს. აი იმ ადგილზე, ახლა ჭეშმარიტებით და სულით უნდა ცემდე ღმერთს თაყვანს. ჩვენ ვიცით მათო, გახსოვთ ალბათ, რომ ხსნა იუდეველებისგანა, იოანეს ახარებიდან. ესე იგი, როდესაც ჩვენ ქართველები ვიღებთ ებრაელების მიერ დაწულებულ ქრისტეს და ვიღებთ ჩვენ ნეტა რითი გამსხავდებით ებრაელებისგან სოციალურ სეკულარულ იმაში, ისინი წინ წასულები არიან, ჩვენ დებილები. აი რა უპირატესობა გვაქვს ჩვენ? აი არაფერი. და ეს ქრისტიანობა არის საქართველოში. ამიტომ რო გავიგოთ, სად ვიმყოფებით რწმენაში? ვის გავყვეთ? ამიტომ არის საჭირო ღმერთმა დატოვა ეს სიგნი, როგორც ებრაელებისთვის, ისე ჩვენთვის. გგონიათ ეს სიგნი ებრაულ ენაზე არ არის? ორიგინალი ეგ არ არის? მაგას კითხულობს ვინმე? მოახეს ახალი ათქმა და ეს არ ცნობენ ამას. ქრისტემ არ უთხრა ისევ მაგხელს. თქვენ იყულებთ წერილებს, ეს ჩემზეა ლაბარაკი. როგორ პავლე ებრაელი არისო? პეტრე ისინი არ ცნობენ კაცო? ასეთია ცოდვილი ბუნება. ცოდვილი ბუნება უარყოფს ყველას რაც ცოდვის საწინააღმდეგოა და ამიტომ დარჩენა მიდამას წესებში მორალში რაღაც და აი მე მდიდარი და ხოც როგორი წარმოდგენია აი ჩვენ ღმერთი გვამდიდრებს და აი მამონის არავინ ისეთ სიყვარულს არ ამჟღავნებს მამონის მართ რომელსაც ებრაელი ამიტომ არც სიძულვილი დათესებს პლანეტაზე და ეს როგორ დამთავრდება ბიბლიაში წერია ჩვენ ქრისტიანები უფრო შემწყნარე ვართ უფრო ისა ვართ გამიგე და არის ესეთი შემთხვევები ხო იყო ისენი კი რომ ამაყობენ რაღოლი თანადროულია რამე შეიცვალა აი ისაია 800 წელს უკან აქ დახსენილი ამბები არის მე-8 საუკუნის მეორე ნახევარი 40-იანი წლები 740-იანი წლები და აი რაღაც სულ მალე 3 წელიწადში ჩtildeo სამეფო განადგურებული იქნება ესე იგი ამ კონკრეტულ ისტორიას რო ვსწავლოთ ბიბლიურ ისტორიას შენ იმიტომ გჭირდება რომ გავაცოცხლოთ ჩვენი რწმენა და ვიზედაც ჩვენ ვიძახით მოწმუნებად კარგად შემოვიდეს ეს რეალური უნდა იყოს იესო ქრისტე როგორც ჩვენი უფალი როგორც ჩვენი მოძღვარ მასწავლებელი და სხვა ჩვენ არ უნდა გჭირდებოდეს დღეს სოფლიოს სექტანტებით რო გაივსო და ყველა დადის აქ ტურისტული მოგზაურობით, ხან იქ დაათვალიერებ, ხან ისე ვის ბითურები არიან, რა ბითურებით შევიდნენ. ეს საშინელებაა რომ მიგვიყვანს ეს ხატოლოგიური წიგნი, აი რაც ვისწავლეთ ჩვენ წასული მასა, გამოცხადება. ეს იცით რა რეალურია და რა როგორ ვახლოვდებით მაგ პერიოდს. ამიტომ რაც უფრო დაჩქარდა პროცესები, არ დავაყონო ჩქარა, სწრაფა, როცა გაიგებ ამ ხმას წერია ბიბლიაში, მიიღე იმავე წუთში. ესო ქრისტეზე იფიქრე. დაფიქრდი, შეისწავლე ვინ არის, კითხვა იცი, წერა იცი, განათლებული ხარ. შენ თვითონ იკვლია, შენ. არავისი არ იყო დამოკიდებული. იკვლიაგე, იმიტომ რომ ღმერთი და შენ. ქრისტიანობა არის პიროვნების პიროვნებასთან ურთიერთობა. ეს არის ურთიერთობა, არა რიტუალები, არა ცერემონიალები, რომელიც ასე უხვად არის საქართველოში და
მოგვალით თავი გასებული გექნება, აღარ იცი რა ადგები, დღეს რა დღეა შეიკითხები. დღეს რომელი დღე არის და ვის მიულოცოთ, რა მიულოცოთ. გადაიტვირთა ქართული სივრცე ამ სისულელეებით და არანაკლებად ისრაელიერი. ისრაელი და აი ახლა მე უფრო ებრაელი ვარ ვიდრე ეგენი რა. ქრისტიანი ებრაელი რა, მე უფრო ვარ, იმიტომ აბრაამის შვილი ვარ მე ხო. აბრაამში გახსოვთ რა წინასწარ სულიერი. ის აი აბრაამში და ისააკში სულ ყველა გამრავლდება. ეს ლაპარაკი ყოი ქრისტიანობაზე, მადლის ეპოქაზე, ქრისტეზე, ეკლესიაზე. ხო ვარ თამაში და ჩვენ აი წარმართი ქართველები, ხომ შევედით მაგემაში. წარმართი ქართველები ვარ ჩვენ ოდითგანვე, სანამ ოფიციალურად, ნომინალურად ქრისტე შემოვიდოდა, მაგრამ ამ ოფიციალურ ნომინალურ ქრისტიანობასაც გადაუდეგით ჩვენ და სუროგატი ქრისტე კი არა, ნამდვილთან გვინდა ურთიერთობა. არა სახელმწიფო რელიგია მართმადებლობასთან, რომელიც თავკაცები ეს შავი პოლიტიკური, რომელიც თანამშრომლობდა ბაგრატიონებთან და ბაგრატიონების რელიგია იყო, მერე იქცა კომუნისტების რელიგიად. ეხლა არის დაწინაურებული ორიგარქების დიდართა კლასის რელიგია, რათა ღარიბები არ აჯანყდნენ და გააჩერონ და გააშეშონ. მაგრამ იცით როგორ დამთავრდება ესა? ამიტომ თავს ნუ ვიტყუებთ. არ მოვიტყოთ, თავი მით უმეტეს არ ვართ ისეთ ყრუ ეპოქაში, რომ ციგნები არ არის და სიბნელია. დღეს ყველაფერი გვაქვს ხალხო და ასეთი ზარმაცი რატო უნდა იყოს ადამიანის? ხაზე რატო ხართ ამოკიდებული? განზრიე თავი. რას უყურებს ხვას? მოკიდე ციგნი წაიკითხე. დაფიქრდი. იწვალე იტანჯე როგორც მე ვიწალდე და ვიტანჯე. არავინ არ მასავლა არაფერი. არავინ. მხოლოდ მასავლებელი ჩვენი ღმერთია და მასთან დაახლოებული გარდაცვლილი ადამიანი ნაწერები რო იწვალეს და ჩემამდე დამიტოვეს და გავყევი და სული წმინდეთ ვარჩი ესენი და ასე მოწესრიგე და ჩვენი გონება. სადმევე და ვის მევიდე, რომელ ორგანიზაციაში შევიდე მითხარი? დაადეთ ხელი, სად არის ორგანიზაცია 100% რო ქრისტიანული არის. მოგიკვდეთ ჩემი თავი თუ იქ არ გავწევრიანდეთ. სადმევიდეთ რო საბჭოში იწებენ კარგად ამთავრებენ ძო, ვინც დაიწყო კარგად თარყოს ვადევნები, ბოლო იმაში 60 წელს რო მეახცა ლიბერალი გახდა. და არ მითხლა გვარები ჩამოთვლა, ვიცით ადრე დავასახელე. ხო უყურებ ყველას? რა უბედურებაა ეს? იმიტომ რომ წუთი სოფელი შეიყვარეს. აკრავყად მერსედესი ეს მოგზაურობას და არქვეს რაღაც ერთგვარი მისიონერი მომელი პავლე არის დღეს მსოფლიოში. ვინ არის დაასახელით, ვინ არის პავლე? 21 საუკუნე. 21 საუკუნის 20-იანი წლები. არ ვიზახი 19, 18 საუკუნე, ისინი ხალხი მართლა მისიას ასრულებდნენ, ზოგი შეჭამეს, ზოგი დახოცეს ცოლშვილებით იყო. ეგ დააღწერილია წიგნში, ჯონ პაიპერის წიგნში უამრავი ისინი აღწერილი. აი დღევანდელი მისიონერები რასაკეთებენ? აი რასაკეთებენ? დროსტარება, გულაობა, ატყუებენ იმ საწყალ გაუბედურებულ ხალხს, ვინც გააგზავნა სამისორი ფულებით. თვითონ არიან ჭამეს ერთ-ერთ ასეთი მისიონერი, ბეყე მისიონერი თურქეთში ვნახე მე, ამერიკელი მოქალაქე, ამერიკას არ ცხვენი მეთქი, ქრისტეს არ ცხვენი, თქმა ვერ ამოიღო. აი ბარიგა, რომელი თურქი გააქრისტიანე? ერთი მაინც მითხარი გააქრისტიანე, კი არა, თავიც ვერ შეაყარე. აი ეს ვიკინდა რა ამერიკელი კიდე 8 წელი იქ ცოლშვილი გაზარდა, მუქთა და მაზე ხალხი ამერიკაში მუშაობდა, აგზავნიდა და სურათებს იღებენ და გამოფენენ. ეს გავაქრისტიანე, აღორძინდა, რა აღორძინდა, რას ბოდავ. ხედავთ? და ახლა შევადაროთ პავლე და ისაია. ისაია ტიტველი დადის ხო? გაიხსის და ყურ აი თვალსაჩინოებით ხადაგებს. ირემიესია. გაგიჟდებით რო წაიკითხავთ. ესე იგი ღმერთი რომელიც იქ და მაშინ ელაპარაკება ამათ, ახლა აქ ჩვენ გველაპარაკება. გველაპარაკება და ჩვენ უკვე ვკითხულობთ ამ წმენის ისტორიას. ძველი აღთქმა წმენის ისტორიაა. ჩვენ ხო ახალი ადამიანები ვართ, ახალი აღთქმის შვილები ვართ. ამიტომ ძველი აღთქმაც ისევე გვიყვარს ჩვენ, რომ იმ ძველ აღთქმაში ის ღმერთია, რომელიც ახალში არის. და გვასწავლის ჩვენ ჭკუის დასარიგებლად ყველაფერში, ისტორია, მთელი რიგი. აი ეს არის ერთგვარი საზომ კრიტერიუმი ჩვენი მდგომარეობისა, ჩვენი სახელმწიფოისა. ამას რო გადააგდებ, როგორ უნდა ახსნა რა დღეში ვართ? აი დღეს სად იმყოფება ისრაელი? ხო არის მორწმუნე? როგორ არის დავითს? სად არის აბრაამის თამამავალი? სად არის დავითის? ვინ არის ტახტზე? სადა დავითის მეკვიდრეებია მანდა? ესე იგი ღმერთმა დაივიწყე ეგა? ეს კითხვები პავლესაც დაუსვეს. ხო გაცა პასუხი, რომელთა თავი მე-9, მე-10, მე-11 თავი ამაზეა გაცემული. ხო ჩანართი, მერვედან მერე უცებ 9, 10, 11, ესე იგი ისრაელს რო ბრუნდება, ევანგელია და ისრაელი. დააბრუნდება ისა. მანამდე კი ებრაელი არის სიძულვილს თესავს. ანტისემიტიზმი ციდან კი არ არის ჩამოფრენილი. ანტისემიტიზმის სათავეში თვითონ ებრაელია, რომელიც არის კორუმპირებული, ყველაფერი სისულელეები აქიდან მოდის. და როგორ პატიობს ღმერთი და როგორ უყურებს და რომ მოდიდან უ შეიყარებ ესეთ ღმერთს. ამიტომ ამათ დაუბრუნდებათ ეგა, დაუბრუნდებათ. მათი მოვალეობას ასრულებს დღეს წარმართი ადამიანები, რომელიც გაქრისტიანდნენ. და წარმოიდგინეთ, წარმართმა მიიღო ქრისტე, შედის ისრაელის ტერიტორიაზე, ისინი ცემატყებით უმასპინძლებიან. არაფერი არ შეცვლილა. რაც იყო პირველ საუკუნეში ის არის. და ჩვენი მისიონერებს კიდე არანაირი ძალა არ აქვს. არანაირი. გამონაკლისები წერსართულის 1-2 გამურიცხულია. ზოგი ყალთაბანდობს,
ზოგი შეძორა იქა გაიულა ცხოვრება. აი მაგალითად ზემო დახცახეული ამერიკელი ცხოვრების იოლისთვის შეეტენა იქა უტვინო არაფერი ერიცო და შევიდა ჯგუფში იქ რაღაცა მისიონერი ლალალა ლულულუ გააგზავნეს თურქეთში გამოაცხო ცოლშვილი იქა იაფი ცხოვრება იაფი რაღაც არაფერზე არ მუშაობა ბავშვებსაც ისე და მერე დაიზარდნენ ბავშვები დაითესნენ. ასე რომ ჩვენ რატო ვსწავლობთ ამას და გახსენებისათვის დავიწყეთ თავიდან და ცოტა კურსი რო შევიდეთ ესეთი რამე ხდება. აი ეს რასაც ჩვენ ვკითხულობთ ეს არის 2700 წლის უკან მომხდარი ამბები. ისრაელი რომელიც არჩია ღმერთობა ისრაელი ერთ სანამ არჩევდა ერთ ადამიანთან და დააღთქმა ეს არის აბრაამი. აბრაამიდან გადაეცა მე ეს ღმერთის აღთქმა თავის შვილს ისააკს, ისააკიდან იაკობს და იაკობის ოჯახი 12 შვილი მას 4 ცოლი ყავდა და გამრავლდა ესა და 12 ვაჟიშვილი ერთი ქალი ვიცით ჩვენ ბიბლია ამას გვაწვდებს და არ ვიცით სხვა ყავდა თუ არა რაც გვაწელებს აქედან ჩამოყალიბდა 70 სულიანი ოჯახი შედის ეგვიპტეში და სადღაც 430 წლის მერე 2 მილიონი ნახევარი ერი ყალიბდება ისრაელი. იაკობს სახელი შეუცვალა ღმერთმა ისრაელი რომელიც გადავიდა სახელმწიფოზე ეთნოზე და ამის ისტორიას რომ მიყვებით ნახეთ გაოცდებით გამოსვლის წიგში რო შევდივართ მე როგორ ხდება მოწესრიგება რა დავალება აქვს ისრაელს ხო დანარჩენი გადაყარა ერთადერთი დავალება ამის მოციქული ერი შენ სოფლიოში უნდა იქადაგურო ცოცხალ ღმერთს იცნობ აი ამას არაკეთებდა არათუ სხვებს ასწავლიდა თვითონაც დაშორება დაიწყო და დააყვირეთ ზენიტში რვადის უკვე რო შეიცვალა თეოკრატია მონარქიით პირველი მეფე რასაკეთებს საული ჩვენი წავლით მეფეთა წიგნებში მას თulis დავითი უკვე ღმერთით მოწოდებული პიროვნება და მერე სოლომონი ეს 120 წელი ისრაელი ძლიერი სახელმწიფოა ყველანაირად სოლომონის დროს განსაკუთრებით სხვა ქვეყნიდან მოდიან და იღებენ ჩევადარიგებებს რა თქმა უნდა რელიგიის საკითხში ცოცხალ ღმერთს რო იცნობს ხომ სოლომონაც ბოლო პერიოდში წუთი სოფელმა ისე გაიტაცა რომ დავიწყდა ღმერთთან ურთიერთობა. აცი რომელიც როგორ იწყებს, რა ლოცვა ახო სოლომონის მოთავსებული მეფეთა წიგნებში თუ გახსოვს, ხომ? აი ესე იგი, სოლომონი გაერთო წუთის სოფლით. გაერთო, მარა რა გაერთო? ქალები 1700 ცოლის 300 ხარჭად არჩეული ქალები. ჰო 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 ჰო. ეს ყველა ძვირფასი საჩუქარი რო იცოდი. ეხლა არ არის ბიბლიაში მოხსენებული კაცებით იყო დაკავებული თუ არა. ესეთი რამე მე მგონი არ არის და მკრეხელობა სოდომ გომორული ცოდვა, ეს ვიცით, ერთადერთი რაც რადიკალური კატეგორიულად ბიბლიაში წერია რომ ადამიანი საერთოდ თუ არ დაანებებს ამასავს ტყავი გაძვრებ ეს სოდომ გომორული ცოდვა არის. ესე იგი, კაცი კაცთან, ქალი ქალთან, ეს კატასტროფა არის. თუ გონებაზე არ მოედი. დაიღუპებ. გინდა დაღუპა, დაიღუპა, არავინ არ გიშლის. ღმერთი არ უშლის არავის ხას. და ამის წინა სახე მართლა იყო ერთი ქალაქი სოდომ გომორი, ორი ქალაქი უკაც რა, სოდომი და გომორი. სადაც ლოტიც კი კინაღამ ჭკუაზე გადაიყვანეს. ლოტიც კი გამოვიდა იმ სისულელეებიდან და მოგეხსენებათ რა შეცდომა დაუშვა მან, მაგრამ მერე რაღაცა ღმერთის მადლითა და იმით ლოტი შეწყალებულ გამართლებული იქნა და ახალ აღთქმაში ლოტი როგორც მართალკაც ისე არის მოგა გაუცდები და სიყვარული აქვს ღმერთს ამისთან და შეიძლება კი ესე ორი მტრულად განწყობილი ერის პატრიარქი ესე იგი მაგის ქალიშვილებმა დაწვნენ მამასთან და გააჩდა შვილები ამონი და მოაბი ორივე მტრულად განწყობილი ერი ისრაელი არის ესე იგი ერი რომელმაც უნდა გააცნოს, ხომ? ეს ლოტე კი ვიცით, აბრაამის ძმისშვილი არის. მოკლედ, ისრაელი ერი ჩამოყალიბდა ერი სახელმწიფოდ. ჯერ ერთი კაცი, ოჯახად, ოჯახი, ერად და ერი სახელმწიფოდ. აუცილებელია ადგილი. ეს ადგილი გამზადებულია ღმერთ ჯერ კიდე 430 წლით ადრე, სანამ იაკობის ოჯახი შევიდოდა ეგვიპტეში. ე აბრაამს უთხრა 22 საუკუნე ძველ წელს, 2160-იანი წლები, 166 პირობითი არის ეს თარიღები და აბრაამს ეუბნება გალოკილკაც შვილი არ ყავს, არაფერი არ ყავს და შენ გახედეცას, დახედეკვეშას, ისე გამრავლდები, გაოცებულია. მაგრამ წმენ აქ ამას არა, აქ ჯერ წინ დაცვეთა. ირწმუნა აბრაამმა და ეს მას ჩაეთვალა სიმართლეთ. ასე წერია, ხომ? მე-12 თავიდან პატრიარქების ისტორიის ის არის თავი, ეგ არ იწყება 50-ე თავის ჩათვლ დაღწერილი აბრაამის, ისააკის, იაკობის და იოსების ცხოვრება. შემთხვევითი კი არ არის ესა. ისრაელი მე როცა იაკობი, რომელიც ისააკის შვილია, ტყუპის შვილები იყო, მას წავდა ესავი და იაკობი. მოგეხსენებათ, ეს ხდება ღმერთს და ხდება მისი სახელის შეცვლა. შეიცვალა იაკობი ნეგატიური სახელი პოზიტიური და თვისების წარმატარებელი უნდა იყოს. გამოხდა ხანი და ერი უკვე არის. და აი ამასთან არის ღმერთი. სხვებთან არა, იმიტომ კი არა არ უყვარს. სხვა ირგვლივ უწარმართები არიან. ეგვიპტე უწარმართულია. პოლითეიზმია გრიალებს, ეგვიპტე ახლა მართალია მონოთეიზმია ეგვიპტეში. მაგრამ ისტორია გადავხედოთ, ეს ძალიან ისეთი ის არის, ხო? გენეალოგია აქ პატარა ის მინიშნება იყო საიდან არის ეგვიპტე, ვინ არის, ვინ ატარებს ამ სახეს და როგორ გაიშალა ეს განსახლება რომ მოხდა. ესე იგი ერთი კაციდან წარღვნის მერე ერთი 8 სულიდან ოჯახი ეს ვიცით კიდობრიდან გადმოდის ნოე და მერე იწყება ეს გამრავლება. გარეცხალი და მიწაება, ლანდშაფტი შეიცვალა, ის ეკოსისტემა შეიცვალა, აი რიგით მესამე ეკოსისტემით
და უფრო გართულდა ცხოვრება. ყველაგან წარმოიქმნა ეგრეთ წოდებული ჩრდილოეთი პოლუსის სიცივეებით დაბლა. ეს მანამდე არ იყო. მოირღვა ის საბურველი ცაზე რო იყო წყლები, სავს იქიდანაც უთ ქეში ჩამოვიდა წყალი. ესე იგი, მთლიანად აი ეს პროექტი, რომელიც ედემის ბაღში პლანეტა დედამიწა იყო, შეიცვალა. დედამიწა არის, გარდის გარშემო ტრიალებს. თავისი დანიშნულების იმას მიექანება მზის გარშემო, მაგრამ თავად შიგნია ცვლილებები. მხატვრული ის რო ვთქვა, ესე კლასიკური ნაწარმოები ფერწერულ სტილოზე და პოსტმოდერნისტული, მაგალითად კლასიკური ავიღოთ, ვთქვათ, სამი გრაცია, აი ესეთი ნაწარმოები და შემდეგ პიკასოს სამი გალის კუბისტური იმით წარმოჩენილი ნახატი. როგორ არის, ესე სულ აი სულ სხვა რაღაცაა იქა. ეს დედამიწაც უყურეთ პოსტმოდერნისტული რაღაცა ფერი დაიდა, აბსტრაქტული რაღაცა ეკოსისტემა შეიქმნა და ჩვენ ამაში დავიწყეთ ცხოვრება. რა თქმა უნდა, ძნელია ყველა, მიგრეულ მოგრეულია ყველაფერი, აბსოლუტურად სიცივია, არ გინდა თავი გაართვა. აი ესე იგი, რატო ჩავიგდეთ თავი ამ მდგომარეობაში? ამას გვეუბნება ბიბლიის პირველი წიგნი. მოკლედ, ისრაელი ერი, რომელიც თეოკრატია დაგმეს ღმერთი, მეფეები მოინდომეს როგორც სხვა ერის წარმომადგენლებმა, ზეობას განიცდის 120 წლის განმავლობაში და სოლომონის დროს უკვე ღმერთს სოლომონის ბრალი იყო ეგა, სულ გადაეშვა წუთის სოფლის იმაში. მართალია სოლომონმა მოინანია და ერთი ადამიანის საზრში შესახებ წიგნიც დაგვიტოვა ეკლესიასთან, რომელსაც აუცილებლად შევეხებით თუ ღმერთი ინებებს და კარგად განვიხილავთ ამ ძვირფას ციკს, ბოლოს მიხვდა ბოლო იმაში საზრში რა იყო, მაგრამ გვიან რაც დათესა იმკის სახელმწიფო ორად გაიყო. სოლომონის დროს დავითი შეკოწიწებული, იერუსალიმი დედაქალაქი როგორც პოლიტიკური, როგორც რელიგიური, დავითის ქალაქად შექმნილი, შვილი რას აკეთებს? გაერთო ცხენებით მთელ ტერიტორიაზე თავლა ჰქონდა, უამრავი ქალებისთვის უამრავი წარმართი ქალები ყავდა. ესე იგი, ღმერთის რწმენა ამან დაკარგა და უფრო რწმენა ჰქონდა თავისი ძალებისა, ცხენებისა, ცხენი სიმბოლოა მათ ეტლები მეომრების და მთელი რიგი რაღაცეების. ასევე ქალები პოლიტიკური რაღაცა სახელმწიფოები თავს არ დამესხმება და მოყვდა მოკლედ სხვადასხვა სახელმწიფოებიდან. მართალია სიმშვიდე ჩამოვარდა, მაგრამ სოლომონის მეორე შვილი რომ მოვიდა, რა მოხდა? 931 წელი ძველ წელთაღრიცხვით ეს ტრაგიკული წერი არის აი ისრაელი ქვეყნის ისტორიაში. გაიყო ორად. ძმები ერთმანეთს დაშორდა. 10 შტო ისრაელიდან შექმნილი სახელმწიფო, იაკობის ოჯახიდან 10 შტო გავიდა ჩრდილოეთით და ღობეყორეს შემოავლო, სამხრეთში დარჩა იუდა ბენიამინი. ბენიამინიც ორად გაიყო, ნახევარი ბენიამინი იუდას შტოში და ნახევარი ჩრდილოეთში. რა ტრაგიკული სურათია. მას მერე წავიდა სამოქალაქო ომები. ძმები სამხედრო გაერთიანებას ეძებენ, დამხმარებას ეძებენ ეგვიპტე, სირია, ასურეთი და არიციან რომ ამით რასაც თესავენ იმას მოიმკიან. მოიმკეს კიდევაც. ამას აფრთხილებს ისაია, როცა შემოდის უკვე და ეს ძირითადად სამხრეთ სამეფოს წინასწარმეტყველია, მაგრამ დააკვირდეთ ჩრდილოეთსაც გადაწოდა. იმიტომ რომ ძმები არიან ისინი და ვინის მინა რო? ვინის მინა ისაია, ვინის მინა ღმერთო შენგან სმენილი? არავინ. მათ თვალები დაიბრამეს, ყურები დაიფსეს და გულიც გაიქვავეს. ამიტომ 722 წელი ეს საბედისწერო წელია ისრაელი ერისთვის. ისრაელი ჩრდილო სამეფო ესე იგი. და ასურეთი იპყრობს ამერს. 3 წლის მერე შესულდა რასაც ისრაელი წინასწარ ვინმე მიაქცია ყურადღება. რიგი დადგა სამხრეთ სამეფოზე, მაგრამ მანამდე ძმები მტრობდნენ ერთმანეთს. და ერთი სახელმწიფო ჩილოთი გაქრა, გადასახლდა ხალხი, დარჩა სამხრეთ სამეფო. სამხრეთ სამეფო უკვე რომ მოდის დააკვირდეთ, აი ამ იუდას შტო და ვენემინის შტოა, ხომ? იუდას შტოდან უნდა თვალყური მივადენოთ იესოს შემოსვლას. ისაიას სწორედ ამახვილებს ყურადღებას სამხრეთ სამეფოზე. ძალიან ძლიერი ის არის ხარება მისი და წინასწარმეტყველება. სულ ცოტა 25 მესიანისტური ის არის თავები ისაიაში. სულ მიუთითებს იესოს მოსვლაზე. ისე ფოტოგრაფიულად არის აღწერილი იესოს ჯვარცმა 53 თავში, რომ იტყვით აუცილებლად ეჭვი შეგეპარებათ. არა, ეს მერე დაწერილია. აი ესე თქვენ სანამ არ აღმოაჩინეს მე-20 საუკუნის 40-იან წლებში პატარა მწყემსი ბიჭის მიერ ისაიას ორი ხელნაწერები. აი მერე კი ეს გაიფანტა ყველაფერი და გაჩუმდა ეგრეთ წოდებული აი ესეთი კრიტიკოსები, ლიბერალები. ასრულდა ეს წინასწარმეტყველება. როგორ მაღალ დონეზე იყო, სიტყვა სიტყვით არის. აი თითქოს ჯვარცმას უყურებდა ისაია 800 წლით ადრე. ასევე დავითი ეს 1000 წლით ადრე, დავითი მე-10 საუკუნეა ძველ წელთაღრიცხვით, 1000 წლით ადრე. დავითი 21 ფსალმონი ცნობილი. იტყვი, ესეც უყურებდა ამასო. აი ამას ასწავლის იესო აღმდგარი ესო ემაუსის გზაზე თავი 24 ლუკამახარებელთან გამგზავრებით და როგორ აქტუალურია.
უხსნის წერილებს, რა თქვენ ეჩუშეგი პარად აღდგომაზე არ არის ლაპარაკიო? მოყარა მოსედან წინასწარმეტყველები ამტკიცებენ იესო ქრისტეს აღდგომას, იესო ქრისტე რომელიც ყველა და კაცობრიობის ცოდვის გამომსყიდველია. ამიტომ ქართველმა რწმენა ამ პიროვნებაზე უნდა დააფუძნოს და არა ცერემონიალებზე, კრებით იმაზე, მღვდელზე, საქართველოზე, ერზე, ენაზე, სამშობლოზე. ეს წარმართული რწმენაა ხალხო. ეს სული სახსნელი რწმენა არ არის საქართველოში. ეს ხორციელი რწმენაა. ამიტომ ვერ ამერ შევაიქ. ჩვენ დავშორდებით ღმერთს, დავრჩებით მაგრწმენაში და ერთ ჩვენ დღეს ჩვენ მარადისობას კარებს შევაღებთ. ამიტომ ფრთხილად იყავით. ფრთხილად იყავით ემანდერ, ვისაც გონია ფეხზე დგას არ წაიგძეს. მოვახდინოთ რწმენის რევიზია ამ წიგზე დაყნობით. ვინც ამის წიგს იგნორაციას უკეთებს, მაშინ სხვა მხრიდან შემოვარ რწმენა. ამიტომ რწმენა შევამოწმოთ ამ წიგნის მეშვეობით, მხოლოდ ეს წიგნი. სოლა სკრიპტურა, როგორც რაღაც ასეთი პროგრამა შემუშავებულქნა რეფორმატორების მიერ. აი ეს ხუთი სოლო. აი ეს რაც რეფორმატორებმა დაიწყეს. მადლობა ღმერთს ეს ხალხი შემოიყვანა. ჩვენ მაგდროს პაჭანიკებს და შაშაკოლებს ვებრძოდით. ეს მე-15 საუკუნე. როგორ ებრძის ოფიციალურ ეკლესია რეფორმაციას და ასდევს ჯონ უიკლიფს მე-15 საუკუნე გაიხსენეთ, აი ამოთხარეს, დაწვეს, გადაყარეს რომ არ აღდგებაო. დედა ბიჭო ეკლესიაში რა რწმენა ქონიათ? აღდგომა არ ჯერათ. მაინტერესებს შიოლაშვილს თუ ჯერა აღდგომა და მღვდლებს და თუ აღდგომის გიჯერა, რატო ხარ მაშინ ეს პატრიარქი? მე ვერ ვიცი ვინ დაგნიშნა პატრიარქად. მე გამიგია პატრიარქები ძველახთ ხმაში, მაგრამ შენ პატრიარქი რატო ხარ? შენ ჩვეულებრივი საღვთო წერილის მასწავლებელი უნდა იყო, გააუბრაულდე და ერთ პატარა თავში მას შეიკრიბოს. ადამიანები და გვისმენთ ეს საღვთო წერილის მასწავლებელი. არა, ცერემონიალების სწავლას გადავყევით ჩვენ. დღეს ასწავლები მოიგონეთ, გადავტვირთეთ საქართველოს რელიგიური ცხოვრება მუდმივი კალენდარული ცხოვრებით. მოვისხით წმინდანები, თავს ვიკებთ საქართველოს ისტორიის წარსულით. რამდენი წმინდანი ყავდა მოწამე? დღეს რამდენია? რამდენი? და რამდენი შეეწირება იესო ქრისტეს წმენას? დამიმტკიცოს ვინმე? ჰა? პირიქით ქრისტეს არავინ არ იცნობს. ესენი შიოლაშვილს ეწირებიან. ეს ხომ სწორი არ არის, მეგობრო? ამიტომ ჩვენი რწმენა უნდა დაფუძნებული იყოს იმ მოცემულობაზე, რომელიც არის საღვთო წერილი, ჩამოგვირეკა ყველას ღმერთმა. რას არ ცდილობდა კაცობრიობის რელიგიური წარმომადგენელი, ეს წიგნი არ მოსულიყო ჩვენამდე, მაგრამ 3500-ზე მეტ ენაზე ანათარგმნი. თუ მეტი არა. არადა მსოფლიოში 5000-ზე ენა არის, ხო? დამწერლობა 14. 4000 ენაზე დიალექტი. ეს საკმარისი არ არის. არ არსებობს ცივილიზებული სახელმწიფო ენაზე არ იყოს ნათარგმნი. არ არსებობს. გაერო აერთიანებს 230-მდე ქვეყანას. სახელმწიფო დროშა ვისაც აქვს ყველა ენაზე ანათარგმნი. ლაპარაკი ახლა დიალექტებზე. ამასაც გააკეთებს სული წმინდა. თან კიდე ეპოქაში ვარ, სადაც აი უკვე სახლიდან შეგიძლია იქადაგო ადამიანმა. ქრისტესაც უყვარს და სადღაც ოკეანის იქით დასალიერში ვიღაცამ სახში მოისმინოს ეს. ნახეთ რა кай პირობებია. ღმერთმა ეს ჩააგდო, მაგრამ სატანა ცდილობს რომ ეს თავისი არაღად გამოიყენოს და უფრო მეტი სატანური ამ კომპიუტერში ვიდრე ქრისტიანული. უნდა ეცებო, ბიბლიოთეკაში უნდა ეცებო და მიაგნო кай ადამიანსაც უნდა ეცებო, ყველა ჩემულობს ქრისტიანობას, ყველა ჩემულობს მორწმუნეობას ევროპა ამერიკაში. ყველა პასტორია, ყველა მღვდელია, მაგრამ რომელია ნამდვილი? ქვიჭირს ხომ მივაგროთ? ე, წიგნი გვეტყვის. მოვკიდოთ ხელი საღვთო წერილს, ამოვიღლიეოთ და სადაც მივდივართ, დავდივართ, ვზივართ, წევართ, ჩავიხედოთ. შევამოწმოთ ჩვენი რწმენა ამის მეშვეობით და მეორე თანდათან მოთხოვნილებაში გადაგვექცევა ამის კითხვა საღვთო წერილის კითხვა და ღმერთთან ურთიერთობა, ისევ როგორც ნარკომანს მოთხოვნილებებში ერთხელ რო გასინჯავს წამალს, მეორე სულ წამალი უნდა. ამით ადასტურებთ რომ თქვენ დაბადებული ადამიანი ხართ, მაგრამ ამ რიტუალებით, ამ ცერემონიალებით ვერანგერ გადარჩება და ვერ ცოლოცვით, თუ გული დახურულია. ბიბლია კი გვასწავლის მეტანოიას. ხამარტია, მეტანოია. აი ესენი თუ ჩვენ არ ვიცით რა არის, ცოდვილი ბუნებით რო შემოდიხარ, ცოდვის შედეგი სიკვდილია. ადამიანში ყველა ვინც ვიბადებით სიკვდილისთვის ვართ განწირული. მაგრამ მოვიდა ახალი ამბავი, იესოში ვინც ერწმენით, იესოს იღებს ეს ვინც იბადება, აღდგომას ექვემდებარება განწირული სხეულით. და პირველი იესო იყო. სიკვდილით ვიცით რა გადმოვიდა. აი ადამიანში ჩვენ ბერდებით ყვდებით. მაგრამ თუ ქრისტეს არ მივიღებთ ჩვენ, ჩვენ ვაგრძელებთ აი ამ მიწიერი ცხოვრებიდან იქით მარადისობაში კვდომას. და რა არის სიკვდილი? ბევრჯერ განმარტეთ ბიბლიაში. და ეს მეორე სიკვდილის განცდა არის სამუდამოდ ღმერთს დაშორება. იქ უკვე გამოსყიდებს არავინ არ გამოგიგზავნით ჯოჯოხეთში. ასე რომ ცხოვრება კი შეგნებული ცხოვრება, ცნობიერება გრძელდება, მაგრამ ღმერთს დაშორებული და უკვე მარადიული დაჯვა. რა ქნა ღმერთ მასეთი შექმნა ქვეყანა? გავექცეთ. ამიტომ სხვა სექტა შექმნათ. ლიბერალიზმში გადავიდეთ. არა, ეცი ღმერთი ესეთია. შენ ვინ მოგსაუფლებ ეკამათო? წერი ესე. ასე წე, შენ ვინ მიკითხავს?
მას აქვს უფლება მას შექმნა ეგ არის უფალი მისია ყველაფერი ყველაფერი მისგან ისით მისკენ მილთვის ასე გვეუბნება ხომ სულიწმინდა რომელთა წერილი თავი მე11 და მუხლი 31 33-ის ჩათვლით თუ ამით არ შევიარაღებ ჩვენი რწმენა საერთოდ მორწმუნე არის მებრძოლი აი სულ ერი მებრძოლია დაბადებული მე ისაკი ალაგებს კარგად ყველაფერს იწება ცხოვრება ფრთები კი არა მოგვივა ქრისტეს მიღებით ჩვენი ცხოვრება იწება უფრო შინაარსიანი და სიმშვიდე ყველა ეძებს სიმშვიდეს, ზოგი ფსიქოლოგთან მიერების სიმშვიდეს მოპოვა, ზოგი ეკლესიაში მართლმადებელ ტაძარ, აი მშვიდა თავარ მითხრა, ნახა რა სანატორიუმი. რა მშვიდა თავარი განწყობა რაღაცა, ეგ რა ზოგი იქ მიდი, ზოგი ნამდვილი ჭეშმარიტი სიმშვიდე არის ღმერთთან ურთიერთობა. ხიდი გაიდო. მირს ბოგამ ეს ყველა კი არ არის ჩაწერილი რომელთა იმაში. როცა ქრისტემ წრწმენით ვიღებთ როგორც გამომსყიდველს, ის მოჯაყეობა ჩვენში დამთავრებულია. მანამდე ვარ მოჯაყე, მეამბოხე. სანამე мама ღმერთს დაშორებული ვარ და მუდმივად სუროგატებით ვცვლი მასთან არ მინდა მასთან ურთიერთობა აი შუამავლად ვინ არის დააკვირდით ძე იმიტომ რომ ისე შეიყვარა წუთი სოფელი მამამ რომ ძე გამოაგზავნა რათა ყოველი მისი მორწმუნე არ დაიღუპოს არამედ კონდეს საუკუნო სიცოცხლე ეს არის ღმერთის სიტყვა ამას ვერან ვერ წაგვართმევს რაც მოვიპოვეთ ღმერთის დამსახურება არის და ღმერთით არის როგორ წაგვართმევს ამას ვინ ესეც სულიწმინდა დაგვიდო ხომ რომელთა წერილი მერვე თავის ბოლო მუხლები ვერამი ვერ წაგვართმევს ამას. ვერც მიწიერი მეფენი, ვერც სიღრმე, ვერც ვერავით არის ზეხორცელი, რაც ღმერთმა მოგცა. აი ეს ამხელა სიამოვნებაა და დარჩენილი ცხოვრება ხიზნებად რომ ვართ, ვატარებთ რა, უფრო გემრიელად ცხოვრობთ. ესე ქრისტიანი უფრო გემრიელად ცხოვრობს აი ამ დამპალ დედამიწაზე, ვიდრე არაქრისტიანი. არაქრისტიანი სულ შფოთშია, შიშებშია, კანკალშია, ვაიმე სამსახური არ დავკარგო. ვაიმე მეზობელმა მაისედეს იყიდა და გულზეც კეთება. გავა რამდენ ჯინაცის გამოაპიპინებს, აი ეს გულ გახეთკილი ფეხით მე, ოხ ამის როგორ მაჯობა. ყველაფერ მაინცაც დედას გიტირებ, წავალ იტალიაში საბერძნეთში და დავაგროვე ფულს და ვიყიდი. და მართაც ბევრი წავი და ჯართები შემოყარესი და დასკუპტენ შვილები, ზოგი გავარიაში მოყვა, ზოგმა თავი საჩი ახეთქა, არ ვიცით. ხედავთ რა ხდება, მეგობრებო. ასე რომ ჩვენი გზა, ქრისტიანული გზა, ქრისტეს დასახული გზა არის და ჩვენი გაკაფული კი არ არის. ქრისტე მიგვი, ჩვენი წინამძღოლი ქრისტეა, მაცხოვარი, იესო ქრისტე, უფალი ჩვენი, რომელიც დიდი დოზით არის წარმოჩენილი თანდათანობით, ძველი აღთქმიდან როიწყება პირველი ფურცლებიდან, ედემის ბაღიდან, იქიდან, ვიდრე აპოკალიფსი. 66 წიგში არის ეს. აი რატომ უნდა იკითხოთ წიგნი, რომ თქვენი რწმენა გაიმაგროთ. როცა გამაგრდება რწმენა, ტექსტები კი აღარ გჭირდებათ. თქვენ ურყევი მორწმუნე ხართ. მე ყალიბდება თქვენში ქრისტიანული ლოგიკა. და ლოგიკა კი აუცილებელია მეტყლებაა რომ ამ ბინდბუნდში ამ წარმართულ პლანეტაში შეტევა რო აქვს სატანას ჩვენზე ჩვენ წნარად შვიდად გავცეთ პასუხი ჩვენს მომხდურებს წნარად ჩვენი რწმენა დავამტკიცოთ და შვიდად დაიმად შევაგონოთ ვინც გაიგებს გაიგებს ვინც ატრა და რა პრობლემა გადავაბარო ღმერთს თავარია რომ ჩვენ სიმშვიდეს ვეღარავინ ვეღარ დაარღვევს ჩვენი შიში არ არსებობს იმიტომ რომ ღმერთმა 365 ჯერ გვეუბნება ბიბლიიდან ნუ გეშინიათ წარმოიდგინეთ 365 ჯერ წელიწადში ყოველ დღე. ნუ გეშინი, ჩემთან ხარ? არ მიგატოვებ. ეუნება ისუნავეს. გადავთ, ახლა რა დღე ეს ისაიას პერიოდი რატო ჩავარდა ისრაელი ამ მდგომარეობაში? სწორედ წინა პირობა ამის ის არის, რაც მოცემული არის უკვე როგორც ყალიბდება ისრაელი დაწყებული ისტორიული წიგნებიდან ისუნავენიც რო ვიკითხეთ. ჩვენ ისუნავენიც განვიხილეთ YouTube-ზე განთავსებულია, ვისაც აინტერესებს შეუძლია ამოიღოს და გაყვეს ამას. დაგვეციოს. ასევე მსაჯულები ისუნავენის პერიოდი ეს ბრძოლის პერიოდი ტერიტორიის ათვისების პერიოდია მაგრამ დაიღალა ხალხი და შეეშინნენ ბოლომდე ღმერთის ეს არ განახორციელეს და ის მტრები დატოვეს მუდმივი მტრების ირგული ვარის ისრაელი და დღევანდელი ისრაელი წესია თოფით ძინავს ისრაელს სამხედრო ქალაქი არის სამხედრო ცხოვრება მაგრამ არ ჩანს ქალი კაცის უყველა და რაღაც პატრიოტული მოტივი ესე ქრისტეს სიყვარული პატრიოტიზმით შეცვალეს და არაფერი წინსვლამათ არ აქვს შესაბამისად პრობლემა აღალ დონეზე ეკრებათ. როგორც კი დასრულდება უკანასკნელი წარმართის ეკლესიაში შესვლა, ეს ღმერთმა იცის, ის დაუბრუნდება ისრაელს და დაიწყება ახალი ერა, ანტიქრისტეს ერა. და ვაი იმას, ვინც დარჩება ხო? ქრისტიანები არ შეხვდებიან ამას. ვინც მიიღო ქრისტე, წინ უსწრებს ქრისტიანების ატაცება, ესეც ახალ აღთქმაში არის ჩაწერილი და სულ არ მაწუხებს მე რა მოხდება დიადიურის ხანის დროს. ჩვენი ქრისტიანები არ მოესწრებით ამას. ჩვენ იმ თავითვე მიღებული გვაქვს ქრისტიანობა, წმინდა ქრისტე, ჩვენ გარდაცვალების დროს პირდაპირ იმის ოჯახში შევდივართ. და აი ასეთი მადლიერებით დაამტკიცა ღმერთმა, რომ ჩვენზე კი არ არის დამოკიდებული ხსნა. მადლით ვართ გადარჩენილი.
და ვერანაირი საქმეებით, ვერანაირი, აი რაც ხდება დღეს საქართველოსში, მუდმივად ეს როგორ არის, საწალი მორწმუნე არის წელშია გაღუნული რა. მონანება არის მისთვის პროცესი. მუდმივად ზიარება, ახსარება, ზიარა. არა, ქრისტიანობაში ერთხელ მოინანიე და დამთავრდა რა. ერთხელ მორჩა. აგრძელებ ქრისტეში ზრდას. სწავლობ, კითხულობ და თვალყურს ადევნებ შენ სხეულს, რომელიც დაბურკილი არის სულიერი ადამიანის მიერ და გაქანებას არ აძლევა. ნახეთ რა კარგი რამეა რა. იმიტომ რომ კარგად არის აღწერილი ეს ქრისტიანის განცდა, პირველად გამოცდილება პავლეს რა კარგად მეშვიდე თავში, რომელთა წერილი მეშვიდე თავი. როგორია და ბოლოს როგორ თავდება, მე რო თავი რო არიყო სიტყვი, ვაი მე რა გეშველება და მადლობა მას ქრისტეთი ვართ გადარჩენილი. როგორ ებრძვის ქრისტიანი რო გახდება, ეს ხორცი რო გაწუხებს რა. იქ მაინც ის ძველი ცოდვა ესეთი რამეა რომ მე იარაღია, ცოდვის იარაღი შეულია, ხორცია. თქობა უნდა ამას. მკვდარი ვარ ადამიანი, მშვენი ვერი ვარ, მკვდარი ესე იგი. კავშირი არ არის ღმერთთან, მოჯანყე ვარ. გული ცარიელია და ვერაფრით ვერ ამოავსე. რითაც მგონი ამოავსე, განვიხიბლე. იმიტომ ეს ადგილი ღმერთს ეკუთვნის. ეს გული ღმერთის ეკუთვნება. როგორც კი შემოდის მირზ ბოგამ. აღდგა შალომი ღმერთთან. მშვიდობა. და ეს მშვიდობი დიდი მშვიდობის ის იესო ქრისტე. ეს ხიდი გაიდო ჩემსა და მამას შორის. და არავენ ამაზე არ უნდა იეროს. მარტო მე ინდივიდუალურად და ამას ვასწავლი ადამიანებს ჩვენ ქრისტიანები რომ დები და ძმები უკვე ჩვენ ამ ეკლესიაში ვართ. ეკლესიის თავი იესოა. რამდენი კაი რაღაცა დაგვიტოვა სულიწმინდაო და როგორ ამას გვერდი აუვაროთ და მღვდლის ბჟუტური მოვისმინოთ და მორწმუნეთ ასაღებ თავს ცოდვა რა ხარ. ის რაც უდავი მღვდელია გაუბედურებული. ის უნდა გებრალებოდეს. შენ კიდე ხელს უწყობ გაუბედურებაში. ორივე ერთად ამოხდებით ჯოჯოხეთში. მორწმუნე მღვდელიც და მორწმუნე მრევლიც, იმიტომ რომ თქვენი რწმენა სატანურია. ეს მუქარით კი არ არის ნათქვამ ხახნო. ნებისმიერი ბიბლიას რო გაიცნობს, თვითონ მიხვდება ამას. არ გეგონოთ ჩემი სიტყვები არ გამეუროთ. დააჯექი და შეისწავლეთ კარგა. განძრიეთ თავი. მითუმეტეს ყველა თავს იქებს განათლებულობაზე და ენების ცოდნაზე, მათემატიკა ისწავლეს, ბიოლოგია, აქ რა არის გაუგებარი და რა ვერ ისწავლე. რებუსი დაგვიდო ღმერთმა? არა, გეზარება. რაღაცნაირად აშენებული ხარ უკვე. მეცნიერული ტვინით ამას რაც გაიგებ. სუ კლაუზნიკურ კითხვებს ვამ. ეს როგორ არის? ის როგორ არის? აქ ესი არის. მეოთხე დღეს მზე როგორ გააჩინა? თუ ესი არის. ეს მეცნიერული ტვინი გამათოს. შენ ვინ კითხავს რო ეკამათებიღე? შენ რა შეგიძლია? შეგიძლია რამე? აბა თუ შეგიძლია რამე? არაფერი. რატო გონია რომ შენ ახარ სიცოცხლე შემოიტა? რა, რაკიღაი რაღაცა ქალთან ახარ კუტუკვერცხებით გინდა შენ სიცოცხლე შემოიტანო? კუტუკვერცხებით სიცოცხლე არ ჩდება. ეს საშუალებაა. და ისე დაიფრიქება ადამიანი თითქოს გონია რომ აი მე გააგაბედნერე. ქალი არ და როგორც მე ჩემი შვილია. დარწმუნებული ხარ შენ შვილია? შენ რა შეგიძლია რო? ყველა ჩვენ შვილები ღმერთისა ვართ. მისია, მისია ყველაფერი ეს, ყველაფერი მისია. მისთვის არის ყველაფერი. და ჩვენ მისთვის ვართ. იცით თუ არის? აი ამას არიღებს ლიბერალები. და თავისებურად აი გამოდგნენ და მოიგონეს სხვა ღმერთები. აი ესეთი ღმერთი ცო გადააკეთეს. ბიბლიაც დაიტოვეს, მაგრამ გადაკეთებული აქვს მორმონებს, ეოველებს, რომელთი გითხრათ, მუნისტებს, კათოლიკებს, მართლმადიდებს გადაკეთებული აქვს. მართლმადიდებს ბიბლია გაწეული აქვს მამები შემოგვიყვანეს, მესვეტე, ცალფეხზე მდგომი, ჩვეძე მჯდომი, სახურავზე წამოწოლილი. რა თმინდა? ცოტა იუმორით ორი პერსონაჟი. მესვეტე ისტორიის ცნობილია, სიმონი. ასე რომ ჩვენ რა გვინდა ესა? რატო არ ღვებთ მითითებას საფთოწელში ჩაწელი კოლასელთა, პავლეს წელი კოლასელთა, მაგრამ თავი ორი მუხლი რვა. დავიკითხოთ. არ შეურიოთ არაფერი ამასო. არავით არის ადამიანური გადმოცემები. ადამიანური გადმოცემები არ არის მამები. ეს არის ადამიანური. თვით პეტრეს ადამიანური გადმოცემებით არაფერი არ შევიდა. მას ჰქონდა სახარება, თომა. მას ჰქონდა სახარება, მაგრამ ადამიანური გადმოცემებით არ შეიძლება ეს. მითუმეტეს ესენი თვითმხილველი იყო იესო ქრისტესი. მარიამი დედა ღვთისმშობელი მასაც ჰქონდა ევანგელიე, ხარება, მაგრამ არა, ეს ადამიანურით არის დაწერილი, ეს დედის იმით არის დაწერილი, ვინც ის ეგრო შესულიყო კანონიკურში აგვაცდენდა. თომას ახარება, კაცო, ძვირფასი სიტყვები წერია იქა, მაგრამ არა, იმიტომ რომ ადამიანით არის დაწერილი. თომა და სულიწმინდით არ არის. რაც სულიწმინდით არის, პეტრეს სულიწმინდით აღსილმა ორი წერილი დაგვიტოვა. დანარჩენიც აქვს პეტრეს, არა კანონიკურში. თვითმხილველი იყო და ადამიანს მიდრეკილება აქვს, ცოტა გაზვიადება. მოგწონს ადამიანს და კიდე რომ სულ ყველაფერი კარგად დაინახო, აი სულ ყველაფერი. მე ეს კი არ მინდა, მინდა მარტო სულიწმინდით, რაც ნამდვილია. ამიტომ ბიბლიაში ის 66 წიგნი რედაქტირება რო გაუკეთა სულიწმინდა, აი ეს მოგვივიდა ჩვენთან და არაკანონიკურიც კი არის ზოგან შესული, ცალკეცი ბეჭდება. გერმანს აიკითხე, მაგრამ არ მისცემას დატვირთვა სულიწმინდისა. ხო, მაკაბელები,
ისტორიული წიგნი არის, მოხდა ამბები, მაგრამ ეს კანონიკური არ არის. მაგრამ შვენიერი წიგნია, წამიკითხეა მაკაბელი პირველი, მაკაბელი მეორე, მესამე, მეოთხე. მაგრამ ისტორიულია. ხო, იოსებ ფლავიუსიც კარგ რაღაცებს აწერს, მაგრამ იუდავერთა ომებზე იწყება ბიბლიიდან და სამყაროს შექმნიდან ბოლომდე. ეს ებრაული წიგნიდან გამოსული, მაგრამ სული წმინდით არ არის დაწერილი. არ დავკითხულობ, საინტერესოა, მაგრამ ამის მითითებით არა. კორექტივებას ვახდენ. ამდან ერთადერთი მართლაც არის საღვთო წერილი, სულიწმინდით დაწერილი და პირდაპირ ჩაწერილია. მთელი წერილი ღვთისმსულიერია და მოცემულია ჩვენთვის ჭკუის დასარიგებლად, სიმართლეში წმენაში გასაზრდელად. ნუ მე პერიფრაზირება გავაკეთე, თიმოთეს 3:16-17 მუხლი წავიკითხე მეორე თიმოთე გახსოვთ ხომ, პავლეს წერილი. ასევე იესო ქრისტე ავტორიტეტი ჩვენთვის. იესო ქრისტე ხო დაჭიდა და უხსნის ემაუსის გზაზე, ესო რო აი ეს უნდა მომხდარიყო. ამაზე წერდნენო, თქვენ ხო იცოდა ძველი აღთქმა. მოსე წინასწარმეტყველები ამაზე წერდნენ. ამაზე წერდა ისაია, ამაზე და იერემია, ამაზე წერდა მიქა, მალაქია, ზაქარია განსაკუთრებით. ისაია ხო თქვიდა თქვი? მე7, მე14, 53, 55, 65, 66-ზე თავი ისაიასი. ეს თუ არ იცით, რაზე აფუძნებთ რწმენას რა? მორწმუნე არის ყველა. აცტეკებში, იმაში, სადღაც აი მაპუტუს ქვეყანაში ზანგი მორწმუნეა. ქვას დარჭობს და თავს ურახუნებს. მორწმუნე არის ხო რომელიღაცა ველური ტომის იმა? უცნობ რა არსებობს ადამიანი. რა არის შენი რწმენის ობიექტი და ვინ არის? რა და ვინ? ჩვენთვის ვინ არის? დანარჩენებისთვის რა არის? ვინ სუბიექტურია, ხო? ჩვენი ღმერთი ბიბლიიდან მოწერილი არის სუბიექტი, თვისების მატარებელი. სიხარული, აბსოლუტური სიბრძნე, აბსოლუტური სიხარული, აბსოლუტური სიყვარული, აბსოლუტური ყველაფერის რაც ჩვენ პატარა დოზით ჩაგვიტო. სამართლიანი, ჩვენშიდაც ხო არის სამართლიანობა? ბავშვიდაც კი აი როგორ თუ ისე დაჯიდებას როგორ არის აი უსამართლოდ რო დაიჯება ვიღაცა რო ცუდად აღგზელებს თავს. საიდან აგვაქვს ეს ჩადებული? სადა გვაგზელება მიდრეკილება სიამოვნებისაკენ, სიყვარულისკენ? ვინ ჩადო? სიყვარული ხოლმე ადამიანს ახასიათებს. თან ცხოველთა სამყაროში ადამიანია ბევრს უტრიალებს, ან რა გრძნობა არის ეს? და რამდენი წიგნია მიძღვნილი ამაზე მოყოლებული აი ანტიკური ეპოქიდან ვიდრე დღემდე. თვით უკდავებაც არ არსებობს უსიყვარულოდ გალაქტიონი ხო გახსოვთ? მართლაც უკტავება უსიყვარულოდ როგორ შეიძლება იყოს? უკტავება არის უსიყვარულო, მაგრამ ამას ჯოჯოხეთი ქვია. გალაქტიონს მაგდენი არ ესმოდა ხოლმე, ბიბლია არ აინტერესებდა მაგას ამ კუთხით. რელიგიური პიროვნება იყო და ის ებრძოდა მარქსიზმს. მაგრამ სიტყვა დააკვირდეთ, თვით უკტავებას არ არსებობს უსიყვარულოდ და უკტავება არის. ადამიანი არის უკტავი. მაგრამ ერთი უკტავი ნაწილი უსიყვარულოდ იქნება ჯოჯოხეთში, მეორე სიყვარულით. და სიყვარული ღმერთია. ღმერთია სიყვარული. ამას გვეუბნება, წინვალეთ არის აღწერილი, რაღაც პატარა იმაშია ჩამოსხმული, გახსოვთ ალბათ კორინთელთა წერილის 13 თავი, სიყვარულს, ხომ? სიყვარული. ძვირფასი წერილი. სიყვარული არ შურს, არ ყოყოჩობს, რა, აი კარგად არის, აი კარგად არის განმარტებული, ხომ? ასე ჩვენ უნდა ვიცოდეთ, მეგობრებო, როცა ვიძახით, მორწმუნე ვართ, კი არ ვიტრაბახოთ. ناقოფით უნდა გავიგოთ ჩვენი წვენა. რა ناقოფია ჩვენ საუბარში, მოქმედებაში, ყოველდღიურობაში, აუთერთობები ამხანაგებთან? დღეს სამყარო, იცით როგორი უმცირესობაშია ქრისტიანობა. დღეს ქრისტიანობა არის სამარცხინოთ. ვინმე შეუთხრათ ქრისტიანი ხართ? არ იქნებით მოწონებული? მოდერნისტული ქრისტიანი თუ ხართ კი? ესე იგი ამ წუთის სოფელს შეზავებული. და ეს პირდაპირ უნდა გამიჯნოს. ანუ რაც დრო გავა ქრისტიანები სულ ესე განახვეტები იქნებიან. ხო, ესე ვიწრო შუბლიანები, გამოქვაბული ჩამ რა დროს ეგარი, აგერ იოგა, აგერ კრიშნა, აგერ გაერთიანება ქრისტე და ვთქვათ კრიშნა ერთი არის. აგერ ძმები მუსულმანები და ჩვენ ერთი ვართ, რა დროს ის არის. ასე ნელ-ნელა ნელა თვისების პიროვნების მატარებელი ღმერთი უპიროვნოთ აქციეს. და დაიწყო ეკუმენისტური მოძრაობა. აქ დიდი წვლილი აქვს აღმოსავლურ რელიგიასაც. ბუდიზმი, კრიშნაიზმი, გაერი, ჰა. შემოაბიჯა საქართველოსიც, აგერ თვით შეოლაშვილი, თვით პაპიც. ვერთად ვილოცოთ მუსულმანი, რა ილოცოთ? ჯოჯოხეთში ისტუმრებ ამ კაცს. რა უნდა ილოცოს მუსულმანმა შენთან, რომ იმას სხვა ღმერთის გაგება აქვს, შენ სხვა ღმერთის გაგება აქვს? რანაირად რა, ესე პოლითეიზმს უშვებ რწმენის თვალსაზრისით, დღეს სოფლიოში პოლითეიზმია. ყველას თავისი რწმენა აქვს. ესე იგი ყველას თავის ღმერთი ყავს. ჩვენ კი ბიბლია გვეუბნება ერთია ღმერთი, ერთი რწმენა. იესო ქრისტეს. აი ამას გვასწავლის ეს წიგნი და გთხოვთ უფრო სიმშრალე არ შემოვიდეს თქვენში კითხვის პროცესში, როცა ან ისაიას ამთავებს კითხულობთ, შეიძლება ბევრისთვის ეს დაუინტერესებელი. ოღონდ, იმიტომ რომ საგანს არიცნობთ. ისტორია არიცით. არიცით თვალსაჩინოებით, რუკებით. დრო უნდა ამას, ერთ დღეში ეს არ ხდება. მაგრამ დაფიქრება გვმართებს. სანამ რაიმეს ვიტყოდით, დაბეჭდებით, ჯობია ვთქვათ, ჯერ არ ვიცი. ფიქრობ. ვიფიქროთ ამაზე. თუ სახარებაში
არ არის მოწოდებული და ყალბია ახალი დაბადებაზე, მაშინ ჩვენ ცოდვაში ვკვდები. თუ იესო არ აღდგარა, ჩვენ მაშინ ცოდვაში ვრჩებით ისე. აღდგომას ბირთვია ბიბლიისა. არც ერთ წიგნში ეს არ წამიკითხია. არც ერთში. საკმაოდ ბევრი მაგ წიგნები წაკითხული. ერთადერთი ცხოვრებაში, რაც მე მქონია სიყვარული, წიგნი სიყვარული. ტანსაცმელი არ მიყიდი. მდენი რამდენ წიგნი მაქვს. ტანსაცმელს მე უყურებ ჩაულებრივი რაღაცა, ჯვალო ჩაიცვიდა იარე. დედი პატივიცვა საზოგადოებას რაღაცა ეს ფორმა გამოვიდა, რომ შენ პატივი მიქცე, იმიტომ ჩავიცვი თორე. არ ვაკერებ ტანსაცმელს, როგორც ჩინელები, აზიელები და რუსები და აფრიკელები. ოღონდ ძვირფასი, რაღაცა ძვირფასი, რაღაცა ძვირი 200-იანი, 800 დოლარიანი ბოტასე, ჩემთვის რა მნიშვნელობა არ აქვს. ხო, წესას კი არ ვადგენ. უბრალოდ ვაფიქსირებ განწყობას. ეს უამრავი, აი რელიგიური გნება, ინფორმაცია, მოსმენები იქიდან აქნა ყველას უსმენთ. აპაპაპაპა. მარტო აქ არის. და თუ ეს არ არის და პავლეც ეუბნება კორინთოში, თუ არ აღდგარა იესო ქრისტე, მაშინ ცოდვაში რჩები შენო. და ყველაზე საცუდავი ხალხი ვართ ჩვენ, ქრისტიანები, რას ქადაგებ? არ აღსდგა. პირველი ეს არის ორი, ადამი და ქრისტე. ადამში სიკვდილი, ქრისტეში სიცოცხლე. აი ეს არის ინფორმაცია. წმენა სწორედ აქ უნდა ჩავხვდეთ. ჩვენ ვართ ქრისტიანი ნიშნავს ქრისტეში დავიხოცეთ. ქრისტეში მოკვდეთ და აღვდექით. აღდგომა ნამდვილად არის. და იცვლება და სასწაული ხდება. ფორმა კი არ შეიცვლება. ცხვირი კი არ დაგვიგრძელდება. აყურები დაგვიმოკვდება. შენ ისევ ხა ინფორმაში ხარ, მაგრამ უკვე შიგნით ადამიანი აკონტროლებს ყველაფერს და მისწრაფება აქ ამ ახალ ადამიანს სულიერი საზდოსაკენ. რო რწეს რო იღებდი თავიდან და მერე მყარი ქრისტიანული საჭმელების კვებას გასაგები მარტივიდან რთულისკენ. პავლე ხომას წერს. ამიტომ ჩემთვის ეს სარწმუნოა, მეგობრებო. ღმერთს ავთხოვ, თქვენთვის ისეთივე სარწმუნო იყოს, როგორც ჩემთვის არის რა. ღმერთს ავთხოვ. ერთმა მომწერა რა, ნეტა თქვენსავით რწმენა ქონდეს. ღმერთს ავთხოვ, უფრო ჩემზე მაგარი ქონდეს. მე რას მეტრები? მე ამას დაუბრუნებ იმ ახალგაზრდას, ვინც მოიწერა, არ ვიცი ახალგაზრდა ძველგაზრდა, ნეტა თქვენნაირი, აი რო გისმეთ, აი თქვენნაირი რწმენა, ღმერთო მომეცი ასეთი რწმენა. ღმერთს თხოვე, ჩემნაირი რწმენა კი არა. შენი შესატყვისი, შენი პიროვნების შესატყვისი, ინტელექტუალური გათავმოქცეს. რასვა შეიძლება ჩემი რწმენა? მაშინ მე ვთხოვდი ღმერთს პავლეს რწმენა მომეცი. არ არის სწორე. და მართლაც მე ვთხოვთ, რომ რწმენაში გაგზარდოს. და თითოეული ჩვენთანანი მოწმუნე მაშინ ხარ, როცა იცი, რა არის ეს? რა არის და გაგრძელე ცხოვრება. მოყვას სიყვარული, ღმერთის და მოყვას სიყვარული. დიფერენცირება აღარ იქნება სოციალური. რომ აი მდიდარია და შევეტენო. ღარიბია და წადი აქიდან. ფარისეულებს ხო ეს ქონდა? სხვათა შორის ორი პარტია ვიცი ჩვენ, რელიგიური თუნდაც პოლიტიკური, ქრისტეს დროს ფარისეულებისა და სადუკეულების და გახსოვთ სადუკეულების საერთოდ არ აღიარებდნენ აღდგომას. საერთოდ. რელიგია ყველაფერი ღმერთი ყველა, მაგრამ არა. რა შეიცვალა რომ? და თვითონ ჩვენ დაგანმა დაუშვა ჩვენ. თქვენ ჯერათ რომ იესო ქრისტე აღდგა? უხერხულ მდგომარეობის გასაფანტავად რო იძახით ჭეშმარიტად. ესე გააკეთა ბრეჟნევმა. და გითხარით ეს ანეკდოტი, გავრცელებული ანეკდოტი, რომ გამოდის კაბინეტიდან და იქ გამლაგებელი რო ხდებოდა, ლეანდ ილიჩ ხრისტოს ვასკრეს და უხერხულობისგან მაშინ ხوارჩ. სპასება მე უჟე დალაჟილი. აი ესე ხო რაღაცა განცხადებულია მაშინ. ხوارეთყო და ვაისწინო ვასკრეს. არ ჯერათ არავის არ ძაი, იგივე მდგომარეობა. რა შეიცვალა? გამოდის ყველა ქრისტიანი ჭეშმარიტად. სადღეგრძელოსავით რიტუალი დამთავრდა. გავიდა ერთი კვირა და ყველამ დაივიწყა. მე რა შენ დარწმუნებული ხარ აღდგა და აღიშინია და ქრისტე თუ აღდგა, შენც გიგელოდებ აღდგომა. და რო აღდგები, ქრისტესთან თუ არ იქნები, მაშინ განიცდი მეორე სიკვდილს. ეს მეორე სიკვდილი ღმერთის სამუდამო დაშორება. გააგრძელებ კი ცხოვრებას. როგორც ამის წინაპირობები, სულიწმინდამ ჩაგვიწერა ახალ აღთქმაში ლუკა მახარებელთან დიდარისა და ლაზარის ისტორია. ანდომ რწმენა ჩვენი არ ჩამოკიდოთ რა სხვას რა. მღვდლებს ნუ გადააბარებ. ყველანაირად აი ვისურვებ რომ თქვენი რწმენა იყოს ინდივიდუალური. ღმერთზე დამოკიდებული, მაცხოვარზე, იესოზე. იესოს იცნობდეთ. მათე, მარკოზე, ლუკა, იონე, ვიწერს დაბადებას, მოღვაწეობას, ჯვარზე გაკვრას, აღდგომას. მერე წერილები სულიწმიდა. ეკლესიის ჩამოყალიბება საქმე მოციქულთა. როგორი იყო პირველად ეკლესია, როგორ ვითარდებოდა, ვინ იყვნენ ეს ხალხი? სამოციქულო, ნახეთ რა საკეთებდნენ. რა 4 ელემენტი შედგებოდა რა, რა პირველი რა იყო? პირველ ჩანასახში ეკლესია რო დაიწყო ხო? ეს ჯერერთი მოციქულების მოძღრება. მოციქულების და არაწმინდა მამების ზიარება, პურის გატეხვა და ეს მოგონება იესო ქრისტეს. ეგარ უთხრა რა, რომ დაჯიდებით პურის საჭმელად. პურს რო წაიღებ ხელს, გაგახსენდეს რომ მე ვარ გესწრები. დააკვირდეთ, განაპური გარდაიქცევა ქრისტეთ. არა, გაგახსენდეთ, აი, იმიტომ რომ პური ყველა სუფრაზე ყოველთვის. ყოველთვის მინდა ჩემ თავს ჩაუჭედე და ჩაჭედილი მაქვს, როგორც კი დავჯიდები, თუ პური არ არის, თავში პური მაქვს. და სუფრაზე ვიგონებ ხმერს. ღვინო, განა ყანცი, საქართველოს სადღეგრძელოა შიულაშვილის თავზე და გაკუნებით.
ღვინო სისხლი დაღურილი. განსაკუთრებით წითელს რომ დავინახო, თუმცა მე უკეთეთ ღვინოზე და სიმაზეს ყველანაირად ეს მაგონდება. სერობის დროს მარტო ვიქნებით ხალხთან, ჩემს წარმოდგენაში ჩუმად ესწრება, აფიშირებას არ ვახდენ. და ამით ვასრულებ სერობას, პურის ჭამას. პურს კი ადამიანი ყოველთვის ჭამს, ფეხზე ადგომენ, სადღაც შევარ. თუ ეს არ არის, რანაირი ქრისტიანები ხართ? ერთი წამით თუ არ დააფიქრდები სუფრასთან, ღმერთი მოიგონე რა გააკეთა მან. შენი ცოდვები გამოისყიდა. როგორ არ აღიფსები იმ სიხარულით, სიყვარულით და როგორ არ დამშვიდები. რო იქნები მერე მოჯაყე? ან იქნები ესე, ეს რა საჭმელია, ეს რა თმინდა, ეს რა ტანსაცმელია, ეს რა ეს აწყალი და მორწმუნე, კომფორტაბელური მორწმუნეში არ მესმის რა. რო ყველაფერს როგორ შალიჩობს, რო ფული როგორ მეიშოვს, საწყლები ესენი. რა არა გვაქვს ჩვენ არაფერი? ღმერთმა ესე გადაყარა. ჩვენ უბრალოდ ვიწუნებთ იმას, ჩვენ მოდას აყოლილი ცხოვრებას ნაზიარები ვართ და თუ მოდას ჩამორჩით, ჩვენ საქმე შავად არის. ჩვენ სწორდებით საზოგადოებაზე. რა სიტყვის ხალხი? ჩვენ ერთმანეთს სწორდება საზოგადოებაზე. მთელი საქართველოდან მართმადებ შერადააშავ, შენ ვინ ახარო? აგერ ივანიშვილი იყო, შეუძრა შიოლაშვილს. აგერ პარტიები ყველა, აგერ მერი თავი ცოლშვილი თელ სანთლებით. შერატო ინ წაიღე. ხედავთ როგორ არის რწმენა კოლექტიური, რწმენა როგორ სახელმწიფო ტელევიზიიდან, რწმენა ოფიციალური, რა კარუკი ზარებით, აგერ აგრეალებული ფორმებით და ეს რწმენა, ასეთი კომუნისტური რწმენა საბჭოთა კავშირშიც ჰქონდათ ლენინის და კომუნიზმის. ხუხულასავით დაენგრა, არწმუნებული იყავით, რომ ხუხულასავით დაენგრება ეს თქვენი ყალბის წმენაც, ვისაც ეგ ყალბის წმენა აქვს, ვისაც ნამდვილი აქვს, რო შეიძლება ნამდვილი წმენა დაგენგრათ, სინათლე. ნამდვილად ხართ იმ ოჯახის წევრი, რომლის მეუფეც, უფალიც და თავკაცი იესო ქრისტეა. ეს არის ეკლესია. ცოცხალ ადამიანთა გაერთიანება დედამიწაზე. მოყოლებული 2000 წელი. აი იმ ოჯახის წევრი თუ არა ხართ, რა გადაგარჩენთ ახლა? რომელიღაცა სუპატაშვილთან რო დაიხართ? რატო იტყუებ თავს? წინ ჩემზე კარგად ხო იცი რომ იტყუებ თავს? და თითოეული ჩვენთაგან ვისაც გონება ოდნავ გაიხსნა და უფიქრთ ამას დისტანცირება მოახდინა, იქით კი არა რომ სატანისკენ. ღმერთი შემობრუნდა და ცოცხალი ღმერთის ძებნა დაიწყო და თურმე აგერ ყოფილა სად ვეძებდი? აგერ სახში შეიძლება სადაც ვართ. საიდანაც ისმენ, როგორც ისმენ, წიგნი გვაქვს. ჩაიხედე. შენ მიტოვებული გაქვს. მიაპყარი ყურადღება და მოხდება რაღაცა. შემდგომ ამის ناقოფები შენი ცხოვრებისა და ის რაც ძველი იყო არ შეგაწუხოს ამან. არ შეგაწუხოს მანამდე, სანამ ქრისტეს გაიცნობდი რა იყავი. აღარ არის საჭირო. ხან არ არსებობს ცოდვა ღმერთმა არ გაპატიოს. არ არსებობს. არ არსებობს ვინმე თქვას, აი ჰომოსექსუალისტი თუ აქ შიში მაგისი, აქ მაკარტული რო ესწრებოდა იმას. თუ აქ შიში, ვაი მე რას მიმიღებს ღმერთი? აი ვეუნები. არ არსებობს იესო ქრისტე მიიღე და ეს მოხსენილია. აბარ ისთვის გაიკრა ჯვარს. შეხვამას ცოდვილი ბუნების გამოაკეთებთ, ხორცის სიამონების გამოაკეთებთ. როგორც კი ახალი ადამიანი შემოდის, აქ ეს ხეული დაბორკილია. ამიტომ არ არის საჭირო ახტე, დახტე, დაადასტურო შენი წმინდა ტლინკაობი, დაადასტურო ბჟუტური დენების ლაპარაკივით, ბოდვები. აბსოლუტურად არაბიბლიურია. ყველა იტყვება. ღმერთმა შეწყვიდა. არავით არის განკურნებები პირდაპირ გაგებით, აი ესე ხელი დაადე და ფშო დამთავრდა და დამბლადაც ამ უთხარი. ადექი დაიხტუნე, გამორიცხე. ხოლოთოლოცვა. მორწმუნის ლოცვა შეეწევა. მორწმუნის ლოცვა და როძლოცულობ უნდა იცნობდე ვისაც თხოვ, ვისაც ეხვეწები. ლოცულობ ყველასთვის, სახელმწიფოსთვის, საზოგადოებისთვის. ეს ინერგება და თუ შენ ღმერთს არ იცნობ, თუ შენ არ გიყვარს, რა უნდა ილოცვა არ გადამრიო? ეს იქნება მაშინალური. სხვისი ლოცვები, აგერ მართლმადლობას უყვარს და არ იყოს ბლოკნოტში სხვისი ლოცვები. და რაღაცა რობოტი ზეიმოვრას, ეს პარალკებს კი მიშეული კი არის საქართველოს სივრცე. ხო თემებს ყველა წერდა პარალკებით. თვით ოქროს მედალოსანიც კი შპარგალები შექონდა ყველას. ცნაურია პირდაპირ ყველას როგორ ეშინია საკუთარი აზრის დაფიქსირების. რწმენისაც ეშინია, ცოტა თუ სხვისი კოლექტიური რწმენა რა გაქვს? უი უი სექტანტი ხარ. ახლა დიახაც ვართ სექტანტი. ესე იგი გამოყოფილი სახელმწიფო რელიგიას და შეერთებული ქრისტიანობასთან. სექტა ხო მაგას ნიშნავს? გამოცალკევებული. რისგან გამოცალკე დაამატე? სისულელისგან. მართლმადებლებისგან გამოცალკებული დიახაც რომე გამოცალკებული ვარ სექტანტი, მაგრამ მართლმადებლები ეს არის ცოცხალი ღმერთის რწმენა. ეს ერთობლიობა, ქართული ტრადიციების ერთობლიობის რწმენა არის ისტორიზმი, მამები, მონაზვნები, ბერები, ენა, ერი, თავზე გვექცევა ყველაფერი. ანდომ თუ მივიღებთ იესოს, მხსენელს მას ყველაფერი შეუძლია. სწორედ ისაიასთან ეს არის ხაზგასმული. ისრაელი ერი სადაეცა, მაგრამ ვინმე მისმინა? ესე იგი, ხوار ისმინა ჩრდილოეთ სამეფომ. 722 წელი ძველ წელთა აღრიცხვით დამთავრდა. ახლა სამხრეთის ჯერი დადგა. ისაიმ გაგვაოცა პირდაპირ, რომ ის სახე, აი წინ დაწინ ხედავს, რომ ეს ერიც ესე დაამთავრებს, ეს სახელმწიფოს, ეს სამეფო სამხრეთი.
ბაბილონი უკვე აღზევდება. ბაბილონი აღზევდა და ასურეთის ძლიერი იმპერია მიწასთან გაასწორა. დაიძრა იერუსალიმისაკენ. და რას გაუძლო? იერუსალიმი არის ყველაზე საინტერესო ქალაქი. სულ ცოტა 33 ჯერი აოხრდა ეკა. სულ ცოტა ისტორიის მანძილზე. ამას ქალაქი შეეტრება. როცა ლაპარაკია წმინდა, ჯერ წმინდა არაფერი აღარ არის უკვე, თქვა უწმინდური დედამიწაზე ქრისტე რო გაეკრა ჯვარზე. და თუ ვინცობა ვინმე ჩემულოს წმინდობას, აგერა ისრაელი არის. იერუსალიმი. იერუსალიმი დავითის ქალაქი, რელიგიური და პოლიტიკური ცენტრი. ხო, დავითი ყველაზე ძლიერი მეფე. ყველაზე ძლიერი შეყვარებული ღმერთზე და ღმერთმაც როგორ დააფასა ეს რომ გამოყო ინსტრუმენტად რომ 75-ზე მეტი ფსალმუნი დაედო მას და ეს საგალობლები თავადაც რა ნიჭი ჰქონდა დაკვრის და როგორი რა პოეტური ნიჭი აქვს და არსად სამშობლოზე ლექსი არა აქვს არსად ცოლშვილზე და ულამაზესი ცოლები ყავდა და ერთი ლექსი არა აქვს ქალზე არ გაუცდებით მაშინ როდესაც ქართული პოეტების შთაგონების ხარო ქალია ეს იქნება ბარათაშვილი გალაქტიონი თუ რა მერი გახსოვთ და საყურე და რა ბარათაშვილის ერთია და მეორე გალაქტიონის და ასე შემდეგ და ჩვენ თქვენ გააგრძელეთ ხომ უნდა დაგვაფიქროს ხალხო ამან ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ რწმენა იესო ქრისტე ის არის ქვაკუთხედი და ეს არის პიროვნება გაკერპება კი არ არის ქრისტეს სიყვარული ერთმა მითხრა თქვენ ამეთან აი ბიბლია ესეც გაკერპება არ არისო ახლა ამას რა აუხსნა ახლა გადავიყარებენელს ხო ეან დიდხანს უნდა მისმინოს რომ მიხვდეს რომ ეს ესე არ არის ხო არც ბიბლია მყავს გააკერპებული და არც ქრისტეს ვერ გააკერპებს ვერამენ როგორ შეიძლება გააკერპო სიცოცხლე კერპი არის ისეთი რამე რაც მატერიალურია რაც ხრწნადია და რაც წარმავალი მოვლენა საგანი თუ ადამიანი მაგრამ ღმერთი ეს როგორ გააკერპო რა ყიღა ვიძახი ამას და მიყარს და საუბრობ ეს არის კერპი მე ვცემ თაყვანს ღმერთს რომელმაც იმითხრა დიახ ერთადერთი მსხვერპლი შეწირვა მინდა ბაგი გააცნდა შემაკ ებრაელთა წერილი აღარ მჭირდება შენი საკლავები და უბრალოდ ისრაელი ნახე ისრაელს დღეთაღამე ხელში ვიშვერ თქვენგანო ესენი კიდე გაუთავებელი ცერემონიალებში არიან თან გულდახურულები და მიდიან როგორი ალბათ მოფეზრებული აქვთ ხოლო ღმერთი ხო იყურება ყველა ზურში აი ეს მოგვიტანა ჩვენთან ღმერთთან ნახეთ ისრაელი ის ისტორია არის ყველაზე კაი მაგალითი საერთოდ სახელმწიფოს პრობლემები ჩვენ ყო პარადიგმად გამოიყონოთ ისრაელი ის სახელმწიფო ეს არის ნამდვილი სახელმწიფო ღმერთის მიერ დაარსებული სახელმწიფოს თავკაცი ხო ღმერთი არის და მან დაგვიდო სახელმწიფო როცა ნოე გადმოდის კიდობნიდან და მანდიდან იწყება ეგ ისტორია მეცხრე თავი დაბადების წიგნი სახელმწიფოს არ აქვს დანიშნულება მხსნელისა სახელმწიფო არის ცოდვის შემაკავებელი და როცა სახელმწიფოში კანონები უკვე შემოდის ისეთი რომელიც ცოდვას წაახალისებს ეს უკვე ხო თეორია არ არის და დღეს პლანეტაზე იცით რომ კანონები უკვე არის ყველანაირი ჰომოსექსუალიზმის პედარასტია ზოოფილესაც დააკანონებენ სულ მალე ნარკოტიკები სულ ყველაფერი ბარდელი ლეგალური ყველაფერი რაც სატანურია ლეგალიზირებული და დაკანონებულია ჰერიჰა ერიჰა და ეხლა ხო გონია რომ ჩვენ მივდივართ აი დღეს ხო უკვე კომუნიზმი შემოვა და მართლმადლობელობს და კათოლიკები საერთოდ ისე აქრისტიანებენ სოფლიოს რომ სუფრას უმზადებენ ქრისტე. ესე იგი სანამ სუყელ არ გახდება ქრისტიან ის არ მოვა. ავიწყდებოთ რომ მანამდე ანტიქრისტე უნდა მოვიდეს. ესე იგი ესენი მორწმუნებს ამზადებენ ანტიქრისტეს შესახვედრად რომელიც გასაღდება როგორც ქრისტე და როცა ბიბლია არიცი. აბა გამოიცანი ქრისტე მოვიდა თუ ანტიქრისტე. ის ხო სუყელაფერს გამოიმეურებს პლაგიატია. როგორ უნდა გავარჩიოთ ყალბი ნამდვილისაგან? 91-ს ძალიან ბევრმა სახლი რო გაყიდა მოსკოვში და გადაბარგდნენ ამერიკაში გაყიდეს სახლები და იმ იმედით რომ დოლარებს მიიღებდნენ და დოლარები რო ჩაითვალეს არავინ არ იცოდა რა იყო ორიგინალი აღმოჩნდა ქახალდები ისეთი დარტყმა მიიღეს ესე იგი მოტყუდები როცა არის ძალიან ბევრს ატყუებდნენ ვრანგლერებისა და ლევისების ჯინსი რო შემოდე ამ დროს სადღაც კუსტარულა ჩეკერილი და დაკრული რაღაცა ნაკლეიკა და გოიმი რო იყო ადამიანი ეგონა ჯინსი ეცვა ამერიკული მაგრამ მაგრად იყო მიმსგავსებული როგორ არის მიმსგავსებული საათი შვეიცარიული საათი როლექსი და ცოტა რაღაც ისული ისე არის მიმსგავსებული უბრალოდ მიხვდება პიროვნება თუ დებილი არ არის ხოლო დახედავს თქვა მეამსგავსებს ხო იმით მიხვდება ფასი 120 დოლარი შეიძლება როლექსი იყოს ეს რა ხوار შეიძლება მინიმუმი ფასი 6000 დოლარიდან იწყება როლექსის და ადის 300000-ამდე ესე იგი როგორ გაარჩიო ამიტომ ჯოგისთვის არის ეს ეტა უხარია რა სახელი მარკა აქვს და მიტყეპილი მარკა. ჩვენ ცხოვრობთ მარკების ეპოქაში. რელიგიაშიც ნაკლეიკა გვაქვს. ქრისტიანი ხარ. სანთელი გაქვს. წილხვედრი ქვეყანაა მარიამისა. ვაი დედაო. ჯვარი გითხები ამ მარიამს. რა ჯანდაბა თუ და ეგ ხეობა არ გადამრიოთ ებრაელ ქალს. არა, ეს ყურით მოთრეულია. არა ბიბლიურია. არასწორია. ფარველი ქრისტემ სოფლიოსი გაიცვალა. მისი დედის ფარველობით ადამიანის მიერ და რა არის ناقოფი? არაფერი ფარველი არ არის.
მარიამი. ოკუპირებულია რუსების მიერ, დაქუცმაცებულია, დაფლეთილია საქართველო, იქით აჭარა თურქების არის, იქით ბანკის ქისტების არის, ეს მალე ესე იქნება. სამხრეთ ჯავახეთი სომხების არის და თბილისი კიდე თავკომბალას დაემსგავსა. სულ ყველა მან ჩამოსახლდა. აღარც ისუნთქება, მტკვარი ტრაწისფერია უკვე პირდაპირი გაგებით შეგნებულად ხმარობ ამ სიტყვას. ფახარათი როა პანოსი, აესფერია მტკვარი. და მან ეხლა ბარათაშვილი ლექს აღარ დაწერდა. სად იყო იდუდუნებ მტკვარო და რაღაცა და იქ ხანჩალობდა წყალში და შეისხამდა. აბა გადახედეთ მტკვარი რას გავს? მე რუხისფერი დავტოვე და გაყვითლებული არის. 25 წელის შემდეგ რას დაემსგავსა მტკვარი? იმიტომ რომ გაივსო ხალხი. გაივსო ფეკალური სითხეები ჩაედინება წყალში და სოფლიო მდინარეები გაშავდა, გაფერადდა. აი როგორი მომსპარე ეკოსისტემა ადამიანებმა რა გააკეთა, აი მეცნიერებამ რა გააკეთა. ამიტომ არ არსებობს ეს დედამიწა არ შეცვალოს და შეცვლის ისო როცა მოვა მეორედ და 1000 წლით ულამაზესი იქნება დედამიწა, რომლის მონაწილე ყველა ის ქრისტიანი იქნება, ვინც იესოს თავის მხსნელად უფლათიღებს და ვინც რელიგიურ მატრაბაზობით არის გადაყოლილი, იმას წყავი გაწორება მაცხოვრმას ეთქვა. დონ ჩვენთაგანს მე უსურვებ, რომ გაღრმავდეს ჩვენი ცოდნა ამაში. ამერთო თითოეულ ჩვენთაგანის გული გახსენი, გაათვე შენი სიყვარულით და უფრო კარგად დაგვაფიქრე, რა მოიტანე, რა გააკეთე და როგორ გადამირჩიე. მადლობა იმისათვის, რომ დაუმსახურებელი იყო ყველაფერი ჩემი მოპოვებლა და მადლით გადამარჩინე. მადლობა და ამაშენე. ყოველი დღე იყოს შენი, შენი დღე. ეს იყოს შენთვის მოძღვნილი ყოველი დღე, იმიტომ რომ ქრისტე აღმდგარი არის და არის და ის წელიწადში ერთხელ კრეხელობაც არის, რომ ზარზეებით, მატრაბაზების დასავლეთი ფინანსური მეებს მიმული ამასა საჩუქრებით არის დაკავებული, საქართველოსი წითელი კვერცხებითა და პასკებით დადიან და ხსკადებიან საფლავზე და არავინ არ იცვლება. და ვინც შეგნებული ადამიანი ხვდება, რომ ეხ ეს რა არის, რა ატყვილა დისტანცირებას ახთენს, ვერ გაერკვევა ჩემი განვლილი ცხოვრების იმასაც, რომ კიდე კაი მადლობა ღმერთს გადამარჩენა, თორემ ხვათეისტი გახდებოდი ხო ლიბერალი და აი თავისუფალი ადამიანი, ჩემი შეეულია რასაც მინდა. სულ ერთია კაც მოიყვან ცოლად, კაც მოიყვან, ვინ გითხრათ სულ ერთია? რას ქვია კაც მოიყვან ცოლად? კაცი არ გაუჩენია ღმერთს იმისათვის, რომ ცოლად მოიყვანო. ედემის ბაღში არ იყო ორი კაცი, არ იყო ორი ქალი, იყო კაცი და იყო ქალი. ორივე მასალა მიწაა გამოყენებული, ერთის განსაკუთრებული ადამის და ტრანსფორმირებული მიწიდან სხეული ადამისა, აქიდან ქალი. და ეს ორი ერთია. აი ესენი ღმერთში არ უნდა იყვნენ. სად არის მანდ კაცი? მერე შემოვიდა ჰომოსექსუალიზმის ისტორია ბიბლიაში გვხვდება ჩვენ. ბიბლიაში გვხვდება, არსად არც წიგში ეს არ არის მინიშნება ამისი, რომ ჩვენ ამით კარგად ვიქნებით. და ყველა ცუდად არის. საერთოდ ცნობილია, რომ ჰომოსექს აღწერილი აქვს მაკარტურს თავის ციკში და მაკდონალდსგან ამოკითხული მათ ჩაატარეს ეს კვლევა, ისინი ძალიან ცუდად არიან რა, ძალიან ცუდად. რო ყუდებოდა ერთი ჰომოსექსუალისტი მაკარტური მივიდა რა იქ სამატყოფოში და იქ ხო იყვნენ დანარჩენები და რო დაიწყო მან ქადაგებად ეს მიიღო, ისინი ადგნენ და წავიდნენ, მე ის ჯამრთელი იყო, ეს კიბოთი იყო დაავადებული და ყუდებოდა და მაკარტურმა სიყვარული გაატანა და რომ მიიღო ქრისტე რა თქმა უნდა წაეშალა ეს ყველაფერი. აი ისინი ადგნენ და წავიდნენ ის ჯამრთელები. აი რო დაავადდებიან აი მერე ვნახოთ. იმან მეიღო. რა გაქანდე მიხვედი შედალოცვილო. დაელია ქალა საქალეთი და საერთოდ სიყვარული თვისება ღმერთს ეკუთვნის. მოდი ღმერთ შევიყვაროთ რა. მოდი რა თელი ეს გძუნობა იმაში ჩავდოთ და ის მოაწესრიგებს ჩვენ მერე იმასა გაგვინაწილებს, როგორ შევიყვაროთ სამშობლო, როგორ შევიყვაროთ ბავშვი, ქალი და რაღაც. რატო რა აგერ ქალი გყავს განსხვავებული ლამაზი მოეფერე, უფლება გაკე აქ რაც და განახორციელე. მაგრამ ეს ზოოფილია. ეს წესები ხო ლევიტელებში ვისწავლეთ? მე მიკვირდა თავის დროზე, მეთამეთქე ეს შესაძლებელია? ეს რატო დაწერეს? ეს რა არის? არ დაწვეს კაცი კაცთან, არ ჩაიცვა ეს. ჩვენ გავარჩიეთ ლევიტელების წიგნი ესე წერს YouTube-ში და ადამიანს მიდრეკილება დაიწყებს, რომ არ გვაწყენ შიგადაშიგ ორ-ორი თავის კითხვა და პარალელზე იმ ადგილების გარკვევა, რომელიც თითქოს და ბუნდოვანია. და სწორედ ამას ვაკეთებთ იმ დამხმარე ლიტერატურის საშუალებით, რომ ჩვენ გაგვაჩინა ინგლისურ სივრცეში და უამრავი ჩამოითვალეთ წყაროები, რითიც არგებულობთ ჩვენ. ვეხმარებით იმ ადამიანს, ვინც ცოტა რაღაცნაირად უმძიმს ამ ტექსტებში გარკვევა, იქ სახელები რა რას ნიშნავს, როგორ არის ისტორიული გარემო, ხო, მე ეს წინა სახეები და მე ამას ჩვენ თანამედროვე იმაში მეც აგერ ერთად მოვაწევ და მომუშაობთ. დავეხმაროთ ადამიანს, ვისაც მართლა ღმერთის ერწმენა აქვს და ეძებს ამას. და აგერ ბატონო, თურმე აგერ ყოფილა მე სად ვეძებდი. თითოეულ ჩვენთაგანს უსურვებ იმას, რომ მეტად გაიზარდოს
ქრისტეს სიყვარულში და რწმენაში და ასევე მოყვასე უკვე სიყვარული სხვანაირად შეხედავს მოყვას. მე მწამს და მჯერა რომ ამას ყველაფერი შეუძლია. მე მჯერა და მწამს. აი აბსოლუტურად ყველაფერი შემძლია. შეუძლია აი ამ წუთშიდაც შემოვიდეს ჩვენთან თეოფანე. ე რა სქვია? მაგრამ რო არაკეთებს რა, ამიტომ მიძახვი არ არის. მას შეუძლია მკვდარი გააცოცხლოს და არა რომელიღაცა სექტანტ ამერიკელს 500 მკვდარი რო გაუცოცხლებია მექსიკაში. რა რა ვიცი რა დავარქვა ამას მე არ ვიცი. და ერთი კიდე ქალი რომელიც ამერიკელის რატომაც ამერიკაში ზამბერი გიჟებ ყოფილა მანქანა რო გაუჩერდა მარტოა ქალი და გამოდის და არ მოწოს ამის ქადაგე გამოდის საბურავს უბერავს ანგელოზები გამოვიდა ესა და ხედავს რომ ანგელოზები დგანან როგორ მოიჩვენა იმას არ ვიცი ეს კაცები ალბათ მანქანა გაჩერდა კაცები შემოვიდნენ და ეხმარენ და ამას ფანტაზიები ჩათო და ანგელოზები აი ეს რა არის ხალხო ვის ატყუებ ან რა თქვენ ეს ფოკუზინიკობა კასპიროსკი მხო გამოთაყვანა მოსახლეობა იქეთ მერე ჩუვაკი დაჭდა იქ წყალის რაღაცა აი ესეთი გამოთაყვანება რა მიტრეკილება აქ ადამიანს წარმართობისკენ იქ რაღაცა ის რო არის თვითონ ახლა ქართველმა ხო ქრისტე გაიგო ახლა ინდური მასე არ გაყო თავი კრიშნა იოგა ეს ტერმინების ჯახაჯუხი ბიჭო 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 ჰეი გაგახსენდებათ გამონათქვამი ქართულ სივრცეში თურაშაულის პატრონი ტყეში ეძებდა პანტასაო. ჩემო კარგო, აგერ არის შენ წინ დგას კართან და აკაკუნებს. რა იოგა, რის კრიშნა, რის აურობინდო, რის კრიშნამურტი, რის თხამაპადა, რა ბუდა, რა ისლამი, არ მესმის რა. მას ერო, რა უცნაურია ღმერთის შეგონება ყველას დაავიწყდა. ნახოთ, ვისაც წამს გაგვატარეთ. მე ამას მიყვები. ის უნავინეს არ იყოს გამოხახულ რასაპირებთ მე და ჩემი ოჯახი ამას მიყვებით. მაგარი წიგნია ეს ისუნავენი. აი ძალიან მაგარი წიგნია სხვათა შორის და ძალიან კარგი ისენიც მიუძღვა. ფრენსის შეფერც აქვს კარგი ამაზე მიძღვნილი და ამ ბოლო დროს არის ესეთი ახალი ჯგუფი რომელიც მუშაობს და წიგნებს უშვებს ვესლიანური კომენტარებით. და ვესლი ესეც ჯონ ვესლი ერთ-ერთი აი პიროვნება ორი პიროვნება ვიცით რომაელთა წერილს რო კითხულობდნენ როგორ შეცვალა ერთმა ფრაზამ. ერთი მარტინ ლუთერია და მეორე ინგლისელი ჯონ ვესლი. ეს არის ცნობილი ფრაზა, რომელთა წერილი თავი პირველი მუხლი მე-17 მართალი იცოცხლებს ერთმანეთს. აი ორ ადამიანში აი ეს მოხდა რა, ეს არის სასწაული. იცით ალბათ რას აკეთებდა ეს ხალხი. ჩვენთვის საქართველოს დახურული იყო, მაგრამ იმ თავით დაბადებით წმინდანია ქართველი. იმ თავით დაიბადები ქართველი მართლმადიდებელი ხო? აღადაგჩენია შე ტუკე თავი ბუდელში და დაადასტურე ხოლმე ცერემონიალებით ხო და აბა ბუდელო ფართუკი და მისი ჯანი. და იჯუკჯუკეთაც არაფერი არ იცვლება საქართველოსში, ნახეთ. მონგრულე რწმენის თვალსაზრისით ჩვენი ქვეყანა არის დაშლილი და თუ ესე გაგრძელდა დაგვემხობა ყველაფერი თავზე. იქნება ღმერთმა ისმენოს ჩვენი ლოცვა კურთხევა და ის ადამიანები რომელიც არიზიარებენ ამას და ღმერთს დაახლოებაზე ფიქრობენ, ამით ღმერთმა ეს მადლი მართლა გადმოაფრქვიოს ჩვენ თავზე, ჩვენ ქვეყანაზე და ჩვენი ქვეყანაც არ გაწიროს. ისოცხლეთ გასაწირი კი არის მთელი რიგი ქვეყნები, მაგრამ ამის დროც მოვა გვეუბნება მაცხოვარი. და თითოეული ჩვენთაგანი ღმერთის ოჯახის წევრებად თუ არ შევედით ჩვენ ვერ გადაგვარჩენს ვერაფერი, ვერც ენა, ვერც სამშობლო. დღეს სამშობლო შეროთავს ასე ახლი ღმერთის შექმნელია პლანეტა დედამიწა და იმის გამო რომ გაფუჭებულია უნდა დაიწვეს. და ყველაფერი მისი საქმეები რაც წუთი სოფელშია და ჩვენ ასე ვაღმერთებთ დიდ ხელოვან ხალხს აბსოლუტურად აორთქლდება. რა დარჩება? სად ვდებთ? სად ვდებთ ჩვენ განს? რას წავიღებთ? რას ვიძენთ და შევიძინოთ ისეთი რამე? რომელიც არც დაჟანგვას ექმნებარება, არც ჩიჩელებს გახსოვთ მე პერიფრაზა მათედან ხო? რას აგროვებ? საუნჯეს სადაგროვებთ? არა და რაღაცა უნდა წავიღოთ. დიპლომებს მიწაში თუ ჩადებ და დაგება ეს. სხეულიც რა მიწათი ქცევა. დაიშლება ეს მოლეკულები, დაიშლება სუმთლიანად. მაგრამ ხოი საოცრება. აღდგომა არის და პირველი იესო დაადასტურა ეს. და ის იესოში ყველა აღდგება. ყველა ქრისტიან ერთნი მარადიული სიცოცხლისათვის ქრისტესთან მეორენი ქრისტეს გარეშე გააგრძელებენ სიკვდილს. სიკვდილში შემოვდივართ და სიკვდილში დარჩება ის, ვინც ქრისტეს უარყოფს. ქრისტეს უარმყოფელი ასევე ქრისტე ეტყვის მე არ გიცნო წადი, შენი გზითი არის. თითოეულ ჩვენთანგანს მეტი გულისყური, მეტი აი ესეთი რვენიე როტყვიან ხო აი რაც აი ეს რაც ნებელობა რაც შეიძლება დარჩენილი სიცოცხლე, უფრო გავიხალისოთ ქრისტეს სიყვარულში და ცხოვრება დატკებება ქრისტე რო შემოდის ცხოვრებაში. უკვე მოგიხსენებათ ტვირთი. მან თქვა: "მოდით ჩემთან, ტვირთმძიმენო და მაშროო და ამიტომ ჩემი ტვირთი მსუბუქია. ჩვენ მართლაც მიდივართ ტვირთი, ცოდვის ტვირთი ეს." და ის გვემობა სიტყვით.
გამართლებული ხარ. აღსრულდა. სჯულის კანონისგან მოხსნა მან და ახალი სჯული დაგვიდო ახალ ადამიანს. ახალი ღვინო ახალ ტიკებში. ძველში არ უნდა ჩავოს, საქართველოში ძველში ასხამენ. ამიტომ ტიკებიც წდება და ღვინოც იღორება. სიმბოლო გასაგები ალბათ თქვენთვის. თითოეულ თქვენთანაც უსურებ მეგობრებო ქრისტიანულ სიყვარულს. ქრისტეს მადლი არ მოკლებოდეს არცეც ვინც ახლა მე გაქ ჩვენ გვისმეს. და თუ რამე ძალა აქვს ჩემს სიტყვებს და ლოცვას, თითოეულ თქვენთანი სადაც ახართ, როგორც ახართ, როგორც გიჭირთ, შემწეთ იესო ქრისტე იყოს. მადლობა ღმერთს იმისათვის, რომ იესო გამოგიგზავნა, თორე რა გეშველებოდა დავიღუპებოდი ჩვენ დანჯებში. მადლობა მას, რომ წოდვა მოხსნა. ახლა კი ერთი დაგჩენია. ჩვენი ბაგებით განვადიდოთ იქ. ეს არის შესაძირავი. და ვინც ამას არ აკეთებს, რა ვიცი, რა რწმენა აქვს. დღეს ამით დავაცურებით და დაგემშვიდობებით, რამე თუ არ დავამძიმო თქვენი თავი და მომავალი კვირისთვის გავაგრძელებ და მივიყვანთ ბოლომდე ამ თავებს ისაიას არ ნაკლებად საინტერესოს. რა დაგუღლის ამაზე ლაპარაკით, ჩემო კარგებო, თქვენ იცით ჩემი ასეთი ენერგიით, აი ხმერს მადლობა, რომ ეს ენერგია მაქვს. ბოლომდე ასე ამყოფოს მან, ბოლომდე და მისი ნებით ვილაპარაკოთ. თუ გაცდება მის ნებას დამამუნჯოს და დამბლა დამცეს. თუ მისი ნებას მე გადაუხვევ და სიყვარულში უღალატებ. მადლობა მოსმენისათვის.